მშვიდობისამ საქმიან დილას ვიწყებ ტევპიროლზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. ახალი გადაწყვეტილებები, რომელიც საქართველოში კორონავირუსთან დაკავშირებით უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოზე მიიღეს დამატებით შეზღუდვებს ითვალისწინებს. ხვალიდან 2 კვირით იკრძალება საქართველოს სახელმწიფო საზღვარზე შემოსვლა უცხო ქვეყნის მოქალაქეებისათვის. დროებით იკეტება საქართველოს სამთო სათხილამურო კურორტები, კაფეებს, რესტორნებსა და ბარებს ეძლევათ რეკომენდაცია დროებით შეიზღუდოს მოქალაქეების უშუალო მომსახურება და იმოქმედოს მხოლოდ ეგრეთ წოდებული გატანის სერვისებმა. მთავრობის ადმინისტრაციაში იქმნება უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭო. საბჭოს ხდომაზე მიღებული გადაწყვეტილებების შესრულების მონიტორინგის მექანიზმით. 70 წელს გადაცილებულ მოქალაქეებს ეძლევათ რეკომენდაცია მაქსიმალურად მოერიდონ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს და შეძლების დაგვარად იმყოფებოდნენ იზოლაციაში, რათა თავიდან იყოს აცილებული პოტენციური საფრთხე მათი ჯანმრთელობისათვის. განათლების სამინისტრო ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებს დისტანციურ სწავლებასთან დაკავშირებით რეკომენდაციით მიმართავს. უწყების რეკომენდაციის თანახმად სკოლებმა განახლებული სასწავლო პროცესი უნდა დაგეგმონ ისე, რომ ეროვნული სასწავლო გეგმის მიზნები სრულად იყოს მიღწეული. საქართველოს მთავრობა კაფე-ბარებს და რესტორნებს ასევე მიმართავს რეკომენდაციით, რომ მაქსიმალურად იყოს შეზღუდვა მომსახურებაში. პრემიერის მრჩეველი ამბობს, რომ მათ შეუძლიათ მოქალაქეებს მიტანის სერვისით მიაწოდონ თავიანთი პროდუქცია. უსაფრთხოების მაქსიმალური და შეზღუდვები თავშეყრის ადგილებზე სარესტორნო ბიზნესი მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშეა. ცალკეულმა კაფე-ბარებმა პირადი პასუხისმგებლობის გათვალისწინებით დახურულ სივრცეებში მომსახურება მთავრობის რეკომენდაციამდე უკვე შეზღუდა. ეს არც ადვილი და არც უდანაკარგო გადაწყვეტილება არ არის, თუმცა დღეს სულ სხვა გამოწვევაა. ჩეთა ბურჯანაძე, რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელის შემოგვიერთდება საქმიანდილის პირდაპირ ეთერში მარიამ ადამიანთან ერთად ამ თემაზე სასაუბროთ. ხალხის ნაკადის შემცირებისა და კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით ბანკები მომხმარებელს სასესხო ვალდებულებებზე სამთვიან საშეღავათო პერიოდს თავაზობენ. რას ნიშნავს ბანკებისაგან ეს შეთავაზება, ვინ იგებს და ვინ აგებს ეგრეთ წოდებული სამთვიანი არდადეგებით, რომელიც მომხმარებლებისათვის მომზადდა. ჩვენ სტუმრებთან ერთად დეტალურად ავხსნით შეთავაზებული წინადადების შინაარსობრივ ნაწილს. გიორგი კეპულაძე, საზოგადოება და ბანკების გამგეობის თავმჯდომარე და დავით კლდიაშვილი, იურისტი შემოგვიერთებიან სტუდიაში. დისტანციურად განვიხილავთ ასევე თემას ბესო შენგელიასთან, ლაზიკა კაპიტალის გენერალურ დირექტორთან. ბანკების შემდეგ აქვთ თუ არა რესურსი და რა შეიძლება გააკეთონ მიკროსაფინანსოებმა კლიენტებისა თუ პარტნიორებისათვის კორონავირუსის გავლენით შენელებული ეკონომიკის ფონზე. ამ თემაზე გვექნება საუბარი. რა სჭირს დღეს ეკონომიკას? საქართველოში როგორია მოლოდინები, რა გათვლების საშუალებას გვაძლევს არსებული მონაცემები და რას მოვიმკით გამკაცრებული, გაჩერებული თუ გადაწყობილი სამუშაო პროცესის გათვალისწინებით, რაც თითქმის ყველა ბიზნესს ეხება. ევა ბოჭორიშვილი, გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთდება საქმიან ეთერში. ლონდონის საერთაშორისო ბირჟაზე ამასობაში დალისტული კომპანიებისათვის გასული კვირა ისევე როგორც მსოფლიო გიგანტებისათვის ორციფრიანი კლები დასრულდა. ცნობილი ინდექსები კვლავ წითელ ფერში არიან წარმოდგენილები. რა ხდება დღეს და როგორია ბოლო მონაცემები კორონა ეფექტით ბირჟებზე? ამაზე გოგა მელიქიძე გვიმზადებს ტრადიციულ მიმოხილვას გალტის ოფისიდან. კორონავირუსმა გამოწვევები და პრიორიტეტები შესაძლოა ოდნავ გადაგვისხოფერა, თუმცა წარსული გამოცდილების და შეფასებების გაზიარების დრო ყოველთვის არის. მით უმეტეს, როცა პლუსიც და მინუსიც არგუმენტებით იწერება. ვიდეოს მმართველ პარტნიორთან, ზურაბ ლალაზაშვილთან ინტერვიუს კიდევ ერთი ეპიზოდი გვაქვს დღევანდელი საქმიანი მაყურებლებისათვის მომზადებული. ამათ ერთმანეთთან დაკავშირება. მსოფლიოს და შესაბამისად საქართველოს ეკონომიკაც კორონავირუსს ახალ რეალობაში გადაჰყავს. ერთიან ახალ გეგმასთან ერთად უკვე გამოცდილს. ვიდეოს მმართველ პარტნიორთან ინტერვიუს დროს ვაჯამებთ. რას ფიქრობს ესტონური მოდელის შედეგებზე, როგორ ფასდება საპენსიო რეფორმა და რა პასუხი აქვს კითხვაზე, რატომ ვერ მდიდრდება საქართველო. ინტერვიუ ზურაბ ლალაზაშვილთან. ჩვენ ჯიუტა და არ ვცვლით ჩვენ საქმიან რეჟიმს, თუმცა არც სიფრთხილე და პრევენციული მოქმედებები გვაუწყდება. სრულიად უსაფრთხო რეჟიმში ქალების ნარატივის მორიგ ეთერს გვანსალაღიძესთან ერთად ზუსტად 11 საათსა და 30 წუთზე შეგიძლიათ თვალი ჩვენ სოციალურ ქსელებში ადევნებთ. დღევანდელ გადაცემას, რომლის სტუმარიც პითიუს რექტორი ნინო ენუქიძეა და კორონავირუსის გავრცელების საფრთხის პირობებში განსაკუთრებით აქტუალურ დისტანციური სწავლების მეთოდს განვიხილავთ, სწორედ ამ მოდელზე იქნება მთავარი სასაუბრო თემა.
განვითარებულია საქართველოში. უნიკალური გამოცდილება ბიზნესისა და საინფორმაციო ტექნოლოგიების სფეროებში, თანამედროვე მიდგომები უმაღლეს განათლებაში, პიროვნების ლიდერული და სამეწარმეო უნარჩვევები, კონკურენტუნარიანობა საერთაშორისო ბაზარზე, განვითარების კარგი მაგალითი და ბევრი ინოვაციური იდეა, დისტანციური სწავლების გამოცდილება და სიახლე დისტანციურ დასაქმებასთან დაკავშირებით. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი სილიკონ ველით თბილისის ფარგლებში 2016 წლის 16 სექტემბერს დაარსდა. სტუმარი, რომელთანაც ნარატივით მორიგად ვერთიანდებით, მუდამ სასარგებლო და კრეატიულ სიახლეზეა ორიენტირებული. ახლაც ინოვაციური სიახლით და გასათვალისწინებელი რჩევებით გვესტუმრა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი ნინო ენუქიძე ქალების ნარატივს სტუმრობს. და კიდევ ერთი ანონსი საქმიანი საზოგადოებისთვის ეროვნული ბანკი პასუხისმგებლიანი დაკრედიტების რეგულაციის გამარტივების შესახებ დღეს განაცხადებს. ამის შესახებ სებისმიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი, რეგულაციის ძირითადი პრინციპი უცვლელია და სესხის გამცემმა ორგანიზაციამ სესხებელს ისეთი ფინანსური ვალდებულება არ უნდა დააკისროს, რომლის მომსახურებაც მომხმარებლისთვის მნიშვნელოვან ფინანსურ სირთულეს წარმოადგენს. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი პაპუნა ლეჟავა სოციალურ ქსელ Facebook-ის საშუალებით ოფიციალურ განცხადებებს გააკეთებს და უპასუხებს პირდაპირ ჩართვის დროს დასმულ შეკითხვებს, ნათქვამია ეროვნული ბანკის განცხადებაში. დილამშვიდობის ყველას, მოგესალმებით. ანა ლაპიაშვილთან ერთად მაქვს პატივი ტელეპიროლზე BMG-ის გუნდის სახელით წარმოგიდგინოთ საქმიანი დილა. დიახ, დილა უნდა იყოს საქმიანი, საქმიანად უნდა დავიწყოთ. 17 მარტია და გარეთ რომ გაიხედავ, ზუსტად ის ამინდია, რომელსაც მთელი ზამთრის განმავლობაში ვნატრობდით, სანამ გამოკორონავდებოდით ბოლომდე ყველანი და არა მხოლოდ სრულიად საქართველოს, არამედ სრულიად მსოფლიო. თბილისში ბარდნის 1 გრადუსია. კი, სულ რაღაც 1 გრადუსი სითბო არის. ყველას ბედნიერ ბარაქიან დღეს გისურვებთ. ვიცით რომ მოჭარბებულად ხართ, ბოლო დღეებია და ძალიან კარგია ეს ამბავი რომ ხართ ყველანი სახლებში და ესე გვიცქერთ შედარებით, ასე ვთქვათ, როგორ თქვა, არც ვიცი ამ ბოლო პერიოდში სტერილურებს, ვინც ყოველდღიურ რეჟიმში ვართ სატელევიზიო ეთერებში. აბსოლუტურად ისე ვთქვათ გამზადებულ და სტერილურ გარემოში, რომელსაც ტელეპიროლი სტუდიები ჰქვია და ამ თქვენი კომფორტულ გარემოში ყველას ბედნიერ 17 მარტს გისურვებთ, მოკითხვა შვილებს, იმედია კარგად არიან და იტანენ მათ შორის დისტანციურ სწავლის სიახლეებს, რომელიც მიხარია, რომ ნელ-ნელა თითქმის, რა ვიცი, ყველა უმეტესობამ დანერგა და ბავშვებიც ეჩვევიან ამ ამბავს. და ვეჩვევით ყველანი ჩვენ, იმედია ამას ყველაფერს შეეჩვევა ჩვენი ეკონომიკაც, რომელსაც სერიოზული გადაწყობა უწევს მეგობრებო, ამ დღეების განმავლობაში და ადაპტირება სრულიად ახალ ვითარებაზე. ცხადია, ადაპტირებამდე ჯერ კიდევ შორია, თუმცა უნდა შევხედოთ, როგორ მოქმედებს მსოფლიო ეკონომიკა, რომლის ნაწილი პატარა ერთი ციდა საქართველოც არის. ეს არის მოქმედება დასწრებაზე და მოქმედება მსოფლიო რეცესიის თავიდან ასაცილებლად, აი ასე აფასებენ ეკონომისტები ამერიკის ფედერალური სარეზერვო სისტემის გადაწყვეტილებას, ფაქტიურად გაენულებინა განაკვეთი ფედერალური ფონდებისთვის 0-დან 25% დიაპაზონამდე ამერიკის ეროვნული ბანკის ფუნქციას ეს შემსრულებელი სახელად ფედერალური სარეზერვო სისტემა აცხადებს, რომ აღნიშნული განაკვეთი შენარჩუნდება მანამ, ვიდრე არ ამოიწურება კორონავირუსიდან გამომდინარე რისკები, რომელიც მსოფლიო ეკონომიკას სერიოზულ პრობლემებს უქმნის. ბირჟებმა სხვადასხვაგვარად ირეაგირეს ამ გადაწყვეტილებაზე, რომელიც სინქრონში ამერიკელების მხრიდან ბრიტანეთის, კანადის, იაპონიის, შვეიცარიის და ევროკავშირის ცენტრალურ ბანკებთან გახდათ. ამ გადაწყვეტილებამ არ მისცა მყისიერი ეფექტი, რადგან როგორც ანალიტიკოსები ხსნიან, ბირჟების კლება გრძელდება მარტივი მიზეზით, ვირუსის დამარცხება სჭირდება დრო და მედიცინის გამარჯვება. და არა მხოლოდ ისეთი მძიმე артиლერიის ჩართვა საქმეში, როგორც ფედერალური სარეზერვო სისტემამ ამოქმედა ამ გადაწყვეტილებით. ეკონომისტებში და ფინანსისტებში არსებობს მოსაზრებაც, რომ ამ პერიოდში ფულად საკრედიტო გადაწყვეტილებები ნაკლებ გავლენას ახდენ სიტუაციაზე, თუმცა ამერიკელები ურჩად მიიჩნევენ, რომ საშუალოვადი ამ პერიოდში ეს სერიოზულ სტიმულს მისცემს მინიმუმ ლოკალურ, ანუ ამერიკულ კომპანიას, რომელიც მსოფლიოში ნომერ პირველი ეკონომიკაა და აღნიშნული გადაწყვეტილება აუცილებლად იქნება და არის კიდეც შესაბამისი სიგნალი სტიმულთან ერთად მთელი მსოფლიოს ეკონომიკისთვის, რომელიც კორონავირუსამდე სწორედ სავაჭრო ომებით და სხვა მათთვის რთულად განჭვრეტადი გადაწყვეტილებებით იყო დამძიმებული.
ამასობაში გუშინ მორიგ ჯერზე ჩამოვარდა ნავთობის ფასი, ბრენტმა მორიგ ჯერზე მოხსნა 4 წლიანი მინიმუმი და $30 ნიშნულს ჩამოსდა. რუსეთის ვიცე-პრემიერი რუბლის კურსის გაუფასურების თემებზე ესაუბრება ადგილობრივ საზოგადოებას და იქვე ადასტურებს, რომ რუსეთში კორონავირუსით დაინფიცირებულთა რიცხვმა თითქმის 100 ადამიანს მიაღწია. დაივიწყეთ შიშები მზარდ, შესაძლო მზარდ სახელმწიფო ვალთან დაკავშირებით. არსებობს შემთხვევები, როცა ამაზე ფიქრი არ ღირს, არც ნერვიულობა და მოქმედებაა საჭირო, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როცა ნერვიულობად ვალის აღება არ ღირს. აცხადებს ჰარვარდის პროფესორი გრეგორი მენკიუ, რომელიც რამდენიმე სახელმძღვანელოს ავტორიც არის და თეზისების სახით მოყავს რამდენიმე რჩევაც. მას მიაჩნია, რომ რეცესია გარდაუვალია მსოფლიოში და ოპტიმალურიც. ნუ გაგიკვირდებათ, არა იმიტომ, რომ მას, ანუ რეცესიას ვინმე ნატრობს, არამედ ეს ყველაზე და საუკეთესო ოპტიმალური გამოსავალია არსებულ ვითარებაში. მთავარია მოგვარდეს ლიკვიდობის თემა, ადამიანებს ჰქონდეთ რესურსი, რომ სახლში ჯდომის შემთხვევაში არ აქვთ საზრუნი შემოსავალზე. ევროპის ცენტრალურმა ბანკმა სასწრაფოდ უნდა დაიწყოს იტალიის სახელმწიფო ობლიგაციების შესყიდვა, რათა მოხდეს ევროზონის რისკების შემცირება და იტალიის მაქსიმალური გადარჩენა არსებული კრიზისული ვითარებიდან. ამას აცხადებს სავალუტო ფონდის მთავარი ეკონომისტი, ეს ოლივიე ბლანშარია, იქნება ეს OMT, ანუ Outright Monetary Transactions პროგრამის საშუალებით, როგორც ამას აკეთებს იაპონიის ცენტრალური ბანკი. ცნობილი ეკონომისტი რიჩარდ ბოლდუინს საერთოდ ზომბების დაინფიცირების მაგალითზე მოყავს ალეგორიული შედარებები. მოკლედ, სოფლიოში უამრავი მოსაზრებაა და ყველაზე ნაკლები პროგნოზი, რადგან ვერავინ ბედავს. ამა უცნობი და რთული მტრის მოქმედების განჭრედას იმ ფონზე, როცა ფრონტის წინა ხაზზე მედიცინაა, რომელსაც ამ ეტაპზე არ აკლია ფინანსები და ასევე მსოფლიოს ყველაზე ნათელი ტვინები ტოვებენ თავის ყოველდღიურ ბიზნეს საქმიანობას და სრულად ინაცვლებენ უშუალოდ ფილანტროპიულ პროექტებში, რათა დააჩქარონ გადაწყვეტილებების მიღება და დაფინანსებები იმ მიმართულებით, რომელიც საზოგადოებას დაეხმარება COVID-19-ის დამარცხებაში. კორონავირუსის შედეგად გამოწვეული ეკონომიკური პრობლემები კი გაცილებით უფრო სერიოზულია, ვიდრე 2008 წლის გლობალური ფინანსური კრიზისი იყო სინგაპურისთვის. ამის შესახებ სინგაპურის მოქმედი პრემიერ-მინისტრი ლი სიან ლუნი აცხადებს, არ შეგიძლია თქვა, როდის დასრულდება პანდემია, თუმცა იგი სავარაუდოდ მიმდინარე წელს გაგრძელდება და საკმაოდ შესაძლებელია, რომ უფრო დიდხანსაც ეკონომიკური დარტყმა ახლა უფრო სერიოზული იქნება, ვიდრე გლობალური ფინანსური კრიზისის დროს იყო და უფრო ხანგრძლივიც. ეს დაწერა სინგაპურის პრემიერ-მინისტრმა Facebook-ში. ბილ გეიტსმა კი, როგორც გითხარით, ნათელ ტვინებზე რო საუბრობდით, დატოვა დირექტორთა საბჭოს წევრობა ორთავე კომპანიაში, ანუ მშობლიურ Microsoft-ში და Warren Buffett-ის Berkshire Hathaway-ში, რაც მისი თქმით არ ნიშნავს კომპანიაზე, ანუ Microsoft-ზე ვარის თქმას, პირიქით საუბარია მეტი დროის მიმართვაზე ჯანდაცვის და მსოფლიო სხვა გამოწვევების წინააღმდეგ, როგორც არის COVID-19-ის გარდა გლობალური დათბობა და განათლება. ამასობაში გეიტსის ხსენებაზე და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთი ადამიანების რესურსი იქნება მიმართული კორონავირუსის წინააღმდეგ. ამასობაში მსოფლიოს უმდიდრესმა ადამიანებმა სხვადასხვა კომპანიებთან და მათკუთვნილ კომპანიებთან ერთად სერიოზული დანაკარგები მიიღებს. გასულ კვირას მსოფლიო ბირჟების მკვეთრ დაცემას დაემატა პრეზიდენტ ტრამპის მიერ კორონავირუსის შესახებ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება. ამან საკმაოდ არასახარბიელო ვითარება შექმნა და მილიარდობით დოლარი აქვს დაკარგული. მხოლოდ 10-მა მსოფლიოს ყველაზე მდიდარმა ადამიანმა ჯამში 74 მილიარდი დოლარზე მეტი იზარალა. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში უკვე ლაივ რეჟიმში 76.4 მილიონ დოლარზე ასულ ზარალს ხედავთ. გასულ კვირას ყველაზე მეტად დაზარალებული მაინც ბერნარ არნო იყო, ევროპის უმდიდრესი ადამიანი, სქონება შემცირებული არის 14 მილიარდით. და 84 მილიარდზე ჩამოვიდა დაახლოებით 2 კვირის წინ ის 100 მილიარდ დოლარზე მეც ფლობდა. არნოს კომპანია LVMH-ი მნიშვნელოვნად დააზარალა კორონავირუსის კრიზისმა და ერთ-ერთი ყველაზე დაზარალებულია ასევე მეორე ფრანგი მილიარდერი ფრანსუა პინო, რომელიც გასულ კვირას თითქმის 6 მილიარდ შეელია და მისი ქონება 30.5 მილიარდის ფარგლებშია. ლეონარდო დებეკიო თითქმის 5 მილიარდი იზარალა. კორონავირუსის გამო სერიოზულ ზარალს ნახულობს მოდის სექტორი, მაგალითად ესპანელმა ამანსიო ორტეგამ, იგი ზარას მფლობელია,
12 მილიარდ 800 მილიონის ზარალზე საუბრობენ, რის შემდეგაც მისი ქონება 57 ნახევარზე შემცირდა და ლორი არის დამფუძნებელი ფრანსუაზა ბეტანკურ-მეიერი, რომელიც მსოფლიოს უმდიდრესი ქალბატონია, თითქმის 9 მილიარდი დოლარი იზარალა. ამ დიდარი ადამიანების ათეული, რომელიც ყველაზე მეტად იზარალა გასულ კვირას, Forbes-ზე შეგიძლიათ ნახოთ, მაგრამ აი ესე გამოიყურება, კიდევ ერთხელ შეგიძლიათ გადახედოთ ბერნარ არნო, ამანსი ორტეგა, ფრანსუაზა ბეტანკურ-მეიერი, კარლოს სლიმი, ცნობილი მექსიკელი მილიარდერი და ჯეფ ბეზოსი, რომელმაც თითქმის 6.5 მილიარდი დოლარის ზარალი ნახა. ამ ყველაფრის ფონზე გუშინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ბერნარ არნოს, ანუ ევროპის უმდიდრეს ადამიანს, ლუი ვიტონის მფლობელი კომპანია LVMH-ი ხელის დეზინფექციის საჭირო საშუალებების წარმოებას იწყებს. ძვირადღირებული ბრენდი აცხადებს, რომ კომპანია ამ გზით ესტება საფრანგეთს დაეხმარო სადეზინფექციო საშუალებების დეფიციტის აღმოფხვრაში, ამის შესახებ ინფორმაციას BBC ავრცელებს და ხელის სადეზინფექციო საშუალებები უსასყიდლოდ გადაეცემა ჯანდაცვის უწყებებს საფრანგეთში. აი ეს განაცხადა LVMH-მა გუშინ. სხვა შორის საწარმოები, სადაც აღნიშნული სადეზინფექციო საშუალებების წარმოება იგეგმება, ჩვეულებრივ სამებ პარფიუმერიის და დეკორატიულ პროდუქციას აწარმოებენ ისეთი ცნობილი ბრენდებისთვის, როგორიც არის კრისტიან დიორი და ჯივენში. თავის დროზე ცნობილი ინვესტორი უორენ ბაფეტი ხუმრობდა, რომ ინვესტორებისთვის გაცილებით იოლი და მშვიდი იქნებოდა ცხოვრება, რომელიმე კაპიტალის თავის დროზე რო ემარჯვა და გაეგორებინა ლეგენდარული ორვილ რაიტი, რომელიც 1903 წლიდან ავიამშენებლობის პიონერად ითვლება შეერთებულ შტატებში. ამ ხუმრობის საფუძველიც ნამდვილად აქვს და იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ უორენ ბაფეტის Berkshire Hathaway-ს ეკუთვნის ისეთი ავიაკომპანიები, როგორიც არის Delta, United, Southwest და American Airlines-ის საკონტროლო პაკეტი, და ჯამურად ამ ავიაკომპანიებმა თითქმის 4 მილიარდი დოლარი დაკარგეს. ისიც გაითვალისწინეთ, რომ ბაფეტის კომპანია მეოთხეა ინსტიტუციურ ინვესტორებს შორის სიდიდით, ვინც ამხელა დანაკარგები ნახა ავიაინდუსტრიაში. კორონავირუს ავიაინდუსტრიას ყველაზე მეტად რომ შეარყევდა, ეს იოლად განჭრეტადი იყო და თავიდანვე IATA მინიმუმ 113 მილიარდი დოლარის დანაკარგზე აცხადებდა, როგორც საპროგნოზო დანაკარგზე და ამის გათვალისწინებით, რომ სოფლიო ფაქტიურად სრულ თვითიზოლაციაში გადადის და ქვეყნებს შორის მიმოსვლა წყდება, სერიოზულ მილიარდობით დანაკარგებზეა ცალკეულ ინვესტორებს შორის. EasyJet-ის დამფუძნებელი სტელიოს ჰაჯი იოანუ ავიაინდუსტრიაში დანაკარგების ლიდერია და ლონდონის ბირჟაზე EasyJet-ის აქციების ფასი 47%-ით არის გაუფასურებული და ეს ბიზნესმენის პირად ქონებაზე -1.5 მილიარდი დაისახა. ამერიკული low-cost-ერის დამფუძნებელი მისი სახელია Allegiant Air-ის დამფუძნებელზეა საუბარი მორის გალაგერზე 40%-ით გაუფასურდა და 300 მილიონ დოლარამდე დაკარგა მისმა კომპანიამ. შავდღეშია ინდური low-cost-ერი Indigo და მისი დამფუძნებელი რაკეშა განგვალი, რომელმაც უკვე 2 მილიარდზე მეტი წააგო და კომპანიის Interglobal Aviation-ის აქციები 30%-ით არის გაუფასურებული. Ryanair-ი 35%-ით გაუფასურდა ლონდონის ბირჟაზე და ყველაზე მეტად მაინც American Airlines-ი ჩამოიშალა 56%-ით, Southwest-ი 40%-იან გაუფასურებაზე აცხადებს აქციებისა. მე რომ ახსენდება ეხა უორენ ბაფეტის უკბილო კი არა და ალბათ შეიძლება კაი გაყოლაკბილიანი ხუმრობაც ავიაციის მამამთავართან დაკავშირებით. ამერიკელებს ყავთ ავიაციაში კიდევ ერთი რჩეული. და მიუხედავად იმისა, რომ ალექსანდრე ქართულზე რამდენიმე თვის წინ გესაუბრეთ, გადავწყვიტეთ კიდევ ერთხელ შემოგთავაზოთ მოკლე ვიდეო, რომელიც ამერიკის ხმის არაჩვეულებრივმა ქართულმა ბიურომ და გუნდმა გაამზადეს ლეგენდარულ ამერიკელ ავიაკონსტრუქტორზე და გამომგონებელზე და მეწარმეზე, რომელიც საქართველოს და ამერიკის გამორჩეული ფიგურაა გასულ მე-20 საუკუნეში, რომელიც ნამდვილად არ მეგონა, ანუ მე-20 საუკუნე ესე მაგრად თუ მომენატრებოდა. Who search for Tesla also search for Carvela. ადამიანები, ვინც საძიებო სისტემებში Tesla-ს შესახებ ეძებენ ინფორმაციას, ისინი ინტერესდებიან. ეძებენ ინფორმაციას ალექსანდრე ქართულის შესახებაც. ვაკვირდებით, როგორია ინტერესი ქართულის მიმართ და ეს არაჩვეულებრივია. მისი იდეები დროს უსწრებდა და ეს ინტერესი ბუნებრივია.
ალექსანდრე ქართველის ასოციაციის დამფუძნებელი რიჩარდ რუბინი საუბრობს, რამდენად დიდ ინტერესს იწვევს ქართველის ნამუშევრები მისი გარდაცვალებიდან 45 წლის შემდეგაც კი. He created a მისი ცხოვრება ნოვატორობის მაგალითია. თავის დროში მისი ნამუშევრები იგივე მნიშვნელობის მიღწევად შეიძლება ჩაითვალოს, რა მნიშვნელობის მიღწევაც ჩვენს დროში ინტერნეტია. ის ნოვატორი იყო, გენიოსი და ამასთან ერთად მას ძალიან ტრაგიკული პირადი ცხოვრება ჰქონდა. მას შემდეგ რაც ახალგაზრდობისას საქართველო დატოვა, უკან აღარასდროს დაბრუნებულა. მას არ ჰქონდა საშუალება თბილისში დარჩენილ ოჯახის წევრებთან რაიმე სახით კონტაქტი ჰქონოდა. ალექსანდრე ქართველს მისივე მიმართვის საფუძველზე საქართველოს პირველი დამოუკიდებელი რესპუბლიკის მთავრობამ საფრანგეთის საავიაციო სასწავლებელში სწავლა დაუფინანსა. ქართველი შუმლა პირობა დადო, რომ საკუთარ ცოდნას საქართველოს მოახმარდა, თუმცა საბჭოთა რუსული ოკუპაციის შემდეგ ქართველი შვილი უკან აღარ ბრუნდება და დედასთან ერთად საფრანგეთში რჩება. 1927 წლის 14 ოქტომბერს კი ავიაციის ცნობილი ენთუზიასტის ჩარლს ლევინის მოწვევით ამერიკაში ჩამოდის. 1929 წელს პრეზიდენტ რუზველტის ბრძანებით სამხედრო მაღალჩინოსნები და გენერალიტეტი სამხედრო ავიაციის გაძლიერებაზე იწყებს მუშაობას. ცნობილ ამერიკელ ავიაკონსტრუქტორებს შორის კი ისინი არჩევან სწორედ ალექსანდრე ქართველზე აკეთებენ. ალექსანდრე ქართველი ქმნის P-47-ს, რომელიც მეორე მსოფლიო ომის ბოლო წლებში ამერიკის სამხედრო ავიაციის მთავარი დასაყრდენი ძალაა. 33 წლიანი წარმატებული კარიერის განმავლობაში ალექსანდრე ქართველმა თვითმფრინავის 14 სხვადასხვა მოდიფიკაცია შექმნა. გარდა ამისა, საგანგებო მოწვევით მუშაობდა A-ზე, რომელიც ამერიკულ ავიაციაში დღემდე საუკეთესო მოიერიშის სტატუსს ატარებს. ამ წარმატებული კარიერის ფონზე ქართველიშვილს საშუალება არ ჰქონდა თბილისში დარჩენილ ოჯახის წევრებთან რაიმე სახით კონტაქტი ჰქონოდა. მისი რამდენიმე მცდელობა ოჯახისთვის მიეწერა KGB-ს, საბჭოთა კავშირის სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის განსაკუთრებული ინტერესის საგანი გახდა. ალექსანდრე ქართველი 1974 წელს ნიუ-იორკში გულის შეტევით გარდაიცვალა. ლონგ-აილენდის სასაფლაოზე მასთან ერთად არიან დაკრძალული დედა და მეუღლე. საბა გუჯაბიძე, ქართლ შარაშენიძე, ამერიკის ხმა, ნიუ-იორკი. მადლობა მეგობრებს ამერიკის ხმიდან ასეთი საინტერესო მასალების შექმნისათვის, თუმცა დღეს ცოტა სხვა აქცენტები აქვთ მათაც და ჩვენც. ევროპას განსაკუთრებით ევროპა კორონავირუსმა და პანიკამ დეფიციტთან ერთად მოიცვა იმ დროს, როდესაც მუზეუმები, კაფე, რესტორნები და თეატრები დახურულია, ერთადერთი თავშეყრის ადგილი სუპერმარკეტები გახდა, სადაც დახლების უმეტესობა ყოველდღიურად სარეალდება, ხოლო მიუხედავად იმისა, რომ მთავრობა ცდილობს დაარწმუნოს ადამიანები, რომ დეფიციტი არ იქნება და არ არის საჭირო პროდუქტების მომარაგება, მაინც უმეტესობას ამის არ სჯერა. რა ხდება ევროპაში სუპერმარკეტების ქსელებში და რა მდგომარეობაა საქართველოში ამ მიმართულებით? მარიამ ადამიამ გადახედა ვითარებას. ჰიგიენური საშუალებები, ტუალეტის ქაღალდი, მაკარონი, კონსერვი, ბრინჯი. ეს არის მთავარი პროდუქტები, რომლებიც ევროპაში ადამიანებმა უპირველეს ყოვლისა დაიტაცეს სუპერმარკეტებიდან. მოიმარაგეს და შესაბამისად სახლიდან გამოსვლა შეზღუდეს. ამის რიგით პირველი მიზეზი უსაფრთხოებაა, მეორე კი სასურსათო პროდუქტების მოსალოდნელ დეფიციტს უკავშირდება, თუმცა ავსტრიაში სუპერმარკეტების უმსხვილესი ქსელის ხელმძღვანელები ირწმუნებიან, რომ მიწოდების მხრივ საგანგაშო მდგომარეობა არ არის და უზრუნველყოფენ პროდუქტების მომარაგებას, მაგრამ მაინც ავსტრიის მცხოვრებლები თვლიან, რომ უმჯობესია მზად იყვნენ ყველაფრისთვის, ამიტომ იმარაგებენ მათთვის აუცილებელ პროდუქტებს. ანალოგიური მდგომარეობაა გერმანიაში, სადაც სურსათისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა იულია კლუკნერმა მოუწოდა თანამოქალაქეებს უარი თქვან პროდუქტების მომარაგებაზე, რადგან ქვეყანაში ამის საჭიროება არ დგას. ამავე პოზიციას ინარჩუნებს ეკონომიკისა და ფინანსთა მინისტრი საფრანგეთში ბრუნო ლე მერი და ავრცელებს განცხადებას, სადაც არწმუნებს მოსახლეობას, რომ ეპიდემია არ გამოიწვევს ქვეყანაში კვების უკმარისობას. თუმცა ყველას დარწმუნება ქვეყანაში ცხადია შეუძლებელია, შესაბამისად სუპერმარკეტებში დახლები დაცარიელდა. როგორც ჩანს, ხელისუფლების არგუმენტები არ ამშვიდებს ევროპელებს, ხოლო ისეთი პროდუქტები, როგორებიც არის მაგალითად ზეთი, ბრინჯი ან თუნდაც ტუალეტის ქაღალდი დღევანდელი მდგომარეობით დეფიციტშია. ესპანეთში კი ქუჩაში გამოსვლა კატეგორიულად აკრძალულია, ხოლო მოქალაქეების გადაადგილებას პოლიციელები და დრონები აკონტროლებენ და მოუწოდებენ ყველას, რომ დარჩნენ სახლებში. თუკი გამოსვლა უმნიშვნელოვანეს მიზეზთან არ არის დაკავშირებული. რეალურად კი წასასვლელიც არსად დარჩათ, მხოლოდ სუპერმარკეტები და აფთიაქები მუშაობს ყველა ქალაქში, ხოლო რესტორნები, მუზეუმები, თეატრები დახურულია. ამიტომაც ყველაზე მეტი ადამიანი სწორედ სუპერმარკეტებში იყრის თავს. ჩემზე ჯობს.
დილამშვიდობის ყველას კიდევ ერთხელ. ჩვენ ელგარ ახალ კორონო რუბრიკას ვიწყებთ, სადაც ყველა ძირითად მიმართულებაზე, რომელიც ეხება ჩვენს ყოველდღიურობას, რომ კიდევ ერთხელ დარწმუნდეთ, რომ არაფერი არ არის ფანტასმაგორიული და არც ერთ მიმართულებას საქართველოში, არც მარაგების, არც წარმოების, არც იმპორტის, მოკლედ, ხელმისაწვდომობის კუთხით არანაირი შეფერხება არ ემუქრება. ამაზე დასტურად ქვეყანაში პურის წარმოების კუთხით გადავწყვიტეთ, რომ სწორედ პურით დავიწყოთ ამ თემის განხილვა და მორიგი დასტური, რომ ქარხნები სრული დატვირთვით მუშაობს. ამის შესახებ BMG-სთან კომენტარია თლათ პურ პროდუქტების ასოციაციის თავმჯდომარემ, ჩვენთვის გამორჩეულმა რესპონდენტმა მალხაზ დოლიძემ გააკეთა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ პურთან დაკავშირებით სწორედ ბატონი მალხაზ დოლიძე იყოს მთავარი მთხრობელი და იგი ამბობს, რომ პრევენციის მიზნით ჯერ კიდევ რამდენიმე კომპანიამ უკვე თავის დროზევე გააკეთა და გაატარა რამდენიმე კონკრეტული ღონისძიებები. იმავდროულად ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი მეწარმე და პურპროდუქტების ასოციაციის თავმჯდომარე, იგი მოუწოდებს მომხმარებლებს პურის შეძენის პროცესში დაიცვან ჰიგიენურ სანიტარული ნორმები. აი, რაც შეეხება დეფიციტის საკითხს, აქ მალხაზ დოლიძე საერთოდ პრობლემას ვერ ხედავთ. ნახოთ ჩვენი ახალი კორონო რუბრიკა. პური მყარად მუშაობს, როგორც ყოველთვის მე შეგახსენებთ 90-იანი წლები, როგორ გავიარეთ, რთული წლები, მაშინ გაჭირვება იყო, ენერგოკრიზისი იყო, გახსოვთ ნორმირებაც იყო ალბათ, მაგრამ პურ პროდუქტებმა იმუშავა კარგად მაშინ და მე მინდა შევახსენო ეს ადამიანებს, იმიტომ რომ დღეს არ არის ამის გაჭირვება, ქარხნები მყარად მუშაობს. პური ცხება 230 გრადუსზე და ეხლა როგორც ამბობენ ეს ვირუსი რაღაც მაღალ ტემპერატურაზე კვდება 230 გრადუსზე. ამიტომა პური პირველადი პროდუქტი უსაფრთხო, იმიტომ რომ ცხება მაღალ ტემპერატურაზე. ხო, რაც შეეხება ეხლა რაოდენობრივად და რაღაც აჟიოტაჟი რო იყოს, რომ არა პურის დეფიციტი და ასეთი რამე გამორიცხულია. დღეს პური არის ხელმისაწვდომია, იყიდება. ყველაფერი პოლიტიკა. თქვენ მოვლენების შუაგულში აღმოჩნდებით. პოლიტიკოსები ერთმანეთისა და ფართო აუდიტორიის პირისპირ. დავეხმარო ანალიზში. გამარჯვებულ საქართველოს 2 საათი პირდაპირ ეთერში. ყოველ ორშაბათს 20 საათზე. აქ ბოლო სიტყვა ხალხს ეკუთვნის. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში,
ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. შეთხის ამბები, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. თქვენი დაანონსებული შეხვედრა შედგა. დაგვისახელოთ თქვენი სამი ჯგუფელი. თქვენ ფიქრობთ, რომ დაცვა გჭირდებათ? აზრი არა. ბულგარიასთვის სააკაშვილი არ არის პრიორიტეტების ჩამონაწვევი. ხო, ვერ გავიგე. და შეეწყვეტა. ისინი ერთნი არიან. სისტემას ყავს ავტორები, სისტემას ყავს მსახურები. ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა. თუ მიიღეთ მისი მილოცვა, ალახს რატო ისვრია? დამნაშავეები უნდა დაისაჯონ, ვიდაუთ ყველაფერზე დრო გვაქვს. სიმბოლო დღევანდელი აქციის არ ვარ სოლის კესის. მოთმინებას მუზომავებ. ქართველ ხალხო. სახელმწიფო ეს მე ვარ, ოქტომბრელების ნიშანი. მოერგო ოლიგარქს. ყოველ დღე დღის ამბები 2-ზე და 4-ზე. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა საარსებო მინიმუმის შესახებ განაახლა ინფორმაცია, რომელიც რეკორდულ მაჩვენებლებზეა. 2020 წლის თებერვალში შრომის უნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმმა 199 ლარი შეადგინა, რაც ამ სტატისტიკის წარმოების ისტორიაში ყველაზე მაქსიმუმია. იანვართან შედარებით ის 2 ლარით არის გაზრდილი. 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ზრდა 19 ლარი და 80 თეთრია. საქართველოს ეროვნული ბანკის ოფიციალური მონაცემებით 2020 წლის თებერვალში ქვეყანაში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადების მოცულობა 127 მილიონ 300.000 დოლარი იყო, რაც 9.9%-ით მეტია 2019 წლის თებერვლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი მისი ბენეფიციარი ქვეყნებისათვის, რომელთა ეკონომიკაზეც კორონავირუსმა ნეგატიური გავლენა მოახდინა, სპეციალურ დაფინანსებას 1 მილიარდიანი ევროს პაკეტს გამოყოფს. ამ დაფინანსების ბენეფიციარები როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო კომპანიები იქნებიან. ტურიზმის სექტორში დასაქმებული პირებისათვის საშემოსავლო და ქონების გადასახადის გადახდის გადავადებით სარგებლობა შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე შესაბამისი განაცხადის ელექტრონული ფორმით წარდგენით იქნება შესაძლებელი. ტურიზმის სექტორისათვის გადასახადის გადავადების საშეღავათო პერიოდი უკვე ამოქმედებულია. სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ინფორმაციით, ახალი კორონავირუსის შესაძლო გავრცელების პრევენციის მიზნით იუსტიციის სახმა მომსახურების სივრცის მაგიდებზე მინის დამცავი ბარიერების მონტაჟი დაიწყო. ახლა გიორგი გახარიას კომენტარი მინდა შემოგთავაზოთ, ვიდრე საუბარს დავიწყებთ. ერთ მნიშვნელოვნად დღეს ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ და მივიღოთ გადაწყვეტილება კაფე, რესტორანი, ბარების დახურვასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ სხვანაირად გაგვიჭირდება მართვა, რამოდენიმე კრიტიკულად მნიშვნელოვანი განზომილებაა, რომლის მართვაც საბოლოო ჯამში იმოქმედებს ეფექტურად გაუმკლავდებით ჩვენ გამოწვევას ამ გამოწვევას თუ არა. ეს არის ეს 4 განზომილება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჯანდაცვა, ეკონომიკა, ლოგისტიკა და მარაგების მართვა და საზოგადოებრივი წესრიგი. შემდეგი ნაწილი, რაც უკიდურესად მნიშვნელოვანია ასევე და რომლის მექანიზმსაც ჩვენ დღესვე შევქმნით და აქ მჯდომ ყველა ადამიანს ექნება, ეს არის მიღებული გადაწყვეტილების, აქ მიღებული გადაწყვეტილებების შესრულების მონიტორინგი. ესეთი ჯგუფი გაკეთდება აქ ადმინისტრაციაში. რა თქმა უნდა, თქვენ იგივე ჯგუფები თქვენ ქვემოთ სამინისტროებში უნდა გყავდეთ, განსაკუთრებით ამ მიმართულებებით, რაც თქვით. ჯანდაცვა, ეკონომიკა, ლოგისტიკა და მარაგების მართვა და საზოგადოებრივი წესრიგი.
დავალებები გაცემულია მენეჯმენტზე მითითებებთან ერთად 5 ახალი შეზღუდვის შესახებ მიიღეს გადაწყვეტილება სახელმწიფო კანცელარიაში უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს მორიგ სხდომაზე. 18 მარტიდან 2 კვირით იკრძალება საქართველოს სახელმწიფო საზღვარზე შემოსვლა უცხო ქვეყნის მოქალაქეებისათვის. დროებით იკეტება საქართველოს სამთო სათხილამურო კურორტები. კაფეებს, რესტორნებსა და ბარებს ეძლევათ რეკომენდაცია დროებით შეიზღუდოს მოქალაქეების უშუალო მომსახურება და იმოქმედოს მხოლოდ ეგრეთ წოდებული გატანის სერვისებმა. მთავრობის ადმინისტრაციაში ასევე იქმნება უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს სხდომაზე მიღებული გადაწყვეტილებების შესრულების მონიტორინგის მექანიზმი. 70 წელს გადაცილებულ მოქალაქეებს ეძლევათ რეკომენდაცია, რომ მაქსიმალურად მოერიდონ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს და შეძლების დაგვარად იმყოფებოდნენ იზოლაციაში, რათა თავიდან იყოს არიდებული პოტენციური საფრთხე მათი ჯანმრთელობისათვის. პასუხისმგებლობის განაწილებასთან ერთად საბჭოს სხდომაზე მთავრობის მეთაურმა მოისმინა ინფორმაცია საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების ჯანმრთელობის და საჭიროების შემთხვევაში კლინიკების მზადყოფნაზე. ითქვა, რომ ყველა პაციენტის მდგომარეობა სტაბილურია და მათ შესაბამისი მკურნალობა უტარდებათ. ცხადია იყო მოწოდებების და მგონი არც არავის მოწოდება აღარ უნდა სჭირდებოდეს, მაგრამ როგორც ჩანს აუცილებელია და კიდევ გავიმეორებთ, რომ რეკომენდაციების შესრულება არის მნიშვნელოვანი, მათ შორის ჰიგიენის ნორმების დაცვა, ხალხმრავალი ადგილებისგან თავის არიდება. თუ საზღვარგარეთ მოგზაურობის საერთოდ დაშვებაც კი არსებობს, კატეგორიულად ეს შეუძლებლად უნდა წარმოიდგინოთ და პრინციპში საზღვრები თითქმის ყველა ქვეყანამ ჩაკეტა. როგორც ჩანს, მაინც არასაკმარისია მოწოდებები თვითიზოლაციის წესების დაცვის შესახებ, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ყოველდღიურად რამდენიმე თვითიზოლაციის დამრღვევი მოქალაქეების იძულებით კარანტინში გადაყვანას ახერხებს. აი მართლა არ ვიცი რა შეიძლება ადამიანებზე ითქვას, ან რა შეიძლება იყოს შემაკავებლად მათთვის დაწესებული. მთავრობამ ზამთრის კურორტებზე ამავე დროს სეზონის დახურვის გადაწყვეტილება უკვე მიიღო. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ პრესკონფერენციაზე ისიც თქვა, რომ საბაგიროების მუშაობა შეჩერდება და ეს დავალებაც უკვე გაცემულია. მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ვადაზე ადრე დავხურავთ ზამთრის სეზონს ზამთრის კურორტებზე. ეს პრაქტიკულად ნიშნავს იმას, რომ უკვე აი ამ წუთებში დავალება გაცემული მაქვს და საბაგიროების მუშაობა შეწყდება, მოხდება კონსერვაცია, მოხდება ჩვენი ასე ვთქვათ, იგივე ტექნიკის, რომელიც ემსახურებოდა კურორტს, ასევე კონსერვაცია და დასაწყობება. შესაბამისად, კურორტები წყვეტენ მუშაობას და ეს არის სწორი და ესეთი აბსოლუტურად გამართლებული ნაბიჯი ვირუსის გავრცელების პრევენციასთან მიმართებაში. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, ზამთრის კურორტებზე სეზონის დახურვა სწორი და აბსოლუტურად გამართლებული ნაბიჯია ვირუსის გავრცელების პრევენციასთან მიმართებაში. დღის ბოლოსკენ კი შედგა სახელმწიფო კანცელარიაში მორიგი შეხვედრა და ამ შეხვედრაზე გადაწყდა, რომ კლინიკური კონტროლის ჯგუფს, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების მკურნალობისათვის განკუთვნილ სამედიცინო დაწესებულებებს გაუწევს კოორდინაციას, ინფექციური პათოლოგიის შიცის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის დირექტორი თენგიზ ცერცვაძე უხელმძღვანელებს. ეს იმას ნიშნავს, რომ კლინიკური კონტროლის ჯგუფი მისი ხელმძღვანელობით კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების მკურნალობისათვის საქართველოს მასშტაბით გამოყოფილი როგორც სახელმწიფო, ისე კერძო კლინიკებში მკურნალობის პროცესს კოორდინაციას გაუწევს და სამედიცინო პერსონალს შესაბამის რჩევებს გაუზიარებს. სახელმწიფო კანცელარიის მიერ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვითვე ამ შეხვედრაზე გიორგი გახარიამ აღნიშნა, რომ ჯანდაცვის სამინისტრო გეგმის მიხედვით მოქმედებს და ვირუსთან ბრძოლის პროცესში ეფექტურ ღონისძიებებს ახორციელებს. დაზუსტა დღევანდელი მდგომარეობით ამ სახელმწიფო კლინიკებში რა სიმძლავრეებია, ხედულობაში მაქვს საწოლთა ფონდი, რამდენია თავისუფალი უკვე, რომ ისინი უმრავლესობა უკვე სახელმწიფო კლინიკების მთავარი, ეს არის რესპუბლიკური გორის ჰოსპიტალი, პირველი საუნივერსიტეტო კლინიკა და რა თქმა უნდა წამყვანი მთავარი ცენტრალური ინფექციური სამონტყოფო რამდენი ადამიანი წერს დღეს რა სიმძლავრეებია, როდის თავისუფლდება ის დანარჩენი და უკვე იცით რომ გარდა ცენტრალური ინფექციური სამონტყოფოსი როგორც ინფიცირებული ისე სავარაუდო შემთხვევები უკვე წმანან ამ სამონტყოფოებში, ანუ თუ ის სამონტყოფოები პირველ ეტაპზე საკარანტინო ზონებად იყო გამოყოფილი, დღეს ისინი სრულად უკვე კარანტინისგან თავისუფლებიან, ანუ საკარანტინო ხალხი გადადიან ძირითადად სასტუმრო დაწესებულებებში და ესენი გამოიყენებიან უკვე ეგრეთ წოდებული სავარაუდო შემთხვევების მართვისთვის და ინფიცირებული შემთხვევების მართვისთვის.
ამერიკის შეერთებულ შტატებში ამასობაში COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინის კლინიკური ტესტირება ადამიანებზე მომავალი კვირიდან დაიწყება, გამოჩნდნენ მოხალისეებიც. ეს ინფორმაცია ინდეპენდენტმა გაავრცელეს, ხოთაშორის ამერიკის ხმის ვიდეო ჰქონდა ჩვენ გუშინ სოციალურ ქსელში იმასთან დაკავშირებით, როგორ უკეთებენ პირველ ნემს მოხალისეს, რომელმაც შესაბამისად გამოთქვა სურვილი, რომ თავად ჩართულიყო ამ პროცესში. ვაქცინის ტესტირების პირველი მონაწილე, როგორც ინდეპენდენტი წერს, ექსპერიმენტულ ვაქცინას მიიღებს და მერე შეამოწმებენ ამ მედიკამენტის გვერდით ეფექტებს. ამ პრეპარატის კლინიკური ტესტირება სიეტლში შესაბამის ორგანიზაციაში ჩატარდა და National Institute of Health-ის ინფორმაციით მათი დაფინანსებული იქნება, მაგრამ იმ შემთხვევაშიც კი თუ ვაქცინის კლინიკური ტესტირება წარმატებით ჩაივლის, მედიკამენტების სრულყოფილ გამოცდას მაინც 1 წელზე მეტი შეიძლება დაჭირდეს. გამოცემა აღნიშნავს, რომ კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის შექმნაზე ასევე მუშაობენ სხვადასხვა ფარმაცევტული კომპანიები, მაგალითად ავსტრალიაში, ამერიკაში, გერმანიაში. კომპანია იმასაც ამბობს, რომ მედიკამენტის ტესტირებას ამჟამად ცხოველებზე ახდენენ. ეს კიდევ ერთი ეტაპია, რომელიც აუცილებლად გასავლელი არის იმისათვის, რომ ეს მედიკამენტი ფართო გამოყენებაში ჩაეშვას. ვაქცინის განვითარებასთან დაკავშირებით იმედით არის განწყობილი კიდევ ერთი ფარმაცევტული კომპანია, ეს არის Inovio Pharmaceuticals და იმედოვნებენ, რომ ახალი მედიკამენტის გამოცდას ისინი უკვე მომავალი თვიდან დაიწყებენ. გასულ დღეებში ერთ-ერთ ბრიფინგზე თენგის ცერცოძისგანაც დამაიმედებელი ინფორმაცია მოვისმენთ და გუშინ დიანა ტრაპაიძესთან ეთერშიც, რომ ოფიციალურად მართალი ჯერ არ არის რეკომენდებული მედიკამენტები მკურნალობისათვის, რომელსაც პირდაპირ ეფექტი ექნება კორონავირუსის წინააღმდეგ იმ ქვეყნებში, სადაც ფართომასშტაბიანი ეპიდემია, მაგრამ მაინც არსებობს პრაქტიკაში 5-6 პრეპარატი გამოყენებაში და მისივე განმარტებით ცალკეული კვლევების დონეზე ექსპერტებში შექმნილი არის შეხედულება, რომ ზოგიერთი არის ეფექტური და ზოგიერთი ნაკლებად ეფექტური. ოფიციალური ინსტანციების მიერ ეს ჯერ არ არის დადასტურებული, ამბობს თენგის ცერცოძე, რამდენადაც სხვა ქვეყნებში იყენებენ მედიკამენტებს და ჩვენ მივეცით თავისუფლება, რომ მათ მიერ რეკომენდირებული საუკეთესო მედიკამენტები გამოგვეყენებინა, ამბობს ის და აქვე მინდა ვურჩიო მაყურებელს, რომ მაინც და მაინც ნუ დაგუგლავთ, ნუ იყიდით ახლა იმ წამლებს, რომლებზეც საუბარი არის, წინასწარ ნებისმიერი წამლის დალევა, მომარაგება და ასე შემდეგ ჯანმრთელობისათვის არაფერი კარგის მომტანი არ იქნება, მეტიც სრულიად პირიქით შესაძლოა პრობლემებით შეგიქმნათ, ამიტომ ჯობია რომ დაველოდოთ მეცნიერებს და იმ საბოლოო პასუხებს, რომელიც მათი მხრიდან კორონავირუსის წინააღმდეგ პრევენციულად თუ შემდეგ სამკურნალოდ იქნება უკვე ოფიციალურად წარმოდგენილი. 2020 წლის 18 მარტიდან კი ამასობაში ავიაკომპანია Wizz Air აჩერებს ფრენებს ყველა მიმართულებით გარდა ქუთაისი ბუდაპეშტის ხაზისა. კომპანიაში აცხადებენ, რომ ეს გადაწყვეტილება შექმნილი სიტუაციისა და სამგზავრო შეზღუდვებიდან გამომდინარე მიიღეს. Bloomberg-ის ინფორმაციით კი იტალიური ავიაკონცერნი Ferrari 2 კვირით ავტომობილების წარმოებაზე ამბობს უარს. Nike-ში, შეერთებულ შტატებში და რამდენიმე სხვა ქვეყანაში მაღაზიები დაკეტილი არის. კორონავირუსის გამო ჰონკონგში ტურისტების ნაკადი ბოლო მონაცემებით 96%-იან შემცირებას აჩვენებს. იმის გამო, რომ სამყარო COVID-19 კრიზისშია, რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი თავის პატრონაჟის ქვეშ მყოფ ეკონომიკებს ეხმარება. ბანკის დირექტორთა საბჭომ პარასკევს საღამოს სახელმწიფო დახმარების პაკეტი 1 მილიარდის ევროს ოდენობით დაამტკიცა და ის მზად არის გააკეთოს მეტი საჭიროების შემთხვევაში. სოლიდარობის პაკეტი ცხადყოფს, რომ EBRD რჩება ღია ბიზნესისათვის და მზად არის სწრაფად და გადამწყვეტად იმოქმედოს. ბანკს შეუძლია ამის გაკეთება ძლიერი კაპიტალის საფუძველზე და ბოლო წლებში მიღწეული შესანიშნავი შედეგების საფუძველზე. ამ კრიტიკულ მომენტში EBRD კარგად არის აღჭურვილი, რომ დადგეს თავისი კლიენტების და იმ ქვეყნების გვერდით, სადაც ოპერირებს. ბანკს ასევე ხშირად ეკითხებიან ამ დღეებში მიმდინარე მოვლენების მოკლევადიანი და გრძელვადიანი ეკონომიკური გავლენის შესახებ, თუმცა იქვე EBRD აღნიშნავს, რომ რადგან ეს სიტუაცია სწრაფად ვითარდება, აშკარა რომ ძნელია საბოლოო დასკვნის გაკეთება. მათივე შეფასებით, რაც უკვე ნათელია, ისაა, რომ EBRD რეგიონებში ამ ყოველივეს დაუყოვნებლივ გავლენას იქონიებს ეკონომიკურ ეფექტზე, მაგრამ 2008 წლის ფინანსური კრიზისისგან განსხვავებით, შესაძლებელია ახლა უკვე სწრაფი რეაგირება მოხდეს, როდესაც ეს დაავადება გავრცელდება. ასეთი არის ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკის დასკვნა.
საარსებო მინიმუმი 2020 წლის თებერვალში რეკორდულ მაჩვენებელზეა. საქსტატის ცნობით, შრომისურარიან მამაკაც არსებობისათვის 199 ლარი სჭირდებოდა. საარსებო მინიმუმი წინა თვესთან შედარებით 2 ლარით არის გაზრდილი, თუმცა წლიურად 20 ლარით მოიმატა. საშუალო ოჯახის საარსებო მინიმუმი 176 ლარი და 20 თეთრია. სამსულიანი ოჯახის კი არსებობისათვის თვის განმავლობაში 317 ლარი და 20 თეთრია საჭირო. 6 და მეტსულიანი ოჯახისათვის საქსტატის მიერ გამოქვეყნებული მასალის მიხედვით 468 ლარი და 80 თეთრია საჭირო. მაჩვენებელი დგება მინიმალური სასურსათო კალათით 40 დასახელების პროდუქტის შესაბამისად, რომელშიც შრომისუნარიანი ასაკის მამაკაცის ნორმალური სიცოცხლის და შრომის ფიზიოლოგიურად აუცილებელი საკვების რაციონი შედის. საზღვარგარეთ დასაქმებულთა მიერ საქართველოში გადმორიცხული თანხები 2020 წლის თებერვალში 2019 წლის თებერვალთან შედარებით 12 მილიონი დოლარით, ანუ 9.5%-ით გაიზარდა. თებერვალში სულ 127 მილიონი დოლარი გადმოირიცხა, რაც თებერვლისთვის რეკორდული მაჩვენებელია. კორონავირუსის გავლენა ფულად გზავნილებზე მარტიდან აისახება, რადგან იმ ქვეყნებში, სადაც საქართველოში ფული იგზავნებოდა, მდგომარეობა სწორედ გასული თვიდან, უბრალოდ მიმდინარე თვიდან არის დაძაბული. თებერვალში საქართველოდან საზღვარგარეთ 22 მილიონი დოლარია გადარიცხული, რაც ასევე 4 მილიონი დოლარით მეტი არის 2019 წლის თებერვლის მაჩვენებელზე. იანვარ-თებერვალში ჯამში 263 მილიონი დოლარი გადმოირიცხა, რაც 2019 წლის იანვარ-თებერვლის მაჩვენებელზე 9%-ით მეტია. თებერვალში საზღვარგარეთიდან ფულადი გზავნილების ზრდა მნიშვნელოვნად იტალიიდან, საბერძნეთიდან, უკრაინიდან და შეერთებული შტატებიდან ჩარიცხვებმა გაზარდა. 2019 წელს ადგილობრივი ვიზიტორების რაოდენობა 8.6%-ით გაიზარდა. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა განაახლა ინფორმაცია, შიდა ტურიზმის ყველაზე გავრცელებულ მიზეზად კი ნათესავების ახლობლების მონახულება დაასახელა, რაც ვიზიტების 15%-ს შეადგენდა. ვიზიტების 12.3%-ი შოპინგზე მოდიოდა, დასვენებაზე, გართობაზე და რეკრეაციაზე კი 9.7%. ადგილობრივი ტურიზმის სტატისტიკის შესახებ მცირე გრაფიკული სიუჟეტი მოგიბზადეთ და მოდით ნახოთ. 2019 წელს საქართველოს ტერიტორიაზე 15 წლის და უფროსი ასაკის ადგილობრივი ვიზიტორების საშუალო თვიური რაოდენობა 992,900-ით განისაზღვრა, რომლებიც ქვეყნის ტერიტორიაზე 1,200,000 ვიზიტს ახორციელებდნენ. აღნიშნულ პერიოდში ვიზიტორების რაოდენობა 2018 წლის შესაბამის მონაცემებს 8.6%-ით აღემატება. დროის საანგარიშო პერიოდში რეზიდენტი ვიზიტორების მიერ განხორციელებული ტურისტული ტიპის ვიზიტების საშუალო თვიური რაოდენობა 520,700-ით განისაზღვრა, რაც წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 10.3%-ით მეტია. ვიზიტორების 36.7% 21-50 წლამდე ასაკობრივ კატეგორიას მიეკუთვნებოდა. ამასთან ქალების რაოდენობა მთლიანი ვიზიტორების თითქმის 56%-ში ადგენდა. გამოკვლევის შედეგების მიხედვით ვიზიტორების თითქმის მესამედი თბილისის მაცხოვრებელია. 17% მოდის იმერეთის, რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონზე, 12% კი აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაზე ნაწილდება. გასულ წელს ვიზიტების ნახევარზე მეტი მეგობრების ნათესავების მონახულების მიზნით განხორციელდა, მეორე ადგილზეა შოპინგი, მესამეს კი დასვენება იკავებს. 2019 წელს განხორციელებული ვიზიტებისას გაწეული საშუალო თვიური ხარჯის მოცულობა 153.5 მილიონი ლარით განისაზღვრა. აღნიშნული მაჩვენებელი 6%-ით მეტია გასული წლის შესაბამის მაჩვენებელთან შედარებით. ამასთან ვიზიტზე გაწეული საშუალო ხარჯი მცირედით 3 ლარით შემცირდა და 129 ლარს გაუტოლდა. ტურიზმის სექტორში დასაქმებული გადამხდელებისათვის გადასახადის გადავადების საშეღავათო პირობები უკვე ამოქმედდა. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით, სწორედ დღეიდან ტურიზმის სექტორში დასაქმებული პირებისათვის საშემოსავლო და ქონების გადასახადის გადახდის გადავადების სარგებლობა შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე ელექტრონული ფორმით შესაბამისი განაცხადის წარდგენით იქნება შესაძლებელი. უწყების ინფორმაციით, შეღავათი შეეხება საშემოსავლო და ქონების გადასახადის დეკლარაციებს, რომელთა წარდგენაც მარტის, აპრილის, მაისისა და ივნისის თვეებში განხორციელდება. ამ ნაწილში წარდგენილ დეკლარირებულ დავალიანებაზე არანაირი იძულების ღონისძიება არ გატარდება, ხოლო შესაბამის ნაწილში დარიცხული საურავი დაექვემდებარება ჩამოწერას საშეღავათო პერიოდის დასრულებისთანავე. თბილისის მერია სხვადასხვა სერვისის შეზღუდვის მიუხედავად პროგრამებსა და დაწესებულებებში დასაქმებულების ხელფასს უწყვეტად დაანაზღაურებს. თბილისის მერის განცხადებით, მომსახურების შეჩერების მიუხედავად გაგრძელდება აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვთა რეაბილიტაციის ცენტრების, საცურაო აუზებისა და სპორტული სკოლების პედაგოგ-მასწავლებლების ხელფასების დაფინანსება, რომელიც გაიცემა იმ პირობით, რომ COVID-19-ის გავრცელებით გამოწვეული საფრთხის პერიოდის დასრულების შემდეგ პედაგოგ-მასწავლებლებმა უნდა აანაზღაურონ ყველა გაცდენილი საათი. გაგრძელდება სოციალურად
გაუცველი მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე მოსწავლეების, ასევე არამოთხოვნადი სპეციალობებით დაინტერესებული მოსწავლეების პროგრამის დაფინანსებაც. სწავლების შეჯერების მიუხედავად გაიცემა მერის ბალანსი არსებული კულტურული, სპორტული, საგანმანათლებლო და ახალგაზრდულ ცენტრებში დასაქმებული პერსონალის, მწვრთნელებისა და პედაგოგების მარტის სახელფასო ანაზღაურებაც. მათ შორის საუბარია ხელოვნების სკოლების, მოსწავლე ახალგაზრდობის სახლების, მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის პედაგოგებზეც. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტმა სახელმწიფო ბიუჯეტით დაფინანსებული 29 პროექტი წინასწარ ტენდერის გამოცხადებამდე ელექტრონულად გამოაქვეყნა. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, ტენდერები მარტისა და აპრილის თვეებში ეტაპობრივად გამოცხადება. კომპანიებს კი ექნებათ საშუალება, რომ წინასწარ გაეცნონ პროექტების შესახებ დეტალურ ინფორმაციას და სატენდერო პირობებს, რათა უკეთ შეძლონ მომზადება ტენდერში მონაწილეობის მისაღებად. კონკურენციის სააგენტომ კომპანია Outdoor-G დომინირებული მდგომარეობის ბოროტად გამოყენებაში ამხილა და სააგენტომ კომპანიას ჯარიმა დაუწესა 32548 ლარის ოდენობით. Outdoor-G-ის საქმიანობის შესწავლის მიზნით კომპანია Jevers Development-მა მიმართა მოკვლევა ეხებოდა შპს Outdoor-G-ის მიერ თბილისში მდინარე მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე გარარეკლამის განთავსების სანებართო მომსახურების ბაზარზე განხორციელებული მოქმედების კონკურენციის კანონმდებლობასთან შესაბამისობის ფაქტს. მოკვლევის შედეგად Outdoor-G-ის მიმართ დადგინდა კონკურენციის შესახებ საქართველოს კანონის მე-6 მუხლის დარღვევის ფაქტი, რაც დომინირებული მდგომარეობის ბოროტად გამოყენებას გულისხმობს. ასევე კომპანიას დაეკისრა კანონით გათვალისწინებული ფინანსური სანქცია და შესაბამის ბაზარზე კონკურენტული გარემოს გაჯანსაღების მიზნით შესაბამისი რეკომენდაციები მიეცა. Ქველმოქმედებით და გარედან დონაციით რაც არ უნდა გულოხვი იყოს ქველმოქმედების გამცემი, ვერც ქვეყანა და ვერც ცალკეული ბიზნესი გამდიდრდება. აწყობილი და სწორად აგეგმილი სისტემა გამჭვირვალე პროცესებით უმნიშვნელოვანესია. კორონავირუსმა გამოწვევები პრიორიტეტების შესაძლოა ოდნავ გადაგვისხვაფერა, თუმცა წარსული გამოცდილების და შეფასებების გაზიარების დრო ყოველთვის არის. მით უმეტეს, როცა პლუსიც და მინუსიც არგუმენტებით იწერება. არგუმენტებს, ლოგიკას და კვალიფიკაციას არასოდეს უჩიოდნენ ვიდეოში, რომლის მმართველ პარტნიორთან ინტერვიუც კორონას გამძაფრებამდე ჩავწერეთ და შესაბამისად ამ თემაზე ბევრი დიდად არ გვისაუბრია, თუმცა საინტერესო დიალოგი შედგა და ინტერვიუს კიდევ ერთი ნაწილი უნდა შემოგთავაზოთ ზურაბ ლალაზაშვილთან საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. მსოფლიოს და შესაბამისად საქართველოს ეკონომიკაც კორონავირუსს ახალ რეალობაში გადაჰყავს. ერთიან ახალ გეგმასთან ერთად უკვე გამოძილს. ვიდეოს მმართველ პარტნიორთან ინტერვიუს დროს ვაჯამებთ. რას ფიქრობს ესტონური მოდელის შედეგებზე, როგორ ფასდება საპენსიო რეფორმა და რა პასუხი აქვს კითხვაზე, რატომ ვერ მდიდრდება საქართველო. ინტერვიუ ზურაბ ლალაზაშვილთან. დღეს როგორ ხედავთ გაქართულებული ესტონური მოდელი ჩვენთან როგორ მუშაობს? მე ამ მოდელს ზოგადად ამ რეფორმას დადებითად შევაფასებდი მაინც, ვინაიდან რეალურად ბევრ კომპანიას ყველაზე ბუნებრივია ზოგზე შეიძლება უარყოფითი გავლენა მოახდინა მათ შორის, ხო? ანუ არ ვსაუბრობ ჩვენ 100% ყველა კომპანიას, მაგრამ უმრავლესობაზე მოახდინა დადებითი გავლენა, ვინაიდან დაზოგეს მათ ელემენტარულად თანხა და უფრო ნაკლები გადაიხადეს ბიუჯეტში და ეს თანხა მათ შორის, როგორც თქვით, იყო სწორედ ერთ-ერთი ის, რამაც განაპირობა ამა თუ იმ კომპანიის ზრდა. აქედან გამომდინარე, მე მაინც შევაფასებდი ამას დადებითად, თუმცა ყავს ამას თავის კრიტიკოსებიც და ზოგიერთ შეიძლება საფუძვლიანი არგუმენტის გააჩნდეს ამასთან დაკავშირებით. ამას დავამატებდი ასევე იმ ნაწილს, რომ დღეგეს დაბრუნების თემას დავამატებდი პრინციპში მე, რომელმაც ასევე ბიზნესს მისცეს საშუალება მიეღო თავიანთი ფულადი სახსრები და ასევე განეხორციელებინა გარკვეული ტიპის ინვესტირება სხვადასხვა მათი მიზნების დასაკმაყოფილებლად. უბრალოდ აქ იყო ცუდი ფაქტორი ის, რომ მოხდა როგორც ვიცი დიდი თაღლითობა და ეს ამით ისარგებლეს ცუდად. შეძლებელია ისე რომ ამ სქემაში არ იყვნენ ხელისუფლების წარმომადგენლები ჩართულები ასეთი დანაშაულის ჩატენა. ჯვალეობას მაგიტო მან გულისხმობთ, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ რაღაცნაირად დარწმუნებული იმაში, რომ მომავალში აღარ მოხდება ეს და ყველა მიცოდეს, რომ ესეთი ფაქტი დაუჟელი არ დარჩება, ვინაიდან ეს ძალიან უარყოფით გავლენას ახდენს საბოლოო ჯამში ქვეყნის ეკონომიკაზე ესეთი ფაქტები. ზოგადად ბუნებრივია, როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ, რომ
ეს რაღაც მასშტაბური თაღლითობა დიდი ალბათობით იქ ჩართული იყო მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლები. რა რანგის მე გამიჭირდება მაგაზე ახლა საუბარი, იმიტომ რომ არ ვიცი უბრალოდ, თუმცა იყო მათ შორის ის, რომ პასუხისგებაში როგორც ვიცით იყო მიცემული შემოსავლების სამსახურის თანამშრომელი, მაგრამ რა დონეზე იყო ეს გადაწყვეტილი, ეს ბუნებრივია ჩვენ ზუსტად მაგითო გულისხმობ გამჭვირვალობას. თქვენ კმაყოფილი ხართ ხელისუფლების კომუნიკაციით ბიზნესთან? ორი ნაწილია აქ ეს, ერთი არის კომუნიკაცია და მეორე ამ კომუნიკაციის შედეგად რა შედეგი დგება, ხო, ორი სხვადასხვა თემაა. ვინაიდან არის ხოლმე პერიოდები, როდესაც ხელისუფლებასთან გვაქვს მჭიდრო კომუნიკაცია სხვადასხვა თემაზე, რეგულაციაზე და შემდგომ არ ხდება ამის გათვალისწინება. ასეთ კომუნიკაციას უბრალოდ კომუნიკაციისთვის რჩება და ამას ბუნებრივია, ეხლა დიდი სარგებელი არ მოაქვს არავისთვის. თავარი არის ის, რომ თუ ბიზნესს აქვს არგუმენტები, კონკრეტული დასაბუთებული არგუმენტები, რატო შეიძლება იყოს ესა თუ ის რეგულაცია ცუდი, ან რა ინიციატივა არის უკეთესი და ამაზე მოდის ხელისუფლება, ამაზე მსჯელობაში, ამას აქვს სწორედ ეფექტი ამას მოაქვს. თუ გვინდა რაიმე რეფორმა იყოს წარმატებული და ისე რა ქვია, გრძელვადიანი მიზნებს მიაღწიოს, პირველ რიგში ეს არის ბევრმა უნდა იცოდეს ამის შესახებ და კარგი ცნობადობა უნდა იყოს და მეორე გაზიარებული უნდა იყოს ის დასაბუთებული არგუმენტაცია, რაც შეიძლება სხვადასხვა მხარეს ქონდეს ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ფინანსურ ანგარიშგებებს და იმ ბევრ პროცესს და არა მხოლოდ ამას, რომელიც უკავშირდება გზას, რომელიც ბირჟის განვითარებამდე მიგვიყვანს, როგორც მისი შემოქმედები აღნიშნავენ. თქვენ რამდენად გჯერათ ამ გზის სიმოკლის, ან რამდენად გეშორებათ მიზანი? ბირჟის განვითარებას ჩემი აზრით არ არის მხოლოდ საკმარის ის, რომ მაგალითად გამჭვირვალეობა გვაქვს მაღალი და კარგი ფინანსური ანგარიშგება გვაქვს, თუნდაც არ არის საკმარის ის, რომ ბირჟაზე კარგი რეგულაცია გვაქვს ჩვენ. მხოლოდ ეს არ არის საკმარის და არ შეიძლება იყოს, ვინაიდან ჩვენ გვჭირდება კომპანიები, ვისაც ექნება ისეთი პროექტები, რომლებიც უნდა დაფინანსდეს აქციების გამოშვების ხარჯზე, ხო? და ან ობლიგაციების, ხა იმიტომ მხოლოდ ჩვენთან ობლიგაციების ბაზარი უფრო განვითარებული, მაგრამ ამის განვითარებას მე ამავდროულად უკავშირებ საქართველოში უნდა შემოვიდნენ მათ შორის მსხვილი მოთამაშეები, ვისაც აქვს ფული, ინვესტორები, ვინც სწორედ ბირჟას გააცოცხლებს ერთის მხრივ და მეორეს მხრივ უნდა იყოს ისეთი პროექტები საქართველოშივე, სადაც კომპანიები მოისურვებენ გამოუშვა ქართული კომპანიები აქციები და ეს ფული რაღაცაში დააბანდონ. თუმცა მაინც არ იქნება ეს საკმარისი თუ საქართველოში თავიანთი ფასიანი ხაღალდები თუ აჭრობა არ დაიწყეს რეგიონის სხვა ქვეყნებმა. რაც შეეხება მეორე ნაწილს და ეს არის ფინანსური ანგარიშგება, ეს არის გამჭვირვალეობა და ზოგადად ამ კულტურის ამაღლება, ფინანსური მართლობის კულტურის ამაღლება, ეს ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესებისთვის. პირველ რიგში იმიტომ, რომ თვითონ უმეტეს შემთხვევაში ვისთანაც ჩვენ შეხება გქონდა, თვითონ კომპანიამ, მისმა ფლობელებმა, მისმა ხელმძღვანელებმა არ იცოდნენ თავიანთი კომპანიის რეალური მოგება რა იყო. ერთი წლის შემდეგ საპენსიო რეფორმის ამოქმედებიდან თქვენ ამ რეფორმას დღეს როგორ აფასებთ? პირველ წელს მე არ მქონდა მოლოდინი იმაზე, რომ ის თანხები, რაღაც დიდი ინვესტირება მოხდებოდა, დიდ სარგებელს მოუტანდა იმ საპენსიო აქტივების ფლობელებს, თუმცა მოლოდინი მქონდა სიმართლე გითხრათ ის, რომ მათ შორის ხელმძღვანელობა იქნებოდა შენარჩუნებული, საინვესტიციო ოფიცერი იქნებოდა დამტკიცებული, პოლიტიკა იქნებოდა დამტკიცებული და უკვე ნაბიჯები იქნებოდა გადადგმული იმისკენ, რომ ესოდინებოდა პრინციპში ფართო საზოგადოებას, საითკენ მივდივართ. ჩემ და სამწუხაროდ პრინციპში მეც ის გავიგე, ანუ არ ვარ ჩართული, გავიგე, რომ როდესაც წავიდა ხელმძღვანელი და შერჩეული არ არის, რა თქმა უნდა, ცუდია. ის რომ დროებით ასრულებს საბჭოს ერთ-ერთი წევრი საინვესტიციო ოფიცრის მოვალეობას, ეს ფიქრობ შეიძლება კარგი იყოს, იმიტომ რომ თუ არ შეირჩა ეს და რაღაც გადაწყვეტილებებია მისაღები, რაღაცა უნდა მოხდეს გადაწყვეტილების მიღება, ის რომ ეს უკვე ეს ვადა გავიდა, ეს მოკლევადიანი იყო, ეს კითხვებს წარმოშობს სწორედ და დაინტერესებას, ვინაიდან ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ფუნდამენტური რეფორმა, რომელიც შეიძლება საქართველოში განხორციელებულა. და ამიტომ გაცილებით მეტი პასუხისგებლობა ეკიცრება მათ, რომ ინფორმაცია უფრო მეტი იყოს ხელმისაწვდომი, მედიისთვის იქნება თუ საზოგადოებისთვის და ასევე გრძელვადიანი გეგმები და ნაბიჯები უფრო მეტად იყოს ცნობილი და ესეთ შემთხვევა არ აღმოჩნდეს, როდესაც მაგალითად შეიძლება ჟურნალისტის კითხვის შემდეგ გაერკვეს ბევრი რაღაცა, რაც არ იყოს ცნობილი საზოგადოების. ამაზე მეც პრინციპში უყურებ სწორედ ისეთი კუთხე, როგორც თქვენ თქვით, რომ მაქვს კითხვები, რატომ ხდება ესე, არ მაქვს პასუხები. ამიტომ მოლოდინი მაქვს, რომ დროულად მოხდება დაკომპლექტება როგორც ხელმძღვანელის, ასევე საინვესტიციო ოფიცრის, იქნება უფრო გამჭვირვალე ის, რომ როგორი პოლიტიკა აქვს საინვესტიციო აქტივების მართვასთან დაკავშირებით საინვესტიციო პოლიტიკა როგორია და
ეს საზოგადოება, ეს იქნება ბიზნესი თუ ზოგადად მოსახლეობა, უფრო მეტად დარწმუნებული იქნება იმაში, რომ სწორი მიმართულებით მიდის ეს რეფორმა, მათ დანაზოგს არ ემუქრება საფრთხე. რატომ ვერ მდიდრდება საქართველო? საქართველო მემდიდრდება იმის გამო, რომ გვაქვს დაბალი ეკონომიკური ზრდა, ეს არის ერთი და მეორე, ეს არის ის, რომ არა გვაქვს ჩვენ გადანაწილებული რა სიმდიდრეც გვაქვს მეტნაკლებად თანაბარზომიერად მოსახლეობაზე. ეს ყველაფერი კავშირშია საბუჯებში მაინც განათლებასთან. და განათლებაზე გრძელვადიანი განათლების რეფორმა, ანუ გრძელვადიანად რო განათლებას შეეხება ხელისუფლებას, ესეთი სამწუხარო ჩვენ მე ყოველ შემთხვევაში არ მახსენდება, ვინაიდან განათლება არ შეიძლება იყოს პოლიტიკური დღის წესრიგში შემოვიდეს, დისკუსია მოხდეს და ანუ ეს უნდა იყოს საყოველთაო თანხმობის საგანი, როგორი განათლების სისტემა გვინდა ჩვენ, ეს უნდა იყოს აუცილებლად გრძელვადიანი, იმიტომ რომ რაც არის ხშირ შემთხვევაში არის მოკლევადიანი, საარჩევნო პერიოდზე ორიენტირებული გადაწყვეტილებების მიღება ხდება ხოლმე, ან კონკრეტულ რაღაც თარიღზე, ესე არ შეიძლება, ეს უნდა იყოს გრძელვადიანი აუცილებლად, იმიტომ რომ ყველაფრის სათავე მაინც არის განათლებაში, იმიტომ რომ ჩვენ ღარიბი დავრჩებით მანამ, სანამ არ შეიქმნება მეტი ადამიანი არ ჩაერთვება დოვლათის შექმნაში. კვირაზე მეტია, რაც მსოფლიოში ფინანსური ბაზრები და საფონდო ინდექსები ეცემა მსგავსი ვითარება 2008 წლის მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის შემდეგ ნამდვილად არ ყოფილა. კორონავირუსისგან მიღებულ პირველ ფინანსურ ზარალზე მინიშნებები აქტიურად კეთდება. კონკრეტიკას ოფიციალური უწყებები ერიდებიან საქართველოშიც და ჯერ მხოლოდ იმ გეგმას გვთავაზობენ, რომელიც ეკონომიკისათვის დარტყმის შემამცირებელი უნდა იყოს. დაპირებისამებრ მონაცემებს აახლებს TBC კაპიტალი და ფაქტობრივად ონლაინ რეჟიმში გვიყვებიან ჩვენ საქმე ენდელის მაყურებლებთან ერთად. ოთარ ნადარაია TBC-ის მთავარი ეკონომისტი და მერი ჩაჩაინძე TBC კაპიტალის მმართველი დირექტორი შემოგვიერთებიან რამდენიმე წუთში. ვეტერინარები ვეფხვისთვის წნევის გაზომვას ვცდილობთ. სიახლე, კიტკეტ სენსისის ოქროს სერია. გააქვს შესვენება, მიირთვი კიტკეტი. ჩაერთე აქციაში. მიიღე 100 მეგაბიტი ინტერნეტი, ტელევიზიის სრული პაკეტი და ბონუსის სახით ამედიათეკა, YouTube და Silk Go. სულ რაღაც 55 ლარად. Silknet. ყველაფერი კავშირშია. კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის ძირითადი ნიშნებია. ხველა, ცხელება, ქოშინი, სუნთქვის გაძნელება. სიმპტომების აღმოჩენის შემთხვევაში მიმართეთ ექიმს. ერიდეთ ახლო კონტაქტს ავადმყოფ ადამიანებთან. ხველის ან ცემინებისას აიბარეთ ხვირსა და პირზე ერჯერადი ხელსახოცი ან მოხრილი იდაყვი. ხშირად დაიბანეთ ხელები საპნით და წყლით, ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარი. თუ იკეთებთ პირბადეს, აუცილებლად დარწმუნდეთ იმაში, რომ ცხვირის და პირის დაფარულია. ჩვენი პასუხისგებლობა ყველას დაიცავს. წინასაახალწლო გრანდიოზული შეთავაზება NBG Beach პანორამაში. ბინები წინასწარი შენატანის გარეშე. ბინების ზღვის და მთის ხედებით. კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზის სახურავზე. NBG Beach პანორამა. თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. კრისტალბეტზე კვადრო რეიტინგი დაბრუნდა. დადე უპასო ბილეთი ყოველ დღე შეასრულე მისიები მოიგე უახლესი Ford Mustang და წილი 300,000 ლარიდან. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. Google შემატკივროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულშემატკივრობთ ერთმანეთს. რადგან გვჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი, ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა.
ქართული რძის ნიშნის მეშვეობით დახლზე შეგიძლიათ გამოარჩიოთ ნედლი რძით დამზადებული ყველი და რძის პროდუქტები. ეს არის განმასხვავებელი ნიშანი და მიეთითება იმ პროდუქტზე, რომელიც მზადდება მხოლოდ ნედლი რძით და არ შეიცავს რძის ფხვნილსა და მცენარეულ ცხიმს. ნიშანი ხელს შეუწყობს ნედლი რძით წარმოებული პროდუქტის პოპულარიზაციას და დაეხმარება მომხმარებელს გააკეთოს ინფორმირებული არჩევანი რძისა და რძის პროდუქტების შეძენისას. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ სწავლობ. ისვენებ. ემზადები. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები. როგორ ვრცელდება COVID-19 და როგორ დავიცვათ თავი მისგან. COVID-19 არის ახალი კორონავირუსის მიერ გამოწვეული ინფექციური დაავადება. ადამიანებს შორის ეს დაავადება ვრცელდება ძირითადად წვეთების მეშვეობით, რომლებსაც ინფიცირებული პირი გამოყოფს ლაპარაკის, ხველის თუ ცემინების დროს. ეს წვეთები შეიძლება მოხვდეს ახლოს მყოფთა პირზე ან ცხვირზე. წვეთები ჰაერში შორს არ ვრცელდება. დაახლოებით 1 მეტრის შემდეგ ისინი სწრაფად ეშვებიან სხვადასხვა ზედაპირზე. სწორედ ამიტომაა, რომ დაავადება ადამიანებს შორის ვრცელდება, ძირითადად ახლო კონტაქტის დროს. ზედაპირზე ვირუსის სიცოცხლის ზუსტი ხანგრძლივობა დღემდე დაუდგენელია. შესაბამისად, მიზანშეწონილია ზედაპირის რეგულარულად დეზინფექცია, განსაკუთრებით COVID-19-ით ინფიცირებულთა სიახლოვეს. ჩვენ ხელებით ვეხებით ბევრ ზედაპირს, რომლებიც შეიძლება იყოს ვირუსით ინფიცირებული. შესაბამისად, უნდა მოვერიდოთ ხელით შეხებას თვალებზე, ცხვირსა თუ პირზე, რათა თავიდან ავიცილოთ ვირუსის გადატანა ჩვენს ორგანიზმში. ხველისა თუ ცემინების დროს სახეზე აიფარეთ მოხრილი იდაღვი და გამოიყენეთ ერთჯერადი ცხვირსახოცი. გამოყენებული ერთჯერადი ცხვირსახოცი დაუყოვნებლივ მოათავსეთ თავსახურიან სანაგვეყუთში. ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის ყველაზე ეფექტიანია ხელების ხშირად დაბანა წყლითა და საბნით, ან ალკოჰოლის შემცველის სადეზინფექციო საშუალებით. ამ გზით თქვენ გამორიცხავთ ვირუსით ინფიცირებას, თუ კი იგი თქვენს ხელზე მოხვდა. გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას. საქართველოს მთავრობა. Tutta la cittadinanza di restare in casa. BBC კაპიტალმა ეკონომიკურ გარემოზე კორონავირუსის გავლენას შეაფასა და შესაბამისი კვლევა ციფრული პლატფორმის მეშვეობით წარადგინა. დოკუმენტის მიხედვით ვირუსი ეკონომიკის ყველა სექტორს შეეხო, თუმცა განსაკუთრებით ტურიზმის, სარესტორნე, ავიაციის, ხანგრძლივი მოხმარების, საქონლის და უძრავი ქონების სექტორებზე აისახება გავლენები. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის არის, რომ ეს არის დროებითი და არა მუდმივი შოკი. და ამ შემთხვევაში რეაგირებაც ასეთ შემთხვევებში არის განსხვავებული, იგივე მაგალითად დროებითი შოკის დროს გასვლითი კურსის მკვეთრი გაუფასურების არგუმენტები არის ბევრად ნაკლები. რა თქმა უნდა, შემოდინებებზე შოკი და ზდაზე უარყოფითად იმოქმედებს. ჩვენი გაანგარიშებით წმინდა დანაკარგი, ანუ არა მარტო შემოდინებების შემცირდება, ასევე იმპორტის მნიშვნელოვნად შემცირდება, დაახლოებით არის 450 მილიონი $. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ გასვლითი კურსის დაახლოებით არსებული გაუფასურებით, ანუ რაც დღეს გვაქვს, ასევე საგარეო ამ პერიოდში საგარეო ვალების აღებით და ნაწილობრივი ინტერვენციებით ამ
დანაკლისის კომპენსირება მოხერხდება. მე მგონი ყველამ ვიცით რომ განსაკუთრებულ სიტუაციაში გვიწევს ოპერირება, ამიტომ ჩვენ 2 კვირის განმავლობაში ძალიან აქტიურად ვაანალიზებთ როგორც TBC კაპიტალის გუნდი, ასევე TBC ბანკი იმ მონაცემებს და ინფორმაციას, რომელსაც ვიღებთ, ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ეს ჩვენი ნააზრევი და მიგნებები გავუზიაროთ ჩვენს პარტნიორებს, ჩვენს კლიენტებს, ჩვენს ასევე მთავრობის წარმომადგენლებს და სხვადასხვა ექსპერტებს და გვინდა რომ დიალოგის რეჟიმში მათ მივაწოდოთ ჩვენს მიერ ნააზრევი და მათგან მივიღოთ უკავშირი. ჩვენთვის არ იყო საკმარისი ეს კომენტარები, მხოლოდ და მხოლოდ და სხვათა არც გუშინდელი სუპერ საინტერესო კონფერენცია, რომელიც TBC კაპიტალმა მოაწყო, რომელშიც ათეულობით ბიზნესმენი, ანალიტიკოსი, მთავრობის წარმომადგენლები თუ სხვები იყვნენ ჩართულნი სრულიად სამუშაო რეჟიმში და ამიტომ რესპონდენტები, რომელთაც ახლა უსმენდით და ზუსტად ესე იგეგმებოდა და შრომობდა TBC კაპიტალის აიმისოთ, რომ თავისი განახლებული პროგნოზები წარედგინა, თხოვეთ მოსვლა საქმიანი დილის სტუდიაში. ისინი ყოველდღიურად საქმიანად იწყებენ, თუმცა ამას ამ ბოლო პერიოდში კვირაში მინიმუმ ერთხელ ახერხებენ საქმიანი დილის სტუდიაში და მადლობა მათ ამისთვის. ოთარ ნადარაია TBC-ის მთავარი ეკონომისტი და მერი ჩაჩაინძე TBC კაპიტალის მმართველი დირექტორი არიან ჩვენთან სტუმრად. ძალიან საინტერესო იყო, მე ნაწილი ვიყავი გუშინდელი კონფერენციისა. ფორმატმა იმუშავა, დისტანციურმა ურთიერთობამ იმუშავა. ეხლა შეუძლებლად დაუბრუნდებით სექტორალურ შეხვედრებსაც, როცა ეს ყველაფერი გადაივლის, მაგრამ ამ რაოდენობის ადამიანები და ინტერესი, რაც თავარია TBC-ის მიმართ, TBC-ის კვლევის მიმართ, მე გასული კვირიდან ვიდრე დღემდე ჩვენ ქონდა საშუალება ექსკლუზიურად BMG-ზე გვესაუბრა ამ სხვადასხვა მიგნებებზე, რა არის ძირითადად შეცვლილი, რა დაზუსტდა, რა ქცევა გამოიკვეთა, შეგვიძლია თუ რა თქვა, რომ დღეს უკვე პროგნოზების გაკეთება შედარებით მყარად შეგვიძლია. კი ბატონო, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, განებიურებული ვართ თქვენი დაპატიჟებით. საინტერესოა და კი ბატონო, რაც შეეხება ცვლილებებს და მაჩვენებლებზე, ოთარი უფრო დეტალურად შეეხება, მაგრამ რაც ძალიან მნიშვნელოვანია არის ის, რომ წინა შეხვედრაზე ვისაუბრეთ, რომ მხოლოდ სცენარებით შეგვიძლია ვისაუბროთ და ეს სცენარები კიდევ უფრო დავაზუსტეთ და ორი სცენარის შემთხვევაში რას უნდა ველოდეთ და რა პარამეტრებს უნდა ველოდეთ, ზუსტად ეს დავაზუსტეთ ჩვენს რეპორტში. ანუ პირველი არის basic სცენარი, საბაზისო სცენარი და მეორე სტრესული სცენარი. საბაზისო სცენარი გულისხმობს, რომ 3 თვის შემდეგ ჩვენ შევძლებთ, რომ ნორმალიზაცია დავიწყოთ და 3 თვე. და მეორე არის, რომ 1 კვარტალი რომ კიდევ დამატებით გაგრძელდეს, სანამ ნორმალიზაციის ტრენდი დაიწყება, ეს არის მეორე სტრესული სცენარი. და ამ შემთხვევაში რა იქნება? მე უშუალოდ ფორმატსაც მინდა რომ შევეხო, იმიტომ რომ ანუ გარემოდან გამომდინარე მოგვიწია ძალიან სწრაფი ადაპტაცია და ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც TBC კაპიტალმა თავისი რეპორტის წარდგენა განახორციელა ციფრული არხების საშუალებით. რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობდით, რამდენად გაამართლებდა, ჩართულობა რამდენად დიდი იქნებოდა და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი ჩართულობა იყო, ძალიან დიდი ინტერესი იყო, პირიქით იმაზე მეტი ვიდრე სხვა შემთხვევებში არის ხოლმე. და რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ჩვენ არა მარტო რეპორტი წარვადგინეთ ამ გზით, ანუ ციფრული გზით, არამედ ეს იყო ორმხრივი დისკუსია, ანუ მათი მხრიდან იყო კითხვები, რომელსაც პასუხი გავეცით და ასევე იყო კომენტარები, რომელიც ჩვენთვის უკავშირია და შესაძლებლობა მოგვეცა, რომ ამ დიალოგის და დისკუსიის ფარგლებში შემდეგი რეპორტები კიდევ უფრო ამორგებული გავაკეთოთ საზოგადოების ინტერესზე და მივაწოდოთ ზუსტად ის ინფორმაცია, რაც მათ აინტერესებთ. ჩვენ წინა შემთხვევაზე ვისაუბრეთ იმ დარგებზე, რომელსაც პირდაპირ და უშუალოდ შეეხება და შედარებით ნაკლებად შეიძლება ეს დარტყმა ნახონ. სანამ კონკრეტულ პროგნოზებზე გადავალთ, აი ამ ნაწილში რამე განახლება ხომ არ არის და დაზუსტება ხომ არ არის გაკეთებული, ხომ არ გაფართოვდა წრე მიმართულებებისა, რომელსაც კორონავირუსიდან გამომდინარე, აი ნორმალიზების ეტაპამდე პირდაპირ და უშუალოდ შეიძლება რომ რაღაცა ზარალი მიადგეს და რა მიმართულება ამ შემთხვევაში. ამ მიმართულებით, ანუ წრეზე ვამბობთ, რომ თითქმის ყველა სექტორი აუცილებლად შეეხება ყველა სექტორს. თუმცა ეს შეხება იქნება განსხვავებული სიმძაფრის. რა თქმა უნდა, ტურიზმი, ავიაცია და ტურისტთან დაკავშირებული სხვა სექტორები ისევ რჩება, თუმცა ამას ემატება უძრავი ქონება, რომელიც ანუ
ძალიან აქტიურ კონტაქტზე ვარ TBC ბანკის კლიენტებთან და არა მარტო დატას ვუყურებთ და ინფორმაციას, არამედ პირდაპირ გამოკითხვებს ვაკეთებთ. ანუ ვხედავთ, რომ ადამიანები თავიანთ ლიკვიდურ აქტივებს ინარჩუნებენ და პრაქტიკულად თავს იკავებენ გრძელვადიან არალიკვიდურ აქტივებში თავიანთი ინვესტიციის განხორციელებისგან. და ასევე აღსანიშნავია, რომ ის შეზღუდვები, ანუ ხალხმა დაიწყო ადაპტირება გარემოსთან, რაც გულისხმობს, რომ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებისგან, სიარულისგან თავს იკავებენ, რაც სავაჭრო ცენტრებს და მაღაზიებსაც რომელიც როგორც წესი ისეთი მოწყვლადი შეიძლება არ ყოფილიყო, მაგრამ ამ ფაქტორის გათვალისწინებით ასევე ძალიან მოწყვლადია და ამ მიმართულებითაც საკმაოდ ყოველ შემთხვევაში მოკლევადიან პერიოდში ველოდებით, რომ მნიშვნელოვანი დარტყმა იქნება. ბატონო თარ, ანუ დავიწყოთ სცენარების მიხედვით. ცოტა ისე გამომდის, იმიტომ ჩართული ვიყავი ამ კონფერენციაში და არ მინდა რაღაცეები დავამატო, იმაზე მეტი ვიდრე ის პროგნოზებია, რომელზეც დღეს შედარებით მყარად შეიძლება საუბარი. თუნდაც ის, რაც მე საუბრობდა, რა შეგიძლია გითხრათ თემაზე ბაზისური ან სტრესული ვარიანტის შემთხვევაში და რა ძირითადი სხვაობებია გამომწვევი მიზეზებს შორის იმ შოკიდან თუ შოკებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ რამდენიმე მერი დამეთანხმება გუშინდელი ანალიტიკოსებისგან და სტუმრებისგან, რომლებიც ამ კონფერენციის ნაწილნი იყვნენ, მიუთითებდნენ ერთბაშად რამდენიმე შოკზე, რომელსაც ქართული ეკონომიკა იღებს ამ პერიოდში. დიახ, საბაზო სცენარი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ არის სცენარი, რომელიც არც ოპტიმისტურია და არც პესიმისტური, ანუ რეალურად მართლა რასაც ქვია არის საბაზო სცენარი, სადაც არის სხვადასხვა დაშვება, ყველაზე დეტალებში არ შევჩერდები, მაგალითად ტურიზმის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს დაახლოებით 25%-იანი კლება წელიწადზე, მთლიანი წელი, თუმცა რა თქმა უნდა, ეს კლება თანაბრად არ იქნება განაწილებული და იგივე მაგალითად აპრილში გვაქვს 95%-იანი კლება, ანუ პოზიტივში, მცირე პოზიტივში გადადის მხოლოდ თქვა სექტემბერში, ოქტომბერში და ცოტა მატულობს დეკემბერში. ამ მაჩვენებელზე, წლიურ მაჩვენებელზე ასევე მოქმედებს ის, რომ იანვარში ქონდა ძალიან დიდი ზრდა, ნაწილობრივ თებერვალში არ ქონდა ესეთი ვარდნა და რა თქმა უნდა საბაზო ეფექტი გვაქვს დაბალი, იმიტომ რომ შარშან რუსეთის სანქციების გამო ტურიზმის სექტორი არ იყო ისეთი ძლიერი, როგორც თქვა იყო მოსალოდნელი. ანუ როგორც მე მიმაღნიშნა, ჩვენ ველოდებით, რომ მეორე კვარტალი იქნება რა თქმა უნდა ძალიან მძიმე, იქნება ვარდნა მთელ რიგ ინდუსტრიებში და უკვე შემდეგ თქვა შეიძლება ასე უკვე შეთქვათ დასტაბილურება მეტნაკლებად მესამე კვარტალი უკვე მეტნაკლებად ზრდა მეოთხე კვარტალი უფრო ძლიერი შედარებით და 2000 უკვე 21 წელში დაახლოებით ვფიქრობთ, რომ სადღაც 6.7% იქნება ზრდა, იმიტომ რომ უკვე ძალიან დაბალი იქნება საბაზო ეფექტი ისევ 2020 წლის. ნუ 20 წელს რაც შეეხება ზუსტად რთულია რიცხვის თქმა, სადღაც 1.7-1.5% მივიღეთ ზრდა საშუალოდ. რა თქმა უნდა, იმ პირობით, რომ ეს მნიშვნელოვანი შემარგმელებელი ფაქტორები, როგორიც არის მაგალითად ფისკალური სტიმული და საგადასახადო შეღავათები და გადაუადება და ასევე კლება, რეალურად აქ იყო საუბარი ლიკვიდობაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოწყვლად სექტორებში და ეს ეხება როგორც კომპანიებს, ასევე შინამეურნეობის მოსახლეობას, რომ მაქსიმალურად შემცირდეს ეს ფულადი სახსრების დანაკლისი რეალურად. ეს არის მოკლევადიანი პრობლემა. ამას რა თქმა უნდა, როგორც საგადასახადო შეღავათები და გადაუადება და ასევე ხარჯები, ასევე ბანკების მიერ სესხების გადაუადებაც მნიშვნელოვნად უწყობს ხელს და შოკს რეალურად გარკვეულწილად ანეიტრალებს შეიძლება, რომ არ ბილებს, შეიძლება ასე თქვას, რომ არ ბილებს. ნუ რა თქმა უნდა, სხვა დაშვებებიც გვაქვს, იგივე ნავთობის ფასებზე, აქ ანგარიშიც არის და წინა გადაცემებში ვისაუბრეთ, რომ აქედანაც გვაქვს ნეგატივი. იგივე გზავნილების შემთხვევაში, ექსპორტის შემთხვევაში, თუმცა ყველაზე დიდი ვარდნა იქნება, რა თქმა უნდა, ტურიზმიდან, ანუ როგორც საშუალოდ, ასევე ამ თვეებში სხვა მიმართულებიდან ამისგან გამომდინარე ყველაფერი რაც მასთან კავშირში იყო და იდეაში კავშირში ყველაფერი. თავარი კითხვა, რაც გუშინ ისმოდა კონფერენციაში ჩართული მონაწილეებისგან იყო TBC კაპიტალის ანალიტიკოსების დამოკიდებულება ერთ-ერთი მთავარი პარამეტრის მიმართ ეს იყო ინფლაცია. ბევრს გადაჭარბებული ოპტიმიზმი შენიშნა თქვენს გათვლებში. მე პასუხებით
ვიცი, განჭრეტა არ ჭირდება ჩემგან, რას პასუხობდა ოთარ ნადარაია, მაგრამ ამ პარამეტრზე მინდა ცოტა მეტი ვისაუბროთ, ორთავე სცენართან მიმართებაში, რომ გაამაგროთ შესაბამისი არგუმენტით, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილი, რაც ახლა საქმე ენდილი სტუდიიდან მიდის, ფაქტიურად პრეზენტაციას ვაკეთებთ, იქნება სწორედ ინფლაციაზე. როგორი იქნება ეს მაჩვენებელი მიმდინარე წელს და გაისად? კი ბატონო, ინფლაციას რაც შეეხება, ანუ ჩვენი მოდელი, ანუ თბის კაპიტალის მოდელით ძირითადი აქცენტი გვაქვს გასვლით კურსზე და იცით რომ მაგალითად შარშან ზაფხულში პროგნოზი ძალიან ზუსტი იყო, რომ თქვა იმ გასვლითი კურსით გაიზრდებოდა, ასე თქვა ინფლაცია. ხა ერთი თემაა, როცა საუბრობთ ჩვენ გასვლით კურსზე, აქ არის საუბარი დოლარი ლარზე. აქ არის ეგრეთ წოდებულ შეწონილ გასვლით კურსზე საუბარი, სადაც ევრო არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე რუბლი, ლირა და სხვა. რა თქმა უნდა, მოქმედებს სხვა ფაქტორები, როგორც არის ნავთობის ფასები, მოქმედებს შიდა მოთხოვნა, ზოგადად შიდა მოთხოვნა ჩვენ არ ვთვლით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ჩვენს რეალობაში, განსხვავებით მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატებისგან, დიდი ეკონომიკა, თუმცა ანგარიშგასწევი ფაქტორი ეს არის და ამ ფაქტორების კომბინაციას ასევე თუ დაუმატებთ მაღალ საბაზო ეფექტს, ანუ დღეს ჩვენ მაღალი ინფლაცია გვაქვს რეალურად, ეს შემდეგ თვეებში, ანუ ერთი მხრივ ეს ეფექტი გავა, მეორე მხრივ რა თქმა უნდა, თუ იგივე შეწონილი სავაჭრო პარტნიორების მიხედვით შეწონილი კურსი, ანუ დაახლოებით რუბლი, ლირა და ძირითადად ევროზეა საუბარი, ეს კურსი თუ მნიშვნელოვნად არ გაუფასურდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 2%-ზე გავა წლის ბოლოს. რა თქმა უნდა, არის საბაზო თქვენ დაშვებას აკეთებთ, რომ იქნება რეფინანსირების განაკვეთის ზრდა წლის პირველ ნახევარში. დიახ, აწევა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით ამ დონეზე, კურსის დაახლოებით ამ დონეზე რეფინანსირების განაკვეთი დაახლოებით 1% დაიწევს წლის პირველ ნახევარში, იმიტომ რომ ზოგადად ჩვენაერ ეკონომიკებში, როცა შემოდინებები კლებულობს და დამცირდება სამწუხაროდ განაკვეთის აწევა გვიწევს, იმიტომ რომ იგივე მაკროეკონომიკური სტაბილურობას არ შეექმნას საფრთხე კურსი მაქვს და ინფლაცია პირველში 10%-ის დაახლოებით 10%-ის ფარგლებში, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი რა არის, თუ ჩვენი შეფასებით, თუ დღევანდელი ნიშნულიდან კიდევ უფრო მნიშვნელოვნად გაუფასურდა კურსი, უკვე გვაქვს ჩვენ ინფლაცია, უკვე გექნება ჩვენ ინფლაციის ზეწოლა და ამ შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ განაკვეთი კიდევ უფრო აიწევს. განაკვეთი კიდევ უფრო აიწევს. ჩვენ საბაზო სცენარზე ვლაპარაკობთ. საბაზო სცენარზე ვლაპარაკობთ, სტრესული სცენარზე შეიძლება საუბარი ისევ და ისევ დავამატებ, რომ სტრესული სცენარი ვფიქრობ, რომ ძალიან კონსერვატიულია რეალურად ახლა. სტრესული სცენარი, ვინც რისკების მართვაზე მუშაობთ, ყოველთვის არსებობს, კარგ დროსაც არსებობს რეალურად. და რა თქმა უნდა, ამ სტრესულ სცენარზე უფრო მეტი გაუარესება გვაქვს. თუმცა ისევ და ისევ ამბობ, რომ ჩვენი საბაზო სცენარი, ახლა მაგათი ტურიზმზე მოგახსენებთ, აპროცში გვაქვს 95%-იანი ვარდნა რეალურად. მე ვფიქრობ, რომ არ მინდა თქვა, არ ძალიან კონსერვატიულია, არ ძალიან ოპტიმისტურია, არის ვფიქრობ რეალისტურია. თქვენს რაპორტში, რომელიც ვებგვერდზე გაქვთ წარმოდგენილი, ძალიან საინტერესო იყო, ასევე ის ჩვევები, რომელიც აისახა თანხებში, იგივე ის იქნება პოსტერმინალებით გადახდების შემცირება და ასე შემდეგ. მე არ მინდა რომ სასალკე ჩამოვთვალოთ, თქვენ მინდა რომ წარმოადგინოთ ეს და საერთო სურათი დაგვანახოთ, ჯამში ამა რა გავლენა იქონია და არის თუ არა სადმე ზრდა ამ მიმართულებით, როდესაც იგივე დისტანციურ შეძენაზე მომსახურების დისტანციურ მიღებაზე გადავიდა მომხმარებელი, აი სადმე გამოჩნდა თუ არა პლუსი და სად არის მინუსები, ანუ ბალანსი სადმე იკეთება თუ პირიქით მომჭირნეობაზე გადავიდა. თქვენ ახსენეთ მუდმივ კომუნიკაციას სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებთან, ანუ საუბარია TBC-ის კლიენტურაზე და ასევე ამ ანალიზისას რომ მოაყოლოთ მათი დამოკიდებულება და განწყობები. ეხლა განწყობებს აქვს ყველაზე მთავარი გავლენა ფორმირებაზე იმ მოლოდინებისა, რადგან უთავთან გავაგზავნებთ შემდეგ საუბარს. კი ბატონო. ანუ უშუალოდ ქცევას რაც შეეხება, ანუ პირველ რიგში, ანუ ინფორმაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი და სხვადასხვა სტატისტიკის დეპარტამენტი იქნება თუ სხვადასხვა უწყება ინფორმაციის მიღებას აქვს დროშიც დომილება, რაც გულისხმობს, რომ დაგვიანებით ვიღებთ ინფორმაციას. ამიტომ ბანკში მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენი შიდა ინფორმაცია, რომელიც არის პოსტერმინალებზე ბარათებით გადახდები, რომელიც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი მაჩვენებელია, ეს გავუზიაროთ საზოგადოებას და ჩვენს პარტნიორებს, რომ მათაც ჩვენთან ერთად შეძლონ დაკვირვება. ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ანუ სურათი ადასტურებს ჩვენს მოლოდინებს. ანუ ერთი არის, რომ ზოგადად ბარათებით გადახდა არარეზიდენტების მიერ 13 მარტის მდგომარეობით მხოლოდ 25%-ით არის შემცირებული
ჯამურად და ტურიზმის სასტუმროებში 50%. ანუ ეს ძირითადად გამოწვეულია იმით, რომ ჩვენ ვსაუბრობთ 7-დან 13 მარტის პერიოდზე. ჩვენ ამ ინფორმაციას აუცილებლად ყოველკვირეულად, ან ორ კვირაში ერთხელ დავააპდეითებთ და აუცილებლად გაუზიარებთ ჩვენს პარტნიორებს. რაც შეეხება, ანუ მეორე მნიშვნელოვანი მაჩვენებელს ეს არის საცალო ვაჭრობა და საცალო ვაჭრობაში შეინიშნება ზრდა და არა მხოლოდ საკვებში, არამედ ტანსაცმელი ტექსტილშიც, რაც ნიშნავს იმას, რომ ერთ-ერთი კომენტარი სხვათა შორის რაც მივიღეთ არის, რომ 8 მარტის პერიოდია და ზუსტად მაგიტომ იყო, თუმცა შედარება გვაქვს წლიდან წლამდე, ანუ 8 მარტის შარშანდელი 8 მარტიც გათვალისწინებული იყო ამ მონაცემებში და მათ დავინახეთ, რომ ჯერჯერობით ხალხი მაინც თავს არ იკავებდა ასე ვთქვათ ხარჯვისგან და ასევე საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებზე სიარულისგან და ამის გამო არც დადიოდნენ მათ შორის სავაჭრო ცენტრებში, ვაჭრობდნენ ყიდულობდნენ პროდუქტს, ანუ განწყობა მომხმარებლის 13 მარტის მდგომარეობით ჯერჯერობით შეცვლილი არ იყო. თუმცა აუცილებლად დავაკვირდეთ ერთად მოვლენებს და ამ ინფორმაციას ჩვენ აუცილებლად გავაზიარებთ. ოთარ, მთავარი თემა არამხოლოდ გუშინ ეკონომისტებს შორის რაც ამ პერიოდში დისკუსია მიდის, რომ საქართველოს ყველა შემთხვევაში დაჭირდება გარკვეული პოპულარულ ენაზე ვიტყვი გადაზღვევა ფინანსური ჩვენს ენაზე ვიტყვი ერთგვარი ფინანსური ბალიში, რომელიც სასურველია და დიდი ალბათობით ყველანაირად უნდა ვიცადოთ, რომ მოვიზიდოთ გარე რესურსის აიმისოთ, რომ დაბალანსდეს ის ფინანსური შემოსავლების ნაკლოვანებები, რაც გვექნება დღეს იქნება ფინანსთა სამინისტროს საუბარი საერთაშორისო სავალუტო ფონდთან საუბარი არის ბიუჯეტის დეფიციტის ზრდაზე და ყველა სხვა პარამეტრების გადახედვაზე იმ ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში, რაც მათ წარმოადგენს და ცხადია იქ ბევრი სხვა სასაუბროც აქვს. ამ ყველაფრის გათვალისწინებით რა ფინანსურ გადაზღვევაზე შეიძლება იყოს საუბარი ყველა სცენარის გათვალისწინებით თქვენი პროგნოზებიდან გამომდინარე. დიახ, ჩვენ როგორც შევაფასეთ დაახლოებით ყველა ეფექტის გათვალისწინებით. მარტო გავთვალისწინოთ, რომ მარტო შემოდინების შემცირება არ გვაქვს, ანუ ასევე იმპორტიც მცირდება. იგივე ნავთობის ფასების გამო ასევე იმპორტი დამოკიდებულია ექსპორტზე და ტურიზმზე და რა თქმა უნდა შიდა მოთხოვნაზე, ანუ სამხმარო და ბიზნეს განწყობები არის მნიშვნელოვნად გაუარესებული, ამიტომ იმპორტის შემცირებაც გვაქვს და აი ეს თქვა ჯამური ეფექტი, წმინდა ეფექტი დაახლოებით როგორც შევძელით შეფასება საბოლოო სცენარში არის 450 მილიონი დოლარი. ახლა კითხვა არის საიდან უნდა მოვიდეს ეს 450 მილიონი დოლარი. რა თქმა უნდა, თქვენ ახსენეთ საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები, ბაზრები, ნუ. დიახ, ზოგადად დღეს არის აქტიურად საუბარი და უკვე მიღებულია გადაწყვეტილებები, რომ გამოყოფილია მნიშვნელოვანი თანხები ჩვენაირი ქვეყნებისათვის, განსაკუთრებით იმ ქვეყნებისათვის, რომლებიც ძალიან დამოკიდებული არიან ტურისტულ სექტორზე და ჩვენ ახლა პირდაპირ კუნძულებს თუ არ ჩავთვლით, ძალიან მაღალია ჩვენთან დამოკიდებულება, პრინციპში ჩვენ და ხორვატია შეიძლება ითქვას, რომ გამორჩეულად მაღალია ტურიზმის წილი და ვფიქრობთ, რომ რეალისტურია ამ ხრივ თანხების მიღება და რთული არ იქნება და მოხდება გარკვეული მნიშვნელოვანი დაბალანსება. ანუ მეორე მხრივ იგივე იცით, რომ მაგათ ეროვნულ ბანკმა 20 მილიონი დოლარი გაყიდა, შეიძლება თუ ჩათვლიან საჭიროდ კიდევ თქვათ მილიონს გავსი გადაწყვეტილებები. ეხლა გასვიტყვის რაც შეეხება, ანუ ვესტები რომ მოკლედ თქვა. ზოგადად იცით რომ რო შემოდინების შემცირდა და კურსი გაუფასურდა, ეს ლოგიკურია, ხო თქვა. ეხლა კითხვაა სანამდე შეიძლება ეს წავიდეს და სანამდე უნდა წავიდეს, თქვა. აქ ახლა ერთი პრობლემა რა არის ჩვენ შემთხვევაში, რომ იგივე დოლარიზაციის გამო, ასევე იმის გამო, რომ ზოგადად ჩვენთან სამხმარო ბიზნეს განწყობები სამწუხაროდ ლარი დოლარის კურს დიდწილად უკავშირდება და ჩვენ წილად გადაცემებში ქონდა იგივე ICT-ის ინდექსი დაყვება პრაქტიკულად ლარი დოლარის კურს, ანუ კურსი თუ მნიშვნელოვნად გაუფასურდა რეალურად დღევანდელი დონიდან, არა? გარდა იმისა, რომ ინფლაციას გამოიწვევს, ანუ ეს რა თქმა უნდა იმპორტს შეამცირებს და მნიშვნელოვნად შეამცირებს, თუმცა შეამცირებს ეკონომიკის დის შემცირების ხარჯზე. იმიტომ რომ ეხა იმის იმედი რომ თქვათ გაუფასურების დროს ჩვენ უცბად ჩვენთან ან მეტი ტურისტი ჩამოვა ან იმპორტს ექსპორტი ჩამოვანაცვლოთ, ეხა რა თქმა უნდა განსაკუთრებით ამ სიტუაციაში ამაზე საუბარი არ არის. ამიტომ ვფიქრობთ რომ ეს უფრო დამატებითი შოკი იქნება ჩვენი აზრით რეალურად ან იმ ფონზე როცა თქვათ საგარეო დაფინანსების წყაროები არსებობს და პირიქით გამოყოფილიც არის ეს თანხები, ანუ ჩვენ ამიტომ ეს საბოლოო სცენარში ჩავთვალეთ რომ დაახლოებით არსებული გაუფასურება ერთი მხრივ მეორე თქვათ ფისკალური და ასევე სხვა
სახსრებით ეს დაბალანსდება. ხა კურსს შეეხება კიდევ ერთხელ მინდა დავალუსტო, თუ არ გამიგზავნა სიტყვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომელ კურსზე ვსაუბრობთ რეალურად, რა თქმა უნდა, ყველაზე პოპულარულია დოლარი, ლარი, ჩვენთან ეს საყოფითი რაც არის, მაგრამ ჩვენ შესწავლილზეც მოგვიწევს. დიახ, რა თქმა უნდა, რომელიც დოლარი რა არის დამოკიდებულია როგორც შემოდინება გადინებაზე უხეშად რო ვთქვათ, ასევე დამოკიდებულია ევრო, დოლარი, სხვა და სხვა ვალუტებზე. ხა დოლართან მიმართებაში მოკლედ ვიტყვი, ანუ რა თქმა უნდა, არის რისკი რომ დოლარი გამყარდეს სოფლიო ბაზრებზე, თუმცა ჩვენი შეფასებით ეს ძალიან ნაკლებად სავარაუდოა, ალბათობა დაბალია, რატომ? იმიტომ რომ მიუხედავად ფედის გადაწყვეტილებისა. გამყარებაზე საუბრობ, ანუ რეალურად, ანუ გამყარების რისკი არის, რატომ? იმიტომ რომ დოლარი, ვთქვათ, გამყარება კი ბატონო. დოლარი არის ეწოდებული უსაფრთხო აქტივი safe haven, როგორც ეძახიან ინგლისურად და როცა დოლარი არ ამარტო ყარდება მაშინ როცა ამერიკაში კარგად საქმე არის, მაშინაც კი პარადოქსულად როცა ამერიკის გარდაცვლილად საქმე, ამის რისკი არის, თუმცა მეორე მხრივ თქვენ როგორც ახსენეთ, ანუ ფედმა ძალიან აგრესიულად დაწია განაკვეთები, რა თქმა უნდა ეს დოლარის გაუფასურებისკენ მუშაობს და მეორე არგუმენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ 2014 წლიდან განსხვავებით, როცა დოლარი ეს თქვა გაუფასურებული იყო სხვა ვალუტებთან მიმართებაში, დღეს არის დოლარი რეკორდულად გამყარებული. შეიძლება ითქვას, რომ ასე ძლიერი არასდროს ყოფილა. რა თქმა უნდა, როცა ძლიერია ვალუტა, ეს არ გამორიცხავს შემდგომ გაძლიერებას, თუმცა ძლიერი ვალუტის კიდე გაძლიერება უკვე ამის ალბათობა ცოტა. ამიტომ აი დაახლოებით ამ ვარაუდებით და ამ დაშვებებით ფიქრობთ, რომ დაახლოებით ეს გაუფასურება ჩვენ შეფასებით საკმარისი უნდა იყოს. ბოლო კითხვა, სანამ მერისთან რეზუმირებას გავაკეთებ შემდგომ კომუნიცირებაზე TBC კაპიტალის კვლევებისა, ეროვნული ბანკის კურსი მაინც განსხვავდება იმ კურსისგან, რაც არის რეალურად ქუჩაში. რაც საკმაოდ ხშირად არ ხდება, როგორც წესი, ქუჩა გარკვეულწილად ასახავს გარკვეულ ტრენდს და მიმდინარეობას. ამ შემთხვევაში რასთან შეიძლება გქონდეს საქმე, როცა 2-3 თეთრით რეალურად ქუჩაში გადაწყვეტებში უფრო იაფია ამ შემთხვევაში და რეალურად მაინც 1-3-თან ნიშნული დაულაშქრით გუშინ უკვე ოფიციალური კურსით. იქ კითხვა რო საშუალოზე საუბრობთ თუ ისევ ამასთან მივიდივარ. რომელ თუ იმ მომენტის ასე ვთქვათ კურსზე, ასევე ეგრეთ წოდებული ოფიციალური კურსი 1-3-თან ეგრეთ წოდებული ოფიციალური კურსი არის რა, რომ ვთქვათ დღევანდელი ვაჭრობა ისახება ხვალ ოფიციალურ კურსში. ასევე თქვენ ახსენეთ ვთქვათ განსხვავებები ყიდვა-გაყიდვა შორის და ესეც ამ ძალიან დიდი მერყეობის დროს ეს ზოგადად ხანიზდება, პატარა მერყეობის დროს ცირდება და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ჩვენთან ანუ სხვა რამე პრობლემა როგორც ადრე იყო რომელიღაც სხვა ქვეყნებში რომ ვთქვათ ერთი კურსი ეს არის, მეორე ეს არის, ერთი პრობლემა ჩვენთან არ არის. ამ კითხვასაც გავეცეთ პასუხი, რაც აქაც გწერენ და ეს იყო მიზეზი ამ კითხვის დასმისა. კომუნიცირება ჩვენ მივიღეთ ასევე კონფერენციის შემდეგ ოფიციალური რელიზი TBC-სგან, სადაც ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე საუბრობს, რომ თითქმის ყოველკვირეულად მოხდება ინფორმაციის განახლება. მე თქვენ ამაზე გასულ კვირაში საუბრობდით და გიორგი თხელიძემ გუშინ უკვე ოფიციალურად დაადასტურა და რა რეჟიმი აქვს TBC კაპიტალს ამ ვითარებაში, რა ტიპის განახლებას გაუკეთებს ინფორმაციებს. მე მგონი ოთორთან ერთად და თქვენთან ერთად წინა შეხვედრაზე 2008 წლის პერიოდიც გავიხსენეთ, როცა კომუნიცირების ხარისხი თქვენს და საზოგადოებას შორის იყო ძალიან მაღალი. კი ბატონო. ანუ რეჟიმი არის რომ ანუ როგორც იცით ჩვენ ძალიან დეტალურ კვლევებს შარშანდელი წლის განმავლობაში სექტორულ დეტალურ კვლევებს ვაკეთებდით, სადაც წარდგენა ხდებოდა, არ ვიცი, თვეში ერთხელ თუ ორ თვეში ერთხელ. ანუ ეხლა გადავდივართ სხვა რეჟიმზე, იმიტომ რომ ინტერესები მომხმარებლის მხრიდან არის შეცვლილი და საჭიროებები არის შეცვლილი, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ იქედან გამომდინარე თუ როგორ შეიცვლება გარემო, კვირაში ერთხელ ან ორ კვირაში ერთხელ განახლებებს გავაკეთებთ, რომელიც სხვადასხვა ციფრული არხების საშუალებით აუცილებლად მივაწოდებთ დაინტერესებულ მხარეებს. და რა თქმა უნდა, აქაც გესტუმრებით. ჩვენ ამ ინტერესში ნამდვილად. მადლობა დიდი. ოთარ ნადარაიას, TBC-ის მთავარ ეკონომისტს, მერი ჩაჩაინძეს, TBC კაპიტალის მმართველ დირექტორს, გვირდებით ხშირად ნახავთ მათ, ძალიან საინტერესო დასკვნებით და მიგნებებით. მნიშვნელოვანია ის გზავნილები, რასაც
TBC კაპიტალი გააკეთებს ამ ხნის განმავლობაში და ეს იქნება ძალიან გახშირებული კომუნიცირება, რომ მივაწოდოთ საქმიან საზოგადოებას ყველა დეტალი. ინფორმაცია მნიშვნელოვანია და ჩვენ ინფორმაციის მიმართულებაზე ვაკეთებთ აქცენტს, რომელიც ახლა ლევან თაღიაშვილმა უნდა შემოგთავაზობს, რა საფრთხე შეიცავს საზოგადოებრივი ტრანსპორტი კორონავირუსის პირობებში და როგორ უმკლავდებიან ამ გამოწვევას სხვა ქვეყნების მთავრობები. ამაზე სწორედ მან მოუყარა თავი ინფორმაციას და საქმიანი დილის მაყურებელს გააცნობს ახლა შედეგებს ლევან დილომშვიდობისა, როგორი არის ის შედეგი, რომელიც შენ ამ ინფორმაციის მოგროვებისას შეაგროვა. დილომშვიდობის, ანა მივესალმოთ ჩვენს მაყურებელს. საზოგადოებრივი ტრანსპორტი ნებისმიერი ქალაქის გულია და რაც შეიძლება დიდხანს უნდა მოხდეს ცხადია მისი შენარჩუნება, წინააღმდეგ შემთხვევაში გადაადგილება ძალიან გართულდება. თუმცა უნდა ვაღიაროთ, რომ ვირუსის გადატანის ერთ-ერთი ხელშემწყობის საშუალება სწორედ საზოგადოებრივი ტრანსპორტია. მაგალითად, ჩინეთში ეს დიდი პრობლემა გახდა და ინფიცირებულთა რაოდენობის გაზრდას შეუწყო ხელი, რადგან მხოლოდ ვუჰანში იყო ტრანსპორტი აკრძალული, დახურული სივრცე, შიდა ვენტილაცია და ბევრი ადამიანი ინფექციის გადატანისთვის ნამდვილად ხელსაყრელ პირობებს ქმნის. გარდა ამისა, მძღოლებისთვის, მემანქანებისთვის თუ სხვა თანამშრომლებისთვის ცალკე რისკ ფაქტორია გასათვალისწინებელი. სხვადასხვა სახელმწიფოებმა უკვე მიიღეს შესაბამისი ზომები და საზოგადოებრივ ტრანსპორტში ნაღდი ფულით გადახდა აკრძალეს. ავრცელებენ საინფორმაციო ბროშურებს, პრევენციისთვის საჭირო ზომებს და ასე შემდეგ. დეზინფექცია და ჰიგიენის დაცვაც ცალსახად საჭიროა და ამას თბილისის მერიაც ნამდვილად ყოველდღიურ რეჟიმში ახორციელებს. ტექნოლოგიურად განვითარებულ სახელმწიფოებში, ტაქსში, მეტროში ან ავტობუსში მგზავრები QR კოდით არეგისტრირებენ საკუთარ სახელებს და გვარებს, რათა უფრო მარტივი გახდეს ვირუსის წყაროს დადგენა და იმ ადამიანების აღმოჩენა, ვისაც კონტაქტი ჰქონდათ დაინფიცირებულებთან. აზიის ქალაქებში ხელის სადეზინფექციო ხსნარიც ხელმისაწვდომია ტრანსპორტში, გადაიარაღდა კონდიცირების სისტემაც, რათა უკეთესი ვენტილაცია მოხდეს და ინფექციის რისკი შემცირდეს. რაც შეიძლება თითქმის ყველა მათგანზე ითქვას ისაა, რომ ჰიგიენის ნორმები ყველგან გამკაცრებულია და მათი დაცვა ყველგან აუცილებელია. არსებობს სხვა საშუალებებიც ჰონკონგში მაგალითად რობოტ დამლაგებლებსაც კი იყენებენ სადეზინფექციოდ. ევროპაში გაუქმებულია წინაკარებები მძღოლებისთვის რისკის შესამცირებლად. სატრანსპორტო დარგის ექსპერტები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები კი გასცემენ რეკომენდაციებს და უფრო მეტი სიფრთხილისა თუ შეზღუდვებისკენ მოუწოდებენ მთავრობებს. მათი თქმით აუცილებელია საზოგადოებრივი ტრანსპორტის, მეტროს, სამარშრუტო ტაქსის მძღოლებმა და მგზავრებმა ყველა უკლებლივ გამოიყენონ პირბადე. 70 წელს გადაცილებული მოქალაქეების საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა მაქსიმალურად შემცირდეს, მგზავრთა აუდიო გაფრთხილება მოხდეს ავტობუსში, სამარშრუტო ტაქსში, მეტროში, მატარებელში, სადგურებში, ქცევის წესების შესახებ და ნორმების დაცვის შესახებ. ყოველდღურად შემოწმდეს ტრანსპორტის პერსონალის მძღოლის ტემპერატურა, რაც ასევე აუცილებელია. ავტობუსები შეივსოს მხოლოდ 50% და ეს გაკონტროლდეს ვიდეო კამერით, რათა მაქსიმალურად უზრუნველყოს მინიმალური მანძილის დაშორება. სამედიცინო პუნქტების ამუშავება რკინიგზასა და მეტროს სადგურებში ასევე გასცემენ რეკომენდაციას, რომ ვირუსის გავრცელების მაღალი ალბათობის პირობებში 2 კვირით შეჩერდეს სამარშრუტო ტაქსების თუ სხვა სატრანსპორტო ტიპის მომსახურება და მთავრობამ კომპანიებს აუნაზღაუროს შესაბამისი ხარჯები. ასეთია ის რეკომენდაციები, რომელსაც გასცემენ სხვადასხვა ორგანიზაციები. მადლობა ლევან, საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ კი გვემზადებით შემდეგი სტუმრების მისაღებად. აზიურმა ბირჟებმა შედარებით უკეთესი სტარტი აჩვენა უშეფას, თუმცა ნიუ-იორკის ბირჟას 9%-იანი ვარდნის შემდეგ გონზე მოსასვლელად გაჩერება დასჭირდა. წამყვანი საინვესტიციო კომპანიის გალტენ დაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე შემოგვიერთდება გალტის სათა ოფისიდან და სტუდიაში ევა ბოჭორიშვილს ველოდებით გალტენ დაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსს.
ოლსტოუნი გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი. ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს. საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. ოლსტოუნი, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. ჩაასხი ჯამურად 50 ლიტრის საწვავი და ყოველ ჯერზე მიიღე საჩუქრად 500 ქულა გალფ კლუბის ბარათზე. გალფ კლუბი. დაიბრუნე 10 თეთრი ყოველ ლიტრ საწვავზე. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. გუგლ შემატკივროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულშემატკივრობთ ერთმანეთს. რადგან გვჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი, ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. ისარგებლეთ ემბავუდის სპეციალური შეთავაზებით. შეიძინეთ დახვეწილი დიზაინით გამორჩეული მაღალი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა საოჯახო ავეჯი და მიიღეთ საჩუქრად 600 ლარამდე ფულადი ვაუჩერი. ავეჯი თქვენი კომფორტისთვის იქმნება ემბავუდში. განაახლეთ ჩვენთან. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ გიყვარს. იცინი. ალაგებ. ერთობი. ცხოვრების უდიდეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. ახალ კორონავირუსთან დაკავშირებული მითითებები თვითიზოლაციაში მყოფი პირებისთვის. თუ თქვენ ქვეყანაში დაბრუნდით ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ განსაზღვრული ეპიდემიური რისკის მქონე ქვეყნიდან: ჩინეთი, სამხრეთ კორეა, ირანი, იტალია, საფრანგეთი, ესპანეთი, გერმანია, ავსტრია, ან ამ ქვეყნების გავლით, ვალდებული ხართ 14 დღის განმავლობაში დარჩეთ იზოლაციაში. ქვეყანაში შემოსვლისას ეპიდემიოლოგი შეამოწმებს თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობას. ის გაგაცნობთ თვითიზოლაციის წესებს, რის შემდეგაც ხელმოწერით უნდა დაადასტუროთ, რომ იღებთ პასუხისმგებლობას მათ დაცვაზე. თუ ეპიდემიოლოგის შეფასებით თქვენი საცხოვრებელი ადგილი შეესაბამება თვითიზოლაციის მოთხოვნებს, თვითიზოლაციას გაევლით სახლში. სხვა შემთხვევაში გადაყვანა მოხდება შერჩეულ საკარანტინო სივრცეში. ასევე საჭიროა თვითიზოლაციაში ყოფნა. თუ თქვენ გქონდათ კონტაქტი კორონავირუსით დაავადებულ პირთან და არ გაქვთ ვირუსისათვის დამახასიათებელი სიმპტომები. თვითიზოლაციაში ყოფნის პერიოდში იყავით სრულად იზოლირებული სხვა პირებისგან. ხშირად დაიბანეთ ხელების საპნითა და წყლით. გამოიყენეთ მხოლოდ თქვენთვის გამოყოფილი საყოფაცხოვრებო ნივთები. კატეგორიულად აკრძალულია თვითიზოლაციის სივრცეში ვიზიტორების და სტუმრების მიღება. მეგობრებთან და ოჯახთან კონტაქტი იქონიეთ ტელეფონისა და ინტერნეტის გამოყენებით. საკვების გადაცემა დასაშვებია არაპირდაპირი კონტაქტით. თვითიზოლაციის პერიოდის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტრო და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესაბამისი უწყებები განახორციელებენ მონიტორინგს. ჯანმრთელობის მონიტორინგი შეიძლება განხორციელდეს უშუალო კონტაქტის გარეშე, ტემპერატურის თვითგაზომვით. ცხელების ან რესპირატორული ვირუსული ინფექციის მსგავსი კლინიკური ნიშნების შემთხვევაში დაუყოვნებლივ მიმართეთ 112-ს. საქართველოს მთავრობა. ფინური საერთაშორისო სკოლა, პირველი და ერთადერთი ავტორიზებული სკოლა ამიერკავკასიაში, სადაც სწავლება სოფლიოში ნომერ პირველი სასწავლო მოდელის მიხედვით ხორციელდება. 2020-2021 სასწავლო წლისთვის რეგისტრაცია დაწყებულია და გრძელდება 31 მარტამდე. მოსწავლეთა მიღება მიმდინარეობს პირველ-მეხუთე კლასებში. გიორგი ცდილობს, რომ ნინოს თავი მოაწონოს, თუმცა მას მომსახურე პერსონალისთვის დასატოვებლად ნაღდი ფული არ აქვს. მაგრამ უცებ მას გაახსენდა, რომ ამ პრობლემის მოგვარება უკვე ბარათით და ტერმინალით შეიძლება. რესტორანსა თუ ბარში სათანადო მომსახურებისას თანხის დატოვება მომსახურე პერსონალისთვის ბარათის და ტერმინალის მეშვეობით. გლოვო აპლიკაციაა, რომელსაც ყველაფერი მოაქვს, რაც გსურს. მოგშივდა? სუში? ან პიცა მოგინდა?
ტუტინგალი, სურსათი, ფარმაცევტული პროდუქტები, ყვავილები და საჩუქრები. გადმოწერე აპლიკაცია და შეუკვეთე ბოლოს გაცვლას. ბანკი პასუხისმგებლიანი დაკრედიტების რეგულაციის გამარტივების შესახებ დღეს მეტ ინფორმაციას გაავრცელებს, ამასთან დაკავშირებით ცების მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული. მთავრობამ ზამთრის კურორტებზე სეზონის დახურვის გადაწყვეტილება მიიღო და როგორც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე თქვა, საბაგიროების მუშაობის შეჩერებაზე დავალება უკვე გაცემულია. საკანონმდებლო ორგანოს შენობაში გამოყოფილია გადამღები ჯგუფის მუშაობის კონკრეტული ლოკაციები, რესპონდენტების ჩასაწერად პარლამენტს 3 ლოკაციაზე ტრიბუნები განთავსდა და შეიცვალა ჟურნალისტებისა და დეპუტატების ამ ფორმით კომუნიკაციის ფორმა. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო მოქალაქეების განცხადებებსა და ოფიციალურ კორესპონდენციას სამინისტროს შენობის მისაღებში განთავსებული სპეციალური ყუთის მეშვეობით მიიღებს. ეროვნული ბანკი პასუხისმგებლიანი დაკრედიტების რეგულაციის გამარტივების შესახებ დღეს გეგმავს მეტი ინფორმაციის გაცემას, ამასთან დაკავშირებით CEP-მა ინფორმაცია განცხადება თავად გაავრცელა, რომელშიც აღნიშნულია, რომ საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ფიზიკური პირების დაკრედიტების რეგულაციის გამარტივებისა და მის პრინციპებზე დაფუძნებული მიდგომის განმტკიცების გადაწყვეტილება მიიღო. ეს გულისხმობს, რომ სესხის გამცემ სუბიექტებს მომხმარებლების დაკრედიტებასთან დაკავშირებით ადმინისტრაციული ტვირთი შეუმცირდებათ და რისკების მართვაში მეტი მოქნილობა ექნებათ. მათ შორის შემცირდება სესხის მომსახურების კოეფიციენტებისათვის განსაზღვრული შემოსავლის ზღვრების ოდენობა. აღსანიშნავია, რომ რეგულაციის ძირითადი პრინციპი უცვლელი რჩება და სესხის გამცემა ორგანიზაციამ სესხაბელს ისეთი ფინანსური ვალდებულება არ უნდა დააკისროს, რომელიც მომსახურებაც მომხმარებლისათვის მნიშვნელოვან ფინანსურ სირთულეს წარმოადგენს. უფრო დეტალურად პასუხისმგებლიანი დაკრედიტების რეგულაციის გამარტივების შესახებ დღეს მეტი გვეცოდინება, რა თქმა უნდა, მუდმივად განახლდება ინფორმაციები BM წერტილიჯზე და გვექნება შესაძლებლობა ვისაუბროთ აქტიურად ამ თემებზე. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით სამკერვალო საწარმოები მზად არიან, რომ აქტიურ რეჟიმში დაიწყო პირბადეების წარმოება. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა სამკერვალო სექტორის წარმომადგენლებს გუშინ შეხვდა. კომპანიების ხელმძღვანელებმა გამოთქვეს მზადყოფნა მისი თქმით, რომ კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში საპრევენციო ღონისძიებების განხორციელებაში მაქსიმალური ძალისხმევი და რესურსით გვერდში დაუდგნენ სახელმწიფოს და საკუთარ მოქალაქეებს. ნათქვამია თავად სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. საქართველოში კორონავირუსის ინფიცირება ამ დრომდე 33 შემთხვევაა დადასტურებული. ერთი პაციენტი უკვე გაწერილი არის ინფექციური საავადმყოფოდან, კიდევ ერთის გაწერას დღეს ველოდებით. მთავრობამ შესაძლოა ხანდაზმულთა დასახმარებლად 700-მდე მოხალისე დაიხმაროს. ამის შესახებ იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმა გუშინ თქვა, რომლის თქმითაც საკოორდინაციო საბჭოს თათბირზე ეს საკითხი განხილულია, თუმცა ამ დროისათვის შესაბამისი ღონისძიების გატარების შესახებ გადაწყვეტილება ჯერ საბოლოოდ მიღებული არ არის. რა კონკრეტული დახმარების გაწევა შეეძლებათ მოხალისეებს დაევალოთ, ამ დროისათვის ჯერ ცნობილი არ არის, დეტალური ინფორმაცია განახლდება მთავრობის ადმინისტრაციის მხრიდან. რუსთავის ავტობაზრობის მმართველი კომპანიის ავტოპაპას გენერალური დირექტორის გადაწყვეტილებით მთავრობის მიერ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით რამდენიმე ქვეყანასთან საზღვრის ჩაკეტვის გამო შემცირებული გაყიდვების გათვალისწინებით ავტობაზრობის პარტნიორები გარკვეული დროის განმავლობაში შეღავათით ისარგებლებენ, როგორც კომპანიის გენერალური დირექტორის განცხადებაში აღნიშნული, პარკირების საფასური ყველა დღეზე 2-3 ლარი იქნება, რაც მათი შეფასებით ავტობაზრობის პარტნიორებს რთულ პერიოდში ავტომობილებით ვაჭრობას გაუადვილებს. ბოლო ერთ კვირაში რილოს ბაზრობაზე მომხმარებელთა აქტივობა 30%-ით არის შემცირებული. BMG-თან ნილომოლის პრეზიდენტმა ლევან გაგუამ ისაუბრა. ამასთან დაკავშირებით ის ამბობს, რომ მოლოდინი მიმდინარე კვირაში საქართველოს მთავრობის მხრიდან ქვეყანაში საგანგებო ვითარების გამოცხადებასთან დაკავშირებით, რადგან არსებობს სავაჭრო ცენტრის მენეჯმენტი პროცესების განვითარების შესაბამისად მოქმედებს. ველოდებით და ალბათ მიმდინარე კვირაში საგანგებო ვითარება თუ იქნება, ვაჭრობა არ იქნება და რა თქმა უნდა მეწარმეებს იჯარის გადასახადს ამ შემთხვევაში არ გადავახტენებინებთ. ამბობს გაგუა. სადგურის მოედანზე მდებარე თერგის ბაზრობის მოვაჭრეები კი ვირუსის პრევენციის მიზნით ბაზრობის 2 კვირის დაკეტვას და გადასახადების დროებით შეჩერებას მოითხოვენ. მათი თქმით, მოვაჭრეთა უმრავლესობა მხოლოდ იმიტომ აგრძელებს მუშაობას, რომ საიჯარო თანხა აქვთ გადასახდელი.
ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადებული არ არის, თუმცა კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა დაავადების გავრცელების პრევენციისათვის მთავრობამ იანვრის ბოლოდან დაიწყო. რა გაკეთდა ამ დრომდე კორონავირუსის წინააღმდეგ? ყველა ინფორმაცია სალომე მეცხვარეშვილმა მოუყარა თავი. საქართველოს უცხოელი მოქალაქეებისთვის 2 კვირით იხურება 18 მარტიდან საზღვარს გადმოკვეთენ მხოლოდ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები. უკვე დღეიდან ჩაიკეტა საზღვარი საქართველოსა და რუსეთს შორის. 14 მარტიდან 10 თვის განმავლობაში შეჩერდა საქართველოს სომხეთსა და საქართველოს აზერბაიჯანს შორის მოქალაქეების გადაადგილება. საქართველოსა და თურქეთის მთავრობების ერთობლივი გადაწყვეტილებით ასევე იზღუდება სარფის საბაჟო გამშვებ პუნქტზე გადაადგილება. სატვირთო გადაზიდვებს შეზღუდვა არ ეხება. ჩოულ რეჟიმში იმუშავებს ვალესა და კარწახის საბაჟო გამშვები პუნქტები. ავიარეისები ჯერჯერობით ოფიციალურად არის შეჩერებული ჩინეთთან, იტალიასთან და ირანთან. სეზონის დასრულებამდე დაიხურა საქართველოს სამთო კურორტები. მთავრობამ 1 აპრილამდე ყველა სასწავლო დაწესებულებაში შეაჩერა პროცესი. სკოლებისა და უნივერსიტეტების ნაწილი ელექტრონულ სწავლებაზე გადავიდა. შეწყვეტილია ჯარში გაწვევა. სახელმწიფო უწყებებს ასევე მიეცათ მკაცრი რეკომენდაცია უკიდურესი აუცილებლობის გარდა მაქსიმალურად შეიზღუდოს სამუშაო მივლინებები საზღვარგარეთ. გაუქმდა კულტურული და სპორტული ღონისძიებები. მთავრობამ რესტორნებსა და კაფე-ბარებს მისცა რეკომენდაცია დროებით შეწყვიტონ მომხმარებლების მიღება და მიწოდების სერვისზე გადავიდნენ. ასევე მოუწოდებენ კაზინოებს, სლოტ კლუბებსა და ტოტალიზატორებს კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის დროებით შეაჩერონ მუშაობა. თბილისის მერიამ მიიღო გადაწყვეტილება მოიჯარე კაფე-ბარები 2020 წლის იჯარის გადასახადისგან გაათავისუფლოს. რაც შეეხება ცენტრალურ მთავრობას. გასულ კვირას პრემიერ-მინისტრმა ეკონომიკის სტიმულირების ანტიკრიზისული გეგმა წარადგინა, რომელიც მოიცავს ბიზნესისთვის, რომლებიც დაზარალდებიან სესხების გადავადებას ბანკების მხრიდან. ამავე შეთავაზებით სარგებლობენ ფიზიკური პირებიც. სასტუმროებს, რესტორნებსა და ტურისტულ საქმიანობასთან დაკავშირებულ ბიზნესს გადაუადგებათ მომდევნო 4 თვის განმავლობაში გადასახდელი ქონებისა და საშემოსავლო გადასახადები. მთავრობა გააორმაგებს DGG-ს დაბრუნებებს. გაკეთდება სპეციალური სახელმწიფო პროგრამა, რომლის საშუალებითაც სასტუმროების ნაწილი მიიღებს საბანკო სესხის 6 თვის პროცენტის თანადაფინანსებას. 26 თებერვალს საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. ამავე დღეს მთავრობამ საგანგებო უწყებათა შორისი საკოორდინაციო ჯგუფი შექმნა, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს. ექსპორტი შემცირდება, ტურიზმში კლება რომ იქნება ის გარდაუვალია, შემოსავლები ამ მხრიდანაც დაგვაკეთდება და კიდევ ბევრი მიმართულება, რაც კორონავირუსის გამო ეკონომიკაზე კონკრეტული რიცხვებით აისახება. ამ რეალობაში ანუ საკმაოდ რთულად განჭვრეტან მომავალზე ეკონომიკის მთავარ პარამეტრებთან დაკავშირებით ევა ბოჭორიშვილთან უნდა გავაგრძელოთ საუბარი. გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთდა სტუდიაში. ევა, მოგესალმებით. ჯერჯერობით სტატისტიკამ, რაც და ეროვნულ ბანკმა რაც გუშინ მოგწოდა, ძალიან კარგი რიცხვები იყო, თუმცა ეს არ უკავშირდება მარტს. ეს იყო თებერვლის მონაცემები, იგივე გარდამავალი რიცხვებთან დაკავშირებით. მოდი ჯერ ის რაც ოფიციალურად გვაქვს იმ მონაცემებს გადავხედოთ. თქვენი ანალიტიკა როგორი არის ამ საკითხთან დაკავშირებით? მოგესალმებით. დაგეთანხმებიანა, რომ აი ხა ამჟამინდელი მაკროეკონომიკური პარამეტრები ნამდვილად არ გამოგვადგება მომავლის გასაჭრელად და აქ გვექნება მინუსები და დავინახავთ მომდევნო თვეებში. ესე იგი ჩვენ გვაქვს ვაჭრობის სტატისტიკა თებერვლისთვის, აქ არის იმპორტის შემცირება 0.5%, უმნიშვნელო კლება არის ეს ჯერ ქვეყნების მიხედვით და პროდუქციის მიხედვით არ გვაქვს და 19 მარტს იქნება ხელმისაწვდომი, თუმცა ეს ახლა ნაწილობრივ შეიძლება უკავშირდებოდეს, ახლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვირუსი რაც არის, იმიტომ რომ იყო ინფორმაცია, რომ ჩინეთთან მიუხედავად იმისა, რომ მცირე წილია, რაღაც შეფერხებები იყო თებერვალში ექსპორტში. მიუხედავად ახლა ექსპორტში მცირე კლება გვაქვს, იმპორტი არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, დამხობით 8.6%-ით და ეს იმაზე მიუთითებს, რომ ანუ ეს ეფექტი რო არ დამდგარიყო მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში, ანუ ეკონომიკა საკმაოდ კარგად ვითარდებოდა და შესაძლოა ესე იგი რადგანაც ექსპორტი შეგვიმცირდა და იმპორტი გაიზარდა თებერვალში სავაჭრო დეფიციტი იყო გაღრმავებული მიუხედავად ამისა ჩვენ ყველას გვახსოვს რომ ლარის კურსი ამ პერიოდში მყარდებოდა. ეხლა მეორე მნიშვნელოვანი მონაცემი რაც წინა კვირაში გამოქვეყნდა ეს არის ინვესტიციები.
და ამ კუთხით მიუხედავად იმისა, რომ ნეგატიური მოლოდინები იყო, მეოთხე კვარტალში ინვესტიციების გაორმაგება გვაქვს და ჯამურად, ანუ წლიურ ჭრილში რო შევხედოთ, მეორე კვარტალში იყო კლება, მესამე კვარტალში ოდნავის დაგქონა და მეოთხეში მნიშვნელოვანი და ჯამურად შარშან, ესე იგი, ქვეყანამ 1.3 მილიარდი დოლარის ინვესტიცია მიიღო, დაახლოებით ეს არის იგივე დონე, რაც იყო 2018 წელს და ეს არის მთელი ეკონომიკის 7%. ეხლა თვითონ ინვესტიციების განაწილებას რო უყუროთ, ანუ საიდან მივიღოთ ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია, მეორე ადგილზეა თურქეთი და აქ გამოვყოფდი ერთ ფაქტორს, ანუ რომ მიუხედავად იმისა, რომ შარშან თურქეთში იყო ძალიან რთული ეკონომიკური ვითარება, საქართველოს მიმართულებით ინვესტიციები გახუთმაგდა. ანუ ეს რას ნიშნავს? ანუ პირველ რიგში ნიშნავს, რომ ჩვენ თუ კარგ ბიზნეს გარემოს შევინარჩუნებთ, აუცილებლად კაპიტალი შემოვა იმ ქვეყნიდან, სადაც არის გაურკვევლობა და ვფიქრობთ, რომ ეხა აი ამ სიტუაციას რო გადავიტანთ, ეკონომიკას რო გავაძლიერებთ და აუცილებლად დაგვჭირდება ჩვენ ბიზნეს გარემოს შემდგომ გაუმჯობესებას ფიქრი და რეფორმება, აუცილებლად დაუბრუნდებით ჩვენ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი სავაჭრო პარტნიორის ქცევა თუნდაც ბოლო კვარტალში გასული წლის ამის დასტურია. ამის დასტურია, ცალსახა დასტურია და ერთი კიდე რაც უნდა გამოყვა ამ ინვესტიციებში არის რეინვესტიციების კომპონენტი, რომელიც ძალიან გაზრდილია, დაახლოებით მთელი ინვესტიციების 50% იყო რეინვესტიცია, რაც უცხოურმა კომპანიებმა საქართველოში დატოვეს და არ გაიტანეს. აქაც ანუ ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, ის რეფორმა, რაც იყო მოგების გადასახადის რეფორმა, რომელიც 2017 წლიდან დაიწყო, ამასაც ჰქონდა პოზიტიური გავლენა. იყო თუ არა უკვე ამ ყველაფრიდან გამომდინარე, აი თურქეთის მაგალითიდან გამომდინარე და ჯამში ჩვენ მიმდინარესთან დაკავშირებით მე მგონი ძირითადად არაფერი განსაკუთრებული ისეთი არ რჩება, რა მიგნებებზეა საუბარი ამ რთულ ვითარებაში. მე არ ვიცი ეს დიდი ალბათობით ეს ყველაფერი მომავლის განსაჭრელად და დასაგეგმად პროგნოზების გასაკეთებლად ნაკლებად გამოგვადგება. ნაკლებად გამოგვადგება, კი. და რა რეალობისთვის უნდა მოვემზადოთ, რა პრიორიტეტებს ახავს გალტენ დაგარტი საიმისოდ, რა ვითარება თქვენს კლიენტებთან, ანუ რაზე რეაგირებენ ყველაზე მეტად და რა მიგნებებზე შეგიძლიათ დღეს უკვე საუბარი. ამ კუთხით, აი რამდენიმე მიმართულებაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ანუ ყველას ანუ გვესმის კარგად რომ ძიმე ვითარება ამ ვირუსთან დაკავშირებით და სიტუაცია შეიძლება კიდევ უფრო მეტად დამძიმდეს, თუმცა ეხა რომ უყურებთ საქართველოს ეკონომიკას, რამდენიმე ფაქტორი მნიშვნელოვანია რომ გამოვყოთ, ანუ როგორ გადაიტანს ეკონომიკა ამ გამოწვევას. ესე იგი, პირველი ეს არის რომ ჯობია რომ ყველანაირი სცენარისთვის ვიყოთ მზად, არის მოლოდინები რომ 2-3 თვეში აღმოიფხვრება ეს ვირუსი და შეჩერდება და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ეკონომიკა პლუსში გავა, მაგრამ თუ ეს გაგრძელდა და ზუსტად არავინ არ ვიცით როდის დასრულდება. მინიმუმ 2 კვარტალი ვთქვათ კიდე. ხო, თუ გაგრძელდა, იქნება რეცესია, ეკონომიკა მინუსებში გადავა და რაც უფრო ადრეულ ეტაპზე გვექნება დათვლები, გაანგარიშებები გაკეთებული, ფსიქოლოგიურად მით უფრო კარგად გვექნება მომზადებული და რა უნდა გავაკეთოთ ეს ნაბიჯებიც წინასწარ გვექნება გადადგმული. ეხლა მეორე რაც მნიშვნელოვანია და რაც მინდა რომ გამოვყვა არის რომ კარგია, ან ძალიან პოზიტიური ფაქტორია, რომ ბიზნეს წრეები, სამთავრობო სტრუქტურები, ანალიტიკოსები, ან მუდმივ კომუნიკაციაში არიან და მათ შორის აი ბიზნეს გადაცემების ახლა როგორც არის თქვენი გარდა, რაც ადრე არ იყო ხოლმე ადრეული შოკების დროს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია სწორი ანალიზის და ერთმანეთისთვის მონაცემების გაზიარებისთვის. ეხლა მესამე მიუხედავად იმისა, რომ ეხლა ჩვენ მუდმივად საუბრობთ, რომ განათლებაში პრობლემები გვაქვს და ასე შემდეგ, მაინც უნდა აღვნიშნოთ, რომ ქვეყანაში პროფესიონალიზმი გაზრდილია ეხლა წლების განმავლობაში და ეს ეხება, რა თქმა უნდა, ბიზნეს წრეებსაც. აი ეხლა უშუალოდ ჩვენი კომპანიის მაგალითზე რო ავიღოთ, ხო, ბოლო 2 წელიწადში ძალიან გაიზარდა მომართვიანობა ბიზნესების, რომ სურთ, რომ თავიანთი ბიზნესი იყოს data driven, ანუ მონაცემებზე დაყრდნობით გაკეთდეს შესაბამისი გაანგარიშებები და ვფიქრობთ, რომ ეს კრიზისის და პოსტკრიზისულ პერიოდში კიდევ უფრო გაიზრდება და შესაბამისად ბიზნეს გადაწყვეტილებები არ იქნება სპონტანური, იქნება შესაბამისი ანალიზი გაკეთებული და რაც რა თქმა უნდა უფრო კარგია რომ ავიცილოთ სხვადასხვა ნეგატიური გავლენები. აუცილებლად უნდა შევეხო ტურიზმის სექტორს. ეხლა რა თქმა უნდა ტურიზმი არის ის დარგი, რომელიც პირდაპირ წნეხის ქვეშ არის ამ სიტუაციაში, თუმცა აი ხა
ჩვენ უნდა გადავხედოთ ზოგადად ბოლო პერიოდში რა მოვლენებიც იყო. ეს არის სხვადასხვა გრიპები, მსოფლიოში რაც ბზინვარებდა, ქათმის გრიპი, ღორის გრიპი, სხვადასხვა სტიქიური უბედურებები, რაც გვესმის ამ ცუნამთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ასევე ლოკალური შოკები, როგორც არის ტერორისტული აქტები. აი, ამ მთელ მონაცემებს რო გადავხედოთ მსოფლიოს მასშტაბით და თითოეულის ქვეყნის მასშტაბი, კი არის, აი ეს მომენტი არის, რომ ერთი წელი არის დარტყმა და შემდეგ კიდევ უფრო სწრაფად იზრდება ტურიზმი და ეხლა ამ შემთხვევაში ჩვენც ანუ იმედი გვაქვს რომ ეს ყველაფერი რო გადაივლის, ტურიზმი გაიზრდება და კიდე ერთი ფაქტორი უნდა აღვნიშნოთ, რომ შეიძლება ხა ის ადამიანები, ვინც არიან რისკისკენ მიდრეკილები, შეიძლება სხვა შორეულ ქვეყნებში არ მოგზაურონ და უფრო საქართველოში წამოვიდნენ. ანუ ეს გათვლებით შეგვიძლია დაუშვათ. ხა მეხუთე რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რაც აი ბოლო დღეებში აი იყო პანიკური შესყიდვები და ასე შემდეგ, აი აქ აი რო ჩავიხედოთ ოფიციალურ სტატისტიკაში, მნიშვნელოვანია შევხედოთ აი ეკონომიკის თვითიზრუნყოფის კოეფიციენტები აქ დათვლილი საქსტატს, ანუ ზოგადად წარმოების კუთხით. და აი ბოლო წლებში ჩვენ რასაც უყურებთ, ხორცის პროდუქტების წარმოება იყო მნიშვნელოვნად გაზრდილი და აი რო შევხედოთ თვითონ ხორცის წარმოებას. აქ აი წლების განმავლობაში 2012 წელს რო შევედაროთ, ხო, მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ადგილობრივი წარმოების კომპონენტი ადგილობრივი მოხმარების დაკმაყოფილებაში. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ რა თქმა უნდა, ეხლა არის დიდი საფრთხეები, რომ მიწოდების ჯაჭვები შეიძლება შეფერხდეს და ასე შემდეგ. ანუ ჩვენს ეკონომიკას მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს ეხლა რა თქმა უნდა ვაღიაროთ, რომ იმპორტზე დამოკიდებულება გარკვეული სასურათო პროდუქტების მიმართულებით, მაგრამ ამ ხრივაც ქვეყანას შეუძლია უფრო მეტი ადამიანი გამოკვებოს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი რო ჩავიხედოთ უშუალოდ ციფრებში, ხორცის პროდუქტების სახეობაში, კვერცხის წარმოება და ასე შემდეგ, აქ გაუმჯობესება გვაქვს, ანუ ჩვენმა ეკონომიკამ წინა წლებთან შედარებით შეუძლია რომ მეტი გამოკვებოს. ხა ეს კიდე რატო არის მნიშვნელოვანი? ზოგადად, როდესაც ხდება კრიზისები, ადამიანები მოიხმარენ აუცილებელ პროდუქტებს და ამ შემთხვევაში ეს აუცილებელი პროდუქტები ერთ-ერთი სახეობა არის ეს სურსათი, რაც აუცილებლად გვჭირდება. ახლა ჩვენ სტრუქტურას რო შევხედოთ, ჩვენი მოხმარების, შინამეურნეობის მოხმარების სტრუქტურაში 30%, ანუ მე-13 უკავია სურსათს. ხა რო შევედაროთ იგივე ევროკავშირის ქვეყნებს, ეს მაჩვენებელი იქ არის 8%, ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ეს კომპონენტი კრიზისის დროს რა თქმა უნდა ექნება გარკვეული ნეგატიური გავლენა, მაგრამ ყველაზე ნაკლებად მცირდება და ამ შემთხვევაში ეს კომპონენტი რომ გაგრძელდება, ანუ ჩვენ ადგილობრივ ეკონომიკას ექნება საშუალება, რომ ეს მოთხოვნის ნაწილი დააკმაყოფილოს. ერთი მხრივ, ანუ მოხმარება ამ ნაწილში მკვეთრად არ შემცირდება, ანუ შედარებით ნაკლებად შემცირდება, ვიდრე თქვათ ახლა ფუფუნების საგდების მოხმარება და მეორე ის, რომ ეკონომიკის ეს დარგები აწარმოებენ და შესაბამისად ესეც ჩვენი ეკონომიკისთვის ერთ-ერთი დადებითი ფაქტორია. და აგრეთვე უნდა აღვნიშნო, არ უნდა დაგვაუწყდეს ამ საგარეო დაფინანსება ასეთ პირობებში, ანუ ჩვენ ვიცით, რომ სავალუტო ფონდმა გამოყო 50 მილიარდი დოლარი, გუშინ იყო დამატებითი განსხვავება, რომ მზად არის 1 ტრილიონი დოლარის გამოყოფისთვის და თუ საჭირო იქნება ეს თანხები უნდა გამოვიყენოთ. მილიარდზე ევროზე საუბარი და ბოლოს, ანუ ერთი კომენტარი მინდა გავაკეთო, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში ხა მოგების გადასახადის რეფორმაც აღვნიშნეთ და იყო სხვადასხვა რეფორმები, რომელიც უკავშირდებოდა ეკონომიკის დივერსიფიცირებას, გაძლიერებას და ასე შემდეგ, ანუ მათ შორის შეგვიძლია ვახსენოთ აგრეთვე თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები, ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულება. მიუხედავად ამისა, ანუ ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ იყო პრობლემები ბიუროკრატიის დასთან დაკავშირებით და იყო პრობლემები ზოგადად გადაწყვეტილებების გაჭიანურებასთან დაკავშირებით. ეხლა კრიზისის პერიოდში და პოსტკრიზისულ პერიოდში, აი ვფიქრობთ, რომ ეს ნაწილი გახდება უფრო ეფექტური. ანუ ამის იმედი გვაქვს და ეკონომიკის მოქნილობა გაიზრდება, ანუ რომ ყველას კარგად გვესმის, რომ აუცილებელია, რომ ამ კრიზისს გაუმკლავდეს და შემდეგ ეკონომიკა დაუბრუნდეს აქტიურად თავის მდგომარეობას და ვფიქრობთ, რომ ამ კუთხითაც აი ამ ბიუროკრატიის შემცირება ნიშნავს, რომ ეკონომიკა უფრო სწრაფად გაჯასახდება. მიღებების დასწრაფება, მათ შორის პოზიტიურისაც ჩვენ ერთ-ერთს ამ თქვენს მიერ დაანონსებული და დღესველით ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი დღეს გააკეთებს განცხადებას რეგულაციების
მე არ მინდა წინასწარ პროგნოზირება მათ მაგივრად. ცვლილებაზე. ცალკეული მიმართულებების გადახედვაზე, იმ შერბილებაზე, რომელიც არც თვითონ ჯამში პასუხისმგებლიანი დაკრედიტების არცვლისო ანონსი ესეთია, თუმცა დაველოდოთ პურნალეჟავას. კი, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ეჭვი მაქვს, რომ ეს ნაწილი არის თქვენს მიერ მითითებული 8 პუნქტიანი გეგმიდან ბოლოს. ევა, მადლობა. ევა ბოჭორიშვილთან ძალიან საინტერესო საუბარს, სულ რამდენიმე წუთში უკვე მის ვიდეო ვერსიას ტრადიციულად BMG-ზე ნახავთ. გალტენ ტაგარტის კვლევების მიმართულების ხელმძღვანელი საუბრობდა ჩვენთან ეთერში და სულ რამდენიმე წუთში, ოღონდ მანამდე ჩვენ კიდევ რამდენიმე სიუჟეტი გვექნება. შემგვერთება გოგა მელიქიძე იქნება უკვე ჩართვაზე. ამ რიცხვებში, პროგნოზებში ადამიანების ისტორიების არ გვავიწყდება. კომპანია არქის 14 წლიანი ისტორიის კიდევ ერთ წევრზე უნდა მოგიყვეთ ოჯახზე, რომელსაც არქის საიმიჯო რგოლებთან შესაძლოა უკვე იცნობთ, თუმცა ახლა კიდევ უფრო ახლოს უნდა გაგაცნობთ. მარიამ ადამია სტუმრობდა ამ ოჯახს, სახლს, რომელიც ტერიტორიულად მუხიანში მდებარეობს და მხოლოდ საქმიან ისტორიას, სამწლიან ისტორიას ინახავს, ასეთია მოკლე აღწერა, დანარჩენს კი სიუჟეტში ნახავთ. ეს არქელი ნინო ამირხანაშვილის ოცნების სახლია, ოჯახის, რომელსაც არქის საიმიჯო რგოლიდან და ბილბორდებიდან ვიცნობთ, თუმცა ახლა უფრო ახლოს გაგაცნობთ. პროფესიით ისტორიკოსი ამჯერად მხოლოდ საკუთარი ისტორიის წერით არის დაკავებული და ყოველდღიურად ოჯახის საქმეებში მთავარ როლს ითავსებს. ასე ხდება, როცა გიყვარს და გარემოც მხოლოდ სიყვარულით არის მოწყობილი, რაშიც მნიშვნელოვანი როლი კომპანია არქიმ და მისმა გუნდმა შეასრულა. ეს არის ჩვენი ოცნების სახლი ნამდვილად, სიყვარული ძალიან დიდი ოდენობით არის ჩვენს ოჯახში. სიმშვიდეა ჩვენ სახლში, რაც მთავარია. კარგი აურა არის, ვინ შემოდის, ყველა ამას აღნიშნავს. მე ვთვლი, რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ მივედით არქისში, იმიტომ რომ იმდენად მორგებული აღმოჩნდა ჩვენთვის პირობები, გადახდისაც, მდებარეობის მხრივ, მნიშვნელოვანი იყო ყოფილიყო სიმშვიდე, მზიანი მხარე. სართული იმ მომენტში ძალიან კარგი არჩევანი ჰქონდათ. შეგვირჩიეს ბინა, უკვე მესამე წელია არქის კორპუსში ვცხოვრობთ. დილა ოჯახში ყველასათვის ერთი და იმავე დროს იწყება და როდესაც მაღვიძერა 8 საათს უჩვენებს, ყველა სამზადისში ერთვება. საუზმე სახლში აუცილებლად დედის ხელებით მზადდება. დანარჩენი წევრები კი ბაღში, სკოლაში და სამსახურში გასანაწილებლად ჩქარობენ. აქ დაგვიანება არავის ეპატიება, ამიტომ დროული ნაბიჯებით სახლიდან დანიშნულების ადგილისკენ ინაცვლებენ. ჩვენი ყოველდღიურობა იწყება ბავშვების მომზადებით. ანა მიყავს მამას, გადანაწილებული გვაქვს. შემდეგ რო გავაცილებთ, უკვე ვიწყებთ მე და ტიტე მზადებას და მივდივართ ბაღში. შემდეგ ოჯახის ადი ის სტანდარტულად უნდა დაუხდერო ანა დაბრუნდება სკოლიდან. ვცდილობთ მანამდე მოილიოს ანამ გაკვეთილები, რომ შემდეგ უკვე ტიტე რომ მოდის უნდა თამაში. თავისუფალ დროს კი ოჯახი ერთად ატარებს, ხოლო ტრადიციული გასართობი მულტფილმების ყურება, ფაზლის აწყობა ან და კითხვა, მაგრამ მაინც აქტივობები განსხვავებულია განწყობისა და სეზონის ცვალებადობის მიხედვით. თუმცა ტიტე ნებისმიერ ამინდში ახერხებს სახლთან მდებარე პარკში ბავშვებთან და ცხოველებთან ერთად გართობას. ტიტეს უყვარს ფაზლებით თამაში. ძირითადად ვერთვება ხოლმე მამაც, მასთან ერთად აწყობს, ანაც. მე ძირითადად ვცდილობ ხოლმე იმ დროს თუ რაიმე საქმე მაქვს საქმეს მივხედო. ანა ძალიან უყვარს ხატვა. თავისუფალ დროს უსმენს მუსიკას და ჩართული არის თავის სამყაროში. სახლში თითოეულ კუთხეს თავისი დანიშნულება აქვს და სამწლიან ისტორიას იტევს, რომელიც კიდევ უამრავი 3 წელი გაგრძელდება. ბინაში, რომელიც ნაშენებია სიყვარულით და რაც მთავარია, ხარისხიანი მასალებით. არქი ზოგადად მშენებლობაში იყენებს იტონგის ბლოკს, რომელიც არის ენერგოეფექტური და ნამდვილად აისახება ჩვენ ყოველთვიურ კომუნალურ გადახდებში მისი ეფექტურობა. ესეთი აქტიური არქელები აღმოჩნდით. მივიღეთ ჩვენი ეზოს გამწვანებაშიც მონაწილეობა ბავშვებთან ერთად. მოგვიწია გადაღებებზე სიარული, ჩავერთეთ საიმიჯო კამპანიაში, გადაგვიღეს რეკლამაში, რომელიც ტელევიზიითაც გადის, Facebook-ით, ბავშვებს ძალიან უხარიათ ხოლმე, YouTube-ზეც ვართო, ტიტი აღნიშნავს ხოლმე, გვაქვს მთელი ქალაქის მასშტაბით ბილბორდებზე ვართ, ვეცდებით კიდევ თუ კი რაიმე ისეთი საჭიროება იქნება, რომ ჩვენ არქის დაუდგეთ მხარში, აუცილებლად არ დავიხევთ უკან.
არქი წამყვანი დეველოპერული კომპანიაა საქართველოში, რომელიც 2006 წელს დაარსდა და უკვე 14 წლიან გამოცდილებას ითვლის. კომპანიას 15,000-ზე მეტი არქელი ჰყავს, რომელზეც ზრუნვა არქის გუნდის თითოეული წევრის ყოველდღიური საფიქრალია. კრისტალბეტზე ყველა ბილეთი იგებს. დადებს სონი სპორტზე ყოველჯერზე დაატრიალე კრისტალბეტ კოქტეილი, მიიღე მომენტალური პრიზები, მოიგე წილი 1,800,000 ლარიდან და ჯიპ რანგლერ რუბიკონი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. შეგაწუხათ შეფერილობამ, აბზობამ, მუცლის ტკივილმა, ინტოქსიკაციამ. ევკარბონის აქტიური, ნატურალური და მცენარეული კომპონენტები მალევე მოხვრით შვებას. ევკარბონი უხერხული პრობლემების დელიკატური გადაწყვეტა. პრეპარატი დამზადებულია ავსტრიაში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. მალეოჯი, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ სწავლობ. ისვენებ. ემზადები. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. ქართული რძის ნიშნის მეშვეობით დახლზე შეგიძლიათ გამოარჩიოთ ნედლი რძით დამზადებული ყველი და რძის პროდუქტები. ეს არის განმასხვავებელი ნიშანი და მიეთითება იმ პროდუქტზე, რომელიც მზადდება მხოლოდ ნედლი რძით და არ შეიცავს რძის ფხვნილსა და მცენარეულ ცხიმს. ნიშანი ხელს შეუწყობს ნედლი რძით წარმოებული პროდუქტის პოპულარიზაციას და დაეხმარება მომხმარებელს გააკეთოს ინფორმირებული არჩევანი რძისა და რძის პროდუქტების შეძენისას. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. Renoxi. აირჩიე უმაღლესი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ლაქსაღებავები და წებოცემენტი, რომელიც დამზადებულია უახლესი ტექნოლოგიებით. იყავი გამორჩეული და კრეატიული. Renoxi. შეცვალე შენი სამყარო Renoxi-ის სფერებით. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები. როგორ ვრცელდება COVID-19 და როგორ დავიცვათ თავი მისგან. COVID-19 არის ახალი კორონავირუსის მიერ გამოწვეული ინფექციური დაავადება. ადამიანებს შორის ეს დაავადება ვრცელდება ძირითადად წვეთების მეშვეობით, რომლებსაც ინფიცირებული პირი გამოყოფს ლაპარაკის, ხველის თუ ცემინების დროს. ეს წვეთები შეიძლება მოხვდეს ახლოს მყოფთა პირზე ან ცხვირზე. წვეთები ჰაერში შორს არ ვრცელდება. დაახლოებით 1 მეტრის შემდეგ ისინი სწრაფად ეშვებიან სხვადასხვა ზედაპირზე. სწორედ ამიტომაა, რომ დაავადება ადამიანებს შორის ვრცელდება, ძირითადად ახლო კონტაქტის დროს. ზედაპირზე ვირუსის სიცოცხლის ზუსტი ხანგრძლივობა დღემდე დაუდგენელია. შესაბამისად, მიზანშეწონილია ზედაპირის რეგულარულად დეზინფექცია, განსაკუთრებით COVID-19-ით ინფიცირებულთა სიახლოვეს. ჩვენ ხელებით ვეხებით ბევრ ზედაპირს, რომლებიც შეიძლება იყოს ვირუსით ინფიცირებული. შესაბამისად, უნდა მოვერიდოთ ხელით შეხებას თვალებზე, ცხვირსა თუ პირზე, რათა თავიდან ავიცილოთ ვირუსის გადატანა ჩვენს ორგანიზმში. ხველისა თუ ცემინების დროს სახეზე აიფარეთ მოხრილი იდაღვი და გამოიყენეთ ერთჯერადი ცხვირსახოცი. გამოყენებული ერთჯერადი ცხვირსახოცი დაუყოვნებლივ მოათავსეთ თავსახურიან სანაგვეყუთში. ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის ყველაზე ეფექტიანია ხელების ხშირად დაბანა წყლითა და საბნით, ან ალკოჰოლის შემცველის სადეზინფექციო საშუალებით. ამ გზით თქვენ გამორიცხავთ ვირუსით ინფიცირებას, თუ კი იგი თქვენს ხელზე მოხვდა. გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას. საქართველოს მთავრობა. ტელეკვირა. ულიმიტო მობილური ინტერნეტი მაგთისგან 5 ლარად. ჩაირთე პაკეტი აპლიკაციით MyMagthi ან კოდით PIPKI 157 OK.
წყლის ზალა უსაზღვროა. მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუმტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე გუშინას ვაჭრობის გახსნისთანავე ყველა წამყვანი ინდექსი მკვეთრად დაეცა, რამაც ბირჟაზე ვაჭრობის დროებით გაჩერებას მოჰყვა გახსნის პირველივე წუთიდან. S&P 500 9.9%-ით დაეცა, რამაც საფონდო ბირჟაზე, როგორც გითხარით, ვაჭრობის ავარიული გამომთვლელი ჩართო. ეს 7%-ის შემდეგ, ეს ვარდნის შემდეგ, როგორც წესი, ძირითადად ირთვება. Wall Street-ზე ვაჭრობა 15 წუთით იყო შეჩერებული. ცხადია, გვაქვს ინფორმაცია გულისხმობ მიმდინარე რეჟიმში, როგორ დაასრულდა გუშინ ვაჭრობა ნიუ-იორკსა და სოფლიოს დანარჩენ ბირჟებზე. ამ ყველაფერს უფრო დეტალებში გვეტყვის გოგო მელიქიძე, რომელიც Galten Dagartis საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელია და სწორედ ის გვერდება Galten Dagartis სათაო ოფისიდან. საკმაოდ ძიმე და გადაწითლებული ვითარება გვაქვს, რომელიც გოგას ფონზეც გამოიყურება COVID-ის თუ სხვა საბირჟო ინდექსების ფონზე და რეალურად როგორ იქცევიან ბირჟები, რა ვითარებაა და რა მოქმედებაა. მოდი ცოტა ჩვენ საუბარში შევიტანოთ ერთგვარად რაღაცა ღიმილის მაგვარი, იმიტომ რომ სიმწრის ღიმილად არ დაგვირჩეს გოგა მე და შენ, იმიტომ რომ ამ რთულ სიტუაციასაც გადავაგორებთ და გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობისა გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს. ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ ბოლო 2 კვირაა დაუდნო მეტიც გადავედით ესე ვთქვათ რესეციის ბაზარში, რასაც ამას ფინანსისტები დათვების ბაზარს ვეძახით და ეს ფაქტია, რომ სახეზეა ბოლო კვირას თუ შევხედავთ გასული ორშაბათიდან გუშინდელი დღის დახურვის ფასებს მარტო ამერიკის ბაზარმა დაახლოებით 18%-ზე მეტი დაკარგა მარტო კვირის მანძილზე. გუშინ როგორც შენ აღნიშნე, მარტო გუშინდელ ვაჭრობაზე 12%-ით დავარდა გლობალური ინდექსები, ანუ ამერიკის ინდექსებს გულისხმობ ამეტაზე. კონკრეტული ციფრები ვთქვათ, Dow Jones ინდექსი გასულ კვირას გუშინდელი დღის ჩათვლით დავარდა 18%-ზე მეტით, იგივენაირი ვარდა აქვს S&P 500 და ეს ორივე ინდექსი წლის მანძილზე შემცირებული არის 25%-ზე მეტით. უნდა აღვნიშნო, რომ 3 კვირის წინ, სადღაც თებერვლის მე-3 კვირის დასაწყისში, გლობალური საფონდო ბაზრები, მათ შორის ამერიკული ინდექსები თავიანთი პერფორმანსის, თავიანთი ზრდის ისტორიულ მაქსიმუმამდე იყვნენ გაზრდილები და ეს ვარდნები რო არ მოხდარიყო, ჩვენ სახეზე გვქონდა ყველაზე, ესე ვთქვათ, გრძელვადიანი აღმავალი ბაზარი, რაც ეს ვთქვათ ისტორიაში ქონიათ საფონდო ბაზრებს. ბოლო 2 კვირა, როგორც აღვნიშნე, ბოლო 3 კვირა უფრო სწორედ, რაც საფონდო ბაზრები მაღალი მასშტაბით, მაღალი მაჩვენებლით ეცებიან თავის ფასში და ბუნებრივია ეს კორონავირუსს უკავშირდება ამაზე და მოგვიანებით ვიტყვი, რაც შეეხება NASDAQ-ი ყველაზე ნაკლებად დავარდა, გასულ კვირას დავარდა 15%-ზე მეტით, წლის მანძილზე დავარდნილია 20%-ზე ოდნავ მეტით. NASDAQ-ი შედარებით ნაკლებად დავარდა ვიდრე S&P 500 და Dow Jones-ი, იმიტომ რომ NASDAQ-ში არის ტექნოლოგიური კომპანიები, ტელეკომუნიკაციის კომპანიები და ტელეკომუნიკაციები და ტექნოლოგიური კომპანიები შედარებით ნაკლებად დავარდნენ ფასში. და ყველაზე მეტი ეფექტი ბუნებრივია ნახა იმ კომპანიების აქციებმა, რომლებიც უკავშირდებიან ტრანსპორტს, ან ლოგისტიკას, ან ნებისმიერ სახით ტურიზმს, ან რამეს გავს სექტორს, მათზე ძალიან მაღალი დაწოლა. ბუნებრივია ნავთობის და ნავთობწარმოებელი კომპანიების აქციების მნიშვნელოვნად დავარდნენ და ამაზე ოდნავ მოგვიანებით ვიტყვი. ძირითადი მიზეზები გლობალური საფონდო ბაზრების ასეთი მკვეთრი შემცირების ბოლო 2 კვირანახევრის მანძილზე არის ისევ და ისევ კორონავირუსი და შეიძლება ითქვას ნავთობის ფასი. რამოდენიმე მიზეზს გამოყო პირველი იყო გასული კვირის ორშაბათს ნავთობის ფასი მნიშვნელოვნად დავარდა საუდის არაბეთს და რუსეთს შორის განვითარებული მომავლების გამო, იმიტომ რომ საუდის არაბეთმა ვიცით რომ განაცხადრო იგი კაფეოდ გაზი და ექსპორტს ნავთობის და ამ მიწოდება გაზა და ნავთობის ბაზარზე და ამით დავინახეთ 25%-ამდე ნავთობის და რეალურად ეს იყო პირველი ტალღა გაყიდვების. შემდეგ ამას დაემატა კორონავირუსი და ემატა კორონავირუსის გლობალური პანდემიად გამოცხადება, ამას ისევ დაემატა ამერიკის მხრიდან ფრენების და მიმოსვლის
მისთვის ჩაკეტვა ევროკავშირთან და ასე შემდეგ, ნუ აი ის ცუდი სტატისტიკა, რაც ყოველდღე გვესმის ევროპის განსაკუთრებით ევროპის ქვეყნებში კორონავირუსთან დაკავშირებით, გადაცვალების მაჩვენებლებით და ბუნებრივია ამან გამოიწვია სრული პანიკა გასული კვირის მანძილზე ბაზრებზე, განსაკუთრებით გასული კვირის ორშაბათს და განსაკუთრებით გუშინ. მიუხედავად იმისა, რომ შაბათ-კვირას ამერიკამ თავისი ესე ვთქვათ მინიმალური საპროცენტო განაკვეთი ნულამდე შეამცირა, რაც არასდროს ისტორიის მანძილზე არ გაუკეთებია. ამან ვერ უშველა გუშინ ბაზრებს და გუშინ როგორც ჩვენ აღნიშნეთ, დაახლოებით საშუალოდ 11-12% მარტო დღის მანძილზე გლობალური ამერიკული საფონდო ინდექსები დავარდნენ ფასში. ბუნებრივია ესე დროს მაღალ მოთხოვნას ხედავთ ხოლმე ობლიგაციების ბაზრის მიმართ, ბოლო ორი კვირა მსგავსი ტენდენცია, მაღალი მოთხოვნა იყო ამერიკის 10 წლიან და 30 წლიან სახელმწიფო ობლიგაციების მიმართ, ამერიკის 10 წლიან სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასი 33 ბიპსი, ანუ 0.33%-ზე ჩამოვიდა, 1 წლიან 30 წლიან ობლიგაციებზე დაახლოებით 1%-ს ჩაცდა და 0.19-ზე ჩამოვიდა. და ნუ მაღალი დაწოლა ბუნებრივია, მაღალი მოთხოვნა ობლიგაციების ფასების მიმართ. რაც შეეხება ოქროს და ნავთობს, ოქროს ფასიც დავარდა, როგორც სხვა ყველაფერი, მაგრამ შედარებით ნაკლებად 11%-ით შემცირდა, თუმცა წლის მანძილზე შემცირებულია 2.5%-ით მხოლოდ. რაც შეეხება ნავთობის ფასს, როგორც აღვნიშნე, ნავთობის ფასი მნიშვნელოვნად მცირდება ფასში, მარტო გასულ კვირას შემცირდა 28%-ით და წლის მანძილზე შემცირებულია 50%-ზე მეტით. რაც შეეხება ევროზონაში უფრო მაღალი ვარდნები დავინახეთ, ვიდრე ამერიკის შემთხვევაში, ევროზონის ძირითადი ინდექსების STOXX 600 მაგალითად მარტო გასული კვირის ორშაბათიდან გუშინდელ ვაჭრობასაც თუ შევხედავთ, ფასში შემცირდა 33%-ით და წლის მანძილზე მოდიში შემცირდა დაახლოებით 22-23% და წლის მანძილზე 33%-ით არის შემცირებული. DAX-ი, CAC 40, DAX 30, CAC 40, FTSE 255, FTSE 100 ეს ინდექსები გასულ კვირას შემცირდნენ დაახლოებით 24-25-26%-ით, რაც არის კვირის შიგნით ძალიან მაღალი ვარდნები და წლის მანძილზე შემცირებულები არიან 33-35%-ით და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ყველა ეს ინდექსი სამ კვირა ნახევრის წინ თავიანთი ესე ვთქვათ პერფორმანსის ისტორიულ მაქსიმუმს აჩვენებდა. ფაქტია, რომ სახეზეა მაღალი რესეცია, მაღალი გაყიდვები და ნამდვილად იმყოფებით ეგრეთ წოდებულ bear market-ში, რაც არის მნიშვნელოვანი დაწოლა გაყიდვებზე. რაც შეეხება ეკონომიკურ მაჩვენებლებს ევროზონაში, ბუნებრივია ევროპის ცენტრალურმა ბანკმა განცხადება გააკეთა, რომ იგი მაქსიმუმს გააკეთებს, რომ წაახალისოს ეკონომიკა, თუმცა ბაზარი ელოდებოდა, რომ მონეტარულ პოლიტიკაზე სიტყვა და ერთ-ერთ სიტყვას და მიანიშნებდა მონეტარული პოლიტიკის შემსუბუქაზე, თუმცა ეს მას არ გაუკეთებია, იყო საუბარი სხვადასხვა ფისკალურ პაკეტებზე, რომ იგი სხვადასხვა ევროპულ ეკონომიკებს ფისკალურად დაეხმარება, შეიძლება ითქვას. ბრიტანეთის ცენტრალურმა ბანკმა და ევროზონის სხვადასხვა ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრებმა შესაბამისი განცხადებები გააკეთეს. ბრიტანეთის ცენტრალურმა ბანკმა, ინგლისის ბანკმა თქვა, რომ იგი შეამცირეს თავის მინიმალური საპროცენტო განაკვეთი 0.5%-ით 0.25%-ზე, ასევე თქვეს, რომ ისინი დაეხმარებიან ეკონომიკას და 30 მილიარდ ფუნტის ინვესტირებას მოახდენენ, ესე ვთქვათ, ინფრასტრუქტურულ პროექტებში, რომ ეკონომიკის ესე ვთქვათ ახალისება მოხდეს. ამავდროულად ბანკებს შეუმსუბუქებენ რეგულირებებს და ასე ვთქვათ, მისცემენ საშუალებას, რომ ბანკებმა უფრო მეტი გაასესხონ, დაახლოებით 200 მილიარდ ფუნტზეა საუბარი, ასევე დაახლოებით 100 მილიარდი ფუნტის სხვადასხვა კრედიტებს გამოუყოფენ ბანკებს, ასე ვთქვათ, იაფიან კრედიტებს, რომ დააკრედიტონ ბანკებმა ეკონომიკა, ასევე მოახდენენ გარკვეულ ქონების გადასახადის გადავადებას კომპანიებისთვის, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ მაქსიმალურად დაეხმარებიან ეკონომიკას. იგივე მესიჯები დავინახეთ გერმანიის ფინანსთა მინისტრის მხრიდან და იტალიის ფინანსთა მინისტრის მხრიდან. გერმანიაში შემთხვევაში იყო საუბარი, რომ სადღაც 13 მილიარდ ევრომდე გერმანიის ბიუჯეტი დახარჯავს გერმანული პროექტებში და ინფრასტრუქტურაში, ასევე იტალიის შემთხვევაში საუბარი იყო, რომ ხალხს გადაევადება იპოთეკური სასხების დაფარვა და ასევე მოხდება დაახლოებით 10 მილიარდი ევროს ინვესტირება იტალიურ ინფრასტრუქტურაში. ერთი სიტყვით, მთელი რიგი ეკონომიკის წამახალისებელი და მხარდამჭერი ფისკალური, ესე ვთქვათ, პაკეტებზეა საუბარი.
საუბარი ევროზონის ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრების მხრიდან. ასევე გამოყოფთ იმას, რომ გასულ კვირას იტალიის და ესპანეთის საფონდო ბაზრებმა გარკვეული ზომები მიიღეს, რომ დაწოლა არ ყოფილიყო საფონდო ბაზრებზე და დაახლოებით ესეთი ტერმინი არსებობს, ეს ვთქვათ, short selling-ი აკრძალეს და დაარეგულირეს და შეზღუდეს. ამავდროულად ლონდონის საფონდო ბაზარმა დიდ ინსტიტუციონალურ ინვესტორებს შეუმსუბუქა მოთხოვნები და უფრო მეტი ხელშეწყობა, ესე ვთქვათ, ხელშეწყობა მისცა, რომ მათმა სხვადასხვა აქციებით უფრო აქტიურად ივაჭრონ და ბაზარს დაეხმარონ, რომ მაღალი გაყიდვები არ იყოს, შეიძლება ითქვას. რაც შეეხება აზიას, იაპონიაშიც დავინახეთ ბუნებრივია ინდექსების მაღალი ვარდნა გასულ კვირას, გასულ ევროშაბათიდან გუშინდელ ვაჭრობას თუ შევხედავთ, დაახლოებით 18% დავარდა ნიკეი 225 წლის მანძილზე 28% არის დავარდნილი. იგივე სიტუაცია გვაქვს იაპონიაში, როგორც ევროპის განვითარებულ ეკონომიკებში. ელოდებიან 17-19 მარტს არის ჩანიშნული მონეტარული პოლიტიკა იაპონიის ცენტრალური ბანკის და ელოდებიან, რომ კიდევ უფრო შეიძლება შემსუბუქდეს იაპონიაში მათი მონეტარული პოლიტიკა, რაც სოფლიოში ყველაზე მსუბუქია, ანუ ყველაზე მაღალი უარყოფითი საპროცენტო განაკვეთები გვაქვს იაპონიაში. ამავდროულად იაპონიას განიხილავს სხვადასხვა, ესე ვთქვათ, ფისკალურ და მონეტარულ ინსტრუმენტებს, რომ ეკონომიკას დაეხმაროს, მაგალითად იაპონიაში არის, ესე ვთქვათ, აწვდიან ბაზარს ლიკვიდურობას. იაპონიის ცენტრალური ბანკი დაახლოებით 1 მილიარდ ბონდებს გამოსყიდვას აკეთებს მათი ეროვნული ბანკი და ესე ვთქვათ, აწვდის დღეში ლიკვიდურობას და ბაზარს და იაპონიის ცენტრალური ბანკი ძახის, რომ ამის კეთებას გააგრძელებს უფრო აგრესიულად და უფრო აქტიურად. რაც შეეხება ჩინეთში ჩვენ ვიცით, რომ კორონავირუსის სტატისტიკა ყველაზე, ესე ვთქვათ, დამაჯერებლად გამოიყურება, ბოლო სტატისტიკა, ყველაზე ნაკლები ინფიცირების მაჩვენებლები გამოდის. აქედან გამომდინარე, ჩინეთში ინდექსი არც ისე ძალიან დაეცა, როგორც სხვა ქვეყნებში, დაახლოებით 8%-ით ეცა გასულ კვირას და წლის მანძილზე სადღაც 18%-ით, 10%-ით არის შემცირებული. ანუ შედარებით კარგი პერფორმანსი აქვს და სხვა ინდექსებს. და ამავდროულად ჩინეთში იგივე სიტუაციაა, რაც დანარჩენ ეკონომიკებში. უბრალოდ ჩინეთში გამოყოფთ იმას, რომ ეკონომიკური გამოსაწყობა შეიმჩნევა, ეგრეთ წოდებული რესტარტის მაჩვენებელი აქვს და სადღაც 58% აქვს საშუალოდ სხვადასხვა ინდუსტრიებში, ანუ ჩინეთის სამუშაო ძალა ბრუნდება სამსახურებში, ბრუნდებიან წარმოებაში, მშენებლობაში, სხვადასხვა ფაბრიკებში. შესაბამისად, ესე ვთქვათ, იქ ეკონომიკური აქტივობა იწყება, ასევე თებერვლის თვეში ძალიან შემცირებული იყო დაკრედიტების მაჩვენებელი, ეს დაკრედიტებაც ნელა გამოსაცვლების მხარეს არის და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, რაც შეეხება განვითარებადი ეკონომიკების ინდექსს, გასული კვირის მანძილზე 11% დავარდა და ზოგადად შემცირებულია სადღაც 18%-მდე წლის მანძილზე. მადლობა გოგა მელიქიძეს, ტრადიციულად საინტერესო ჩართვისთვის. სულ რამდენიმე წუთში გალტენ დაგარტის საბირჟო მიმართულების ხელმძღვანელის ინტერვიუს და მიმოხილვას ნახავთ უკვე BMG-ზე. მანამდე კი გადავდივართ შემდეგ თემაზე. როგორც დაკვირდით, საბანკო მიმართულებაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ხალხის ნაკადის შემცირებისა და კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით ბანკები მომხმარებლებს სასესხო ვალდებულებებზე სამთვიან საშეხავათო პერიოდს თავაზობენ. ერთმანეთის მიყოლებით და დასწრების რეჟიმში გაკეთებული განცხადებები ბანკების მხრიდან, რომელიც მთავრობისა და ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან კონსულტაციისას შეთანხმდა, საზოგადოებამ ჯერ დიდი აღფრთოვანებით მიიღო და მალევე კრიტიკის ქარცეცხლით დაატრიალეს. მიზეზი სუბიექტურად შექმნილი წინასწარი განწყობებია, ზოგიერთ შემთხვევაში სრულიად უარგუმენტო მავნებლური მოწოდებებიც კი მოვისმინეთ. ელენე კვანჭელაშვილმა დაწერა რამდენიმე დღეს წინ სოციალურ ქსელებში, ჩემგან განსხვავებით უფრო აქტიურია ხოლმე. ამ ფორმით გზავნილებში ბანკების შეთავაზებას იქნებ შევხედოთ ისე, რომ რაც არის კარგი გამოვიყენოთ და იქნებ ავწონოთ და სულაც არ იყოს კარგი ჩვენთვის. უბრალოდ ყველამ ჩვენი გადაწყვეტილება უნდა მივიღოთო, რა გვირჩევია ამ სამთვიანი არდაგების გამოყენება თუ შეჩეული განრიგით სასესხო ვალდებულებების დაფარვა. და მაინც კარგია თუ ცუდი ის რაც ბანკებმა მომხმარებელს შესთავაზეს, ჩვენ სტუმრებთან უნდა გავაგრძელოთ ამაზე საუბარი, რას გულისხმობს ზოგადად ეს შეთავაზება, ამას გავშლით დღეს გიორგი კეპულაძესთან, საზოგადოებრივი და ბანკების გამგეობის თავმჯდომარესთან და დავით კლდიაშვილთან, იურისტთან, რომელიც საქმიანი დილის სტუდიაში ახლა რესპონდენტის ამფუაშია. გუშინს მერე აქ არის საკუთარი რუბრიკის მერე და ფაქტობრივად ეს კი ჩვენი თანაწამყვანი არის. მადლობა დავით. მადლობა გიორგი მოგესალმებით. ჩვენ მოდი ვთქვათ პირდაპირ რომ პარალელურ რეჟიმში გიორგისთან და დავითთან საუბრისას ხაზზე გვეყოლება ასევე ბესო შენგელია, რომელიც ლაზიკა კაპიტალის გენერალური დირექტორია და პარალელურად ცხადია მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან არსებულ ვითარებაზეც მასაც დაუსვამთ კითხვას, ბესოსაც მივესალმები და სულ რამდენიმე წუთში დაუბრუნდები გიორგისთან და დავითთან საუბრის პარალელურად. რა
რა მივიღეთ საბოლოო ჯამში? რა შესთავაზეს ბანკებმა? რა შესთავაზეს ბანკებმა და რატომ მოხდა ის რეაქცია, რაც რთული განსაჭრელი ჩვენთვის შესაძლოა არ იყო, გიორგი? მაგრამ იგივე თორშტები ანიმ თქვენგან საზოგადოებათა ბანკებში არის, ხო? ძალიან კარგად ახსნა, კი, ალიბეგაშვილი, სწორად ვამბობ, ხო? ანიმ ძალიან კარგად ახსნა, ეს ალბათ ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ენაზე, რასთან გვაქვს საქმე? იბატონ, ჩვენ მას შემდეგ რაც გავიგეთ ამ შეთავაზების შესახებაც ბანკებმა გაუკეთეს პრინციპში ყველა ბანკმა უკვე მათ მომხმარებლებს შევეცადეთ რომ უკვე უშუალოდ მათთან კომუნიკაციით გაგვერკვია კონკრეტულად რას თავაზობდნენ, რა ტიპის შეღავათი იყო ეს. პირველი რაც მნიშვნელოვანია რომ 3 თვის განმავლობაში მომხმარებელი ვინც სურვილს გამოთქვამს რომ ისარგებლოს ამ შეღავათით არ გადაიხდის არც ერთ თეთრს ამ 3 ალბათ ყველაზე კრიტიკული თვის განმავლობაში. ეს მოცემულობა. ეს ცალსახაა, ვისაც სურვილი აქვს, კაპიქს არ გადაიხდის 3 თვის ივნისამდე. 30 ივნისამდე, ანუ გააჩნია ვის როდის უწევს ხო ეს გადახდა. ეს არის პირველი ძალიან მნიშვნელოვანი განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, ვინც უშუალოდ არის ყოველდღიურ შემოსავალზეა დამოკიდებული ან ტურიზმის ბიზნესია დამოკიდებული, სარესტორნო ბიზნესია, 1000 ბიზნესი გადაება, ხო ეხლა? უარყოფით ჭრილში სამწუხაროდ ერთმანეთს. შესაბამისად ძალიან ბევრ ადამიანს შემოსავალი მნიშვნელოვნად შეუმცირდება და მათ ეს დამატებითი ტვირთი და ზეწოლა რომ რა ბანკში ყოველთვე რაღაც შესატანია თუ არა იქ ისტორია გაგიფუჭდება და მე ეს არავინ მოგცემს და სახს გაგიყიდიან ეს кейსები ივნისამდე მინიმუმ არ გვექნება. ეს არის ცალსახა ძალიან კარგი. როგორ აკეთებენ ბანკები ამას? საბოლოო სქემა თვითონაც ბოლომდე ზუსტად არ იციან, ჯერ ახლაც კი მიმდინარეობს დამუშავება. შეიძლება ბანკების მიხედვით გარკვეული ცვლილებები იყოს პირობებში, თუმცა ძირითადად, აი ანიმაც როგორც Facebook-ზე ახსნა და რაც ჩვენ გავარკვიეთ, არის რომ ამ თვეებში რა პროცენტს და ძირს ხო ერთად ვიხდით ჩვენ ხო ბანკში. პროცენტი როგორც წესი თუ ახალი სესხია ცოტა მეტია ძირი ნაკლები, მაგრამ თავიღოთ რომ თუ 200 ლარია პროცენტი, 3 თვის განმავლობაში ეს 200 ლარი რა თქმა უნდა არის 600 ლარი და ეს 600 ლარი გადანაწილდება დანარჩენ პერიოდზე და პლუს დაემატება ეს 3 თვე რაც ამოვარდა. ანუ დაპაუზებული გამოდის რეალურად. სექტემბერში ვამთავრებ ძალიან ახლო მომავალ თუ სექტემბერში თავდებოდა სესხი, არ დავამთავრებ სექტემბერში და ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი კიდევ 3 თვე დამატებით იქნება გადასახადი. ანუ ეს გადანაწილებული პროცენტი თუ სექტემბერში ვამთავრებ, პროცენტი გაცილებით ნაკლები იქნება, რა თქმა უნდა, შესაბამისად ეს გადანაწილება კიდევ 3 თვეზე ნაკლები გამოვა მთლიანობაში და ეს არ არის სავალდებულო პირველ რიგში ეს უნდა აღინიშნოს ახლა ვიღაცა რომ იწუნებს ხო ნუ ისარგებლებს ხო მარტივია აქ არ არის საუბარი ანუ მოთხოვნები რაც გვესმოდა ჩვენ რომ რაღაცა საერთოდ ფული არ გამოგვაქვს ჩამოწერაზე არ არის საუბარი უნდა თქვა პირდაპირ ხო რა თქმა უნდა გადავადებაზე ხო გადავადება დაპაუზება არის შეღავათი რომ ამ 3 თვის განმავლობაში შენ ეს გასავალი რა თქმა უნდა და ხარჯი პირადი მიზნებისთვის გამოიყენო და ეს შენი გადასაწყვეტია. ერთ-ერთი რჩევა, რასაც ჩვენ ვაძლევთ მომხმარებლებს, არის რომ თუ მათ მაინც ექნებათ გარკვეული შემოსავალი ამ 3 თვის განმავლობაში და ის რაც ბანკში უნდა გადაეხადათ, ცოტა ხანი დააგროვონ და შემდეგ ამ 3 თვის განმავლობაში პლუს წინსწრება იქნება საკომისიოს გარეშე და შეუძლიათ აი 2%-იანი პირგასამტეხლოს რო ეძახიან, ამის გარეშე ჩაფარონ თავის სესხის ძირი და მე გადაათამაშონ გრაფიკი თავიდან, გრაფიკის გადათამაშება. მაინც ყველა ინდივიდუალურად უნდა განიხილოს. ეს არის რჩევა, უბრალოდ დაითვალონ, ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ორგანიზაციებმა დავეხმარებით ამის დაცვაში, ჩვენ ვიმუშავებთ აქტიურად, მით უმეტეს სოციალურ ქსელში ისედაც აქტიურები ვართ და მოგწერონ, არ არის პრობლემა. ყველას ინდივიდუალურადაც მივცემთ რჩევას მათ კონკრეტულ პირობებთან დაკავშირებით, თუმცა ერთი რჩევა არის ის, რომ კარგად დაითვალონ, აწონ-დაწონონ და შემდეგ მიიღონ გადაწყვეტილება და ნუ ელოდებიან მაინც და მაინც რომ კომერციული ინსტიტუტები მათ რაღაცა საქველმოქმედო ორგანიზაციის როლში დაუდგებიან გვერდში. და პარალელურად საზოგადოებათა ბანკებს შეგიძლიათ მიმართოთ მათ, ვინც მაინც ეს კალკულაციასთან მწყრალად ხარ გაგეხმარებიან გიორგი, ანი და დანარჩენები. ერთი კონკრეტული პუნქტი ახსენე შენ, რომელიც ეხება იმას, რომ ეს არ გააფუჭებს საკრედიტო ისტორიას. დათო, და მიმდინარეობს მუშაობა ბანკების მხრიდანაც. რაც ცვლილებები იმ ფონზე, რომ ბანკების განცხადება აღნიშნული, რომ მაქსიმალურად არის ახლა ეს გადაწყვეტილება მიღებული, მათ შორის დისტანციის დასაცავად, რომ ონლაინ რეჟიმში იყოს ეს გადაწყვეტილება მიღებული, ჩვენ როცა კონტრაქტს ხელს ვაწერთ ბანკთან რაიმე ფორმით თანამშრომლობისა, ადგილზე ვაწერთ ხელს. აი როგორ მოხდება ეს საკითხი, როგორ დარეგულირდება, თუ არის ერთიანი ხედვა ბანკების მხრიდან და კიდევ ერთხელ მინდა რომ მოვისმინო პასუხი იმასთან დაკავშირებით, აფუჭებს თუ არა ისტორიას ის იმ შეღავათი
ღალატის გამოყენება, რომელიც ბანკებისგან არის შემოთავაზებული. როდესაც საშეღავათო პერიოდზე ვსაუბრობთ, გიორგი კარგად ახსნა, რას ნიშნავს საშეღავათო პერიოდი. ორი სიტყვით შესავალსაც გავაკეთებ, თავარი პრობლემა გამოიწვია ალბათ იმან, რომ ბანკები და საზოგადოებაც სხვადასხვა ენაზე ვსაუბრობთ. საშეღავათო პერიოდს ამბობს საბანკო სექტორი, ავტომატურად ასოციაცია ჩნდება, რომ შეიძლება თანხა გაჩუქონ, ან ჩამოგაწერონ. სინამდვილეში საშეღავათო პერიოდი ზუსტად იმას ნიშნავს, რომ კონკრეტულ მომენტში შენ ფინანსური გადასახადები არ გექნება. ეს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა იყო მისკომუნიკაცია, რამაც ეს ყველაფერი გამოიწვია. რასაც თქვენ საუბრობთ, რა თქმა უნდა, მე თავს ვცდილობდი შემეკავებინა, რომ საჯაროდ მესაუბრა თუ რამხელა ტექნიკური ადმინისტრაციული პრობლემები დგას ამის უკან. ნაიდან მაქვს გამოცდილება თუ როგორ ხდება ამ ცვლილების დანერგვა თვითონ სისტემებში, წარმოუდგენლად დიდი მასშტაბის რისკებთან უწევთ გამკლავება და ადამიანური და ტექნიკური რესურსების დახარჯვა. ისიც გასაცნობია, რომ ბანკების დღეს უმეტესად ცდილობენ, რომ იყვნენ დისტანციურ რეჟიმზე და არ არის ეს ჩვეულებრივი ამ შემთხვევაში ცალსახად მე ძალიან ბევრ შეკითხვას ვიღებ თუ როგორ ხდება ამის დარეგულირება სამართლებრივად. აქ ცალსახად ჩვენ გვაქვს არასტანდარტული შემთხვევა და როცა ვსაუბრობთ ეროვნული ბანკის დახმარებაზე, ალბათ ესეც გამოიხატება, რომ ის ხელს უწყობს ამას, იმიტომ რომ ძირითადად გადავიდეთ ონლაინ კომუნიკაციაზე. როცა ერთი წლის წინ ვინმეს რომ ეთქვა, ჩემთვის ეკითხა, შეიძლება თუ არა SMS-ების გაცვლით შეთანხმდნენ ბანკიდან მოხმარებელი და სესხი გადავა ვადა გადაუვიდა, ვიტყოდი რომ არა, მაგრამ დღესდღეობით აქცენტი არის გაკეთებული ზუსტად მსგავს საკითხებზე, რომ SMS-ებით ატყობინებენ კლიენტს და უკვე ავტომატურად ძირითად შემთხვევაში ხდება გადავადება და თუ კი შენ არ გინდა გადავადება, უნდა მიხვიდე ასე ვთქვათ ბანკში, ან სხვა ჯობი არ მიხვიდე და ელექტრონული კომუნიკაციის ინტერნეტ ბანკი, ელექტრონული პოსტი დააფიქსირო შენი პოზიცია, გსურს თუ არა გადავადება. რა თქმა უნდა, ამას მოყვება შესაბამისი ცვლილებები, როგორც ხელშეკრულებაში ბანკებსა და კრედიტინფო შორის, ისევე ეროვნული ბანკის მითითებები, რომ ვინაიდან ამ 3 თვის განმავლობაში არ ხდება კლიენტის მიერ სესხის გადახდა, ეს არ ჩაითვალოს როგორც მის მიერ დარღვევა სახელშეკრულებო პირობების და მის შესახებ ინფორმაცია ნეგატიურ ბაზაში არ აისახოს. ერთ-ერთი დადებითი მხარე ზუსტად ესეც არის რა. რაც გარდა იმისა. საბოლოო ჯამში პრობლემა იყო მის კომუნიკაციაში? ჩემი აზრით ეს იყო დარჩა საბეჭდილება ნაწილ საზოგადოებისას, რომ ეს იყო საჩუქარი. რა თქმა უნდა, თან თუ გავიხსენებთ, აქ არ მოხდა რა ერთიანად განცხადება, ჯერ ერთმა ბანკმა განცხადა, მე მეორე შემდეგ დანარჩენები დაემატნენ. კოსმეტიკური ცვლილებები იყო ამ განცხადებაში. რა თქმა უნდა, შემდეგ იქ საუბარი იყო Facebook-ზე კომენტარებში, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ახლა ბანკის გენერალური დირექტორები არ სხედან Facebook-ში კომენტარებზე და არ წერენ, ხო, აქ პრობლემები იყო. ალბათ თავარი პრობლემა იყო მის კომუნიკაცია. თუ კი თავიდანვე ასე ვთქვათ, იქნებოდა ძალიან ზუსტად და ცოტა გვიანად შეიძლება, 2 დღით გვიან რომ ყოფილიყო. მაგრამ სწორი გზავნილი ამას თავიდან ავიცილებდით. გიორგი და დათო რჩებიან ჩვენთან ერთად, თუმცა კავშირზე გავდივართ უკვე ბესო შენგელიასთან, იგი ლაზიკა კაპიტალის გენერალური დირექტორია, გვერდება Skype-ით, ზოგადად ბესოს მივესალმები კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა. თქვენ იცით კარგად ბანკების პოზიცია, იცით მათი გადაწყვეტილება, როგორ პოზიციონირებენ აღნიშნულ სიტუაციაში მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, თქვენი აზრი მაინტერესებს და შემდგომ კიდევ ერთი კითხვა მაქვს ბესო თქვენთან, გისმენთ ყურადღებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით სალმებს. ეხლა ვისმენთ სწორედ თანხმედრაში ვარ. მეც სწორედ ეს აზრი მქონდა, გუშინ გავაკეთე კომენტარი, რომ იყო მის კომუნიკაცია. მოგეხსენებათ ამ საყოველთაო ისტორიის და ეიფორიის ფონზე და ამას დაემატა ის ზოგადად სამწუხაროდ ჯერ კიდევ დაბალი ფინანსური განათლების დონე ატყდა პანიკა და როგორც თქვენ მოგრება ახსენეს მასიურად ხალხმა აღიქვა ეს როგორც საჩუქარი. გარდა ამისა, ასევე ფაქტიურად ეს შეთავაზება თავისი არსით არის რესტრუქტურიზაცია, მარტივად რო ვთქვა, პროლონგაცია დავარქმევთ. ნებისმიერ სხვა ტერმინს გამოვიყენებ, თავისი არსით არის რესტრუქტურიზაცია, რომელიც არის სტანდარტული ბერგები მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის, ასევე კომერციული ბანკებისთვის, რომელსაც ყოველთვის ვიყენებთ საჭიროების შემთხვევაში. ბესო, ნიშნავს თუ არა თქვენი განცხადება, რომ აღნიშნულს ასევე ახდენენ მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. გნებავთ ლაზიკა კაპიტალის მაგალითზე ბრძანეთ, გნებავთ სხვა მიკროსაფინანსოების, ისინი როგორ პოზიციონირებენ ბანკების განცხადების კვალობაზე სამთვიან გადავადებასთან დაკავშირებით და არა ჩამოწერასთან დაკავშირებით. ხაზგაუსო, გადავადებასთან დაკავშირებით.
გასაგებია, ნუ რამდენიმე მიკროსაფინანსო ორგანიზაციაც აყვა ბანკების სტილს უკვე თავიანთ ვებგვერდზე დადეს, რომ ისინიც სთავაზობენ გადავადებას მსესხებრებს, თუმცა ჩვენ ვისურვებთ და უფრო ნორმალური იქნებოდა, როდესაც თქვათ ჩვეულებრივად ორგანულად მოხდებოდა მსესხებლების მხრიდან საჭიროების შემთხვევაში მომართვა ჩვენთან, რომ ეს ყოველთვის ხდება, მომხდარა სხვა დროსაც მოხდება, არ არის აუცილებელი ვთქვათ კორონავირუსის ფონზე იყოს, შეიძლება რომელიმე სტანდარტულ შემთხვევაში რომელიმე შესაძლებელი შეექმნას ლიკვიდობის პრობლემა, ამ შემთხვევაში ვაკეთებთ იგივე რაღაცას. შესაძლებელმა შეიძლება არ მოგმართეს ბესო, მაგრამ გუშინ გავრცელდა სადღაც საღამოსკენ განცხადება, რომელიც თბილისის საქალაქო სასამართლოს Facebook-ზე ამოვიკითხე მე პირადად, ისინი ჩივიან, რომ სიტუაციაში, როცა დისტანციურ ასე ვთქვათ, მუშაობაზე გადადის, მათ შორის თბილისის საქალაქო სასამართლოც ძალიან მოჭარბებული არის განაცხადები, განსაკუთრებით მე ციტირებ ამ შემთხვევაში თბილისის საქალაქო სასამართლოს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისგან, რომელიც სწორედ ეგრეთ წოდებულ გაპრობლემებულ სესხებს ეხება. თქვენი კომენტარი ამ თემაზე? ძალიან ტენდენციური განცხადება ვიტყოდი. მე არა ვარ ზოგადად რაღაც შეთქმულების თეორიების მომხრე, თუმცა ძალიან ხშირად ძალიან ბევრი რამე ემთხვევა ხოლმე მიკროსაფინანსო ორგანიზაციების საწინააღმდეგო დემონიზაცია მიკროსაფინანსო სექტორის, შემდეგ მოხდება რაღაც ისეთი, რაც უცბად მოგცელავს ხოლმე. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულად ამ განცხადებას, სამწუხაროდ მისმა ავტორმა არ ახსენა ის, რომ ძალიან დიდი ხანია ფაქტიურად 2019 წლის მეორე ნახევრიდან დღემდე ძალიან რთული იყო სასამართლოს წარმოებაში აკეთებდა საქმეებს. თქვენ მოგეხსენება საქმეებზეა საუბარი, ამას ბრძანებთ? ბატონო? ბრძოლ საქმეებზეა საუბარი, რახან 2019 წლის მეორე, ასე ვთქვათ, ნაწილი ახსენეთ? მოგეხსენებათ, რომ რეგულაციის ამოქმედების შემდეგ ძალიან ჭარბად წამოვიდა პრობლემური სესხები და ძალიან დიდი დოზით მოხდა ჩამოწერები მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შემთხვევაშიც. შესაბამისად, მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან რთული იყო რეგიონებში, მაგალითად კონკრეტულად ყველა დამეთანხმება სასამართლოში შემთხვევაში უარს ამბობდა ხოლმე წარმოებაში მიეღოს საქმეები. არ დაიწყო ფაქტიურად არ ხდება აღსრულება, არ ტარდება არანაირი აუქციონები და ნუ ეს თელი ბესო, გუშინდელი განცხადება თბილისის საქალაქო სასამართლოსი, ეს არის დაგროვებული საქმეები წინა წლის და კიდე ძველი პერიოდის, თუ ეს არის როგორც თბილისის საქალაქო სასამართლო ამბობს, ახალი საქმეები და ახალი განაცხადები, მათ შორის პრობლემურ სესხებზე. საქმე იმაშია, რომ როდესაც ვერ შეძლეს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა თავიანთი ძალებით გამკლავებოდნენ ამ პრობლემურ სესხებს და ჩამოწერილ სესხებს, ეს გადასცეს კოლექტორებს ეგრეთ წოდებულს. ეს ამომღები კომპანიების განაცხადებია, ანუ. დიახ, და სწორედ შემდეგ ეს დაგროვილი საქმეები ერთბაშად შევიდა სასამართლოში. უკვე ონლაინ სერვისიდან გამომდინარე, ხო? ანუ ონლაინ სერვისით, რაც იტვირთება და შემდეგ უკვე მოთხოვნა ხდება საქმის წარმოებისა. ანუ ეს არა მიკროსაფინანსოები, არამედ კოლექტორები არიან, ეგრეთ წოდებული პრობლემური სესხების ამომღები კომპანიები. სწორედ, ახლა უკაცრავად რომ სასამართლო ძალიან შევაწუხეთ, მაგრამ თუ მანამდე შეწუხდებოდნენ ამ საქმეებს მიიღებდნენ წარმოებაში, ბევრად ადრე ეს პრობლემა არ დადგებოდა. ბესო, მადლობა დიდი. ლაზიკა კაპიტალის გენერალური დირექტორი იყო ჩვენთან პირდაპირ ჩართვაზე. დათო, ვიდრე გიორგისთან გადავალ ისევ ბანკების თემაზე, მინდა გავაერთიანო მიკროსაფინანსოების ეს თემა. ბესო, შენგელი ახსენებს, რომ გუშინდელი განაცხადი რელევანტური ეთერში ვარ, სხვა სიტყვა ამ შემთხვევაში არც მომდის, თავში რა უნდა ვისაუბრო. თბილისის საქალაქო სასამართლოს განაცხადი არ იყო, ეს არ იყო მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, არამედ იყო ეგრეთ წოდებული კოლექტორი. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ? მე რა ინფორმაციაც მაქვს, რა თქმა უნდა, გუშინ როდესაც ეს განცხადება გავრცელდა, ჩემი ძალებით რა გადამოწმება შევძელი ამ ინფორმაციის, არის რამდენიმე გარემოება. პირველ რიგში, როდესაც საუბარია იქ ორ ორგანიზაციაზე, რომლებმაც გაზარდეს მიმართვიანობა, თვითონ არც ერთი მათგანი მიკროსაფინანსო ორგანიზაციის სტატუსი მათ არ აქვს. შესაძლებელია მათ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისგან ჰქონდეთ გადაცემული სესხები, მაგრამ ეს სესხები შეიძლება იყოს გადაცემული 1 წლის წინ, 2 წლის წინ, დროის დიდი ხნის განმავლობაში. ანუ ცალსახად იმას, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ მათ მოთხოვეს, რომ
დღეს აი ახლა შეეტანათ განცხადებები და სარჩელები, ეს არ დასტურდება. მაგრამ ცალსახად უნდა გავუსვათ ხაზი, რომ ამ ორმა ორგანიზაციამ ნამდვილად გაზარდა მიმართვიანობა. ასევე ვინაიდან მაყურებელს საჭირო რა ყოველდღიურად ინფორმაცია მივაწოდოთ, კიდევ ერთი გარემოება რაც მე გამოვიკვლიე არის ის, რომ რამდენიმე თვეა სასამართლომ დანერგა ონლაინ საქმის მიღების პლატფორმა და ეს იყო ფასიანი. და ამ ბოლოს განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე გახდა უფასო და გამოდის რომ ამ შესაძლებლობებით თქვათ გარკვეულწილად დაინახა ისარგებლა თქვათ იმ ორმა ორგანიზაციამ და გაზარდა მიმართვიანობა. აქ ანუ საბოლოო ჯამში შეგვიძლია ვთქვათ რომ რაღაცა ასპექტებში შესაძლებელია სწორი ინფორმაცია შეიცავდა განცხადება, მაგრამ საჭირო იყო დაზუსტება, რომ იქ არა ის ორი ორგანიზაცია არის მიკროსაფინანსო ორგანიზაცია. გიორგი, რეზუმირებისკენ მიღმა იმისა, რომ საზოგადოება და ბანკები მთელი თქვენი გუნდი სთავაზობს ნებისმიერ მომხმარებელს კომუნიცირებას, არ გაკლიათ ისედაც შემწუხებლები ამ კუთხით და ეს კარგია, ეს ინტერაქცია. რაში იყო მაინც მთავარი პრობლემა? რა გაგვიძვრა გულისხმობ მის კომუნიკაციაში? სჯობდა ბანკებს ერთად გაეკეთებინა განცხადება, მიუხედავად იმისა, რომ განსხვავებული პირობებია. იქ კიდე სესხებში კიდე ცალკეული სხვადასხვა თემებია სამსჯელო ეროვნულ ბანკს მეტი ახსნა განმარტება უნდა გაეკეთებინა. სად იყო პრობლემა? რომ ეს არ არის საჩუქარი, არამედ ეს არის გადავადება. კი ბატონო, ერთიან განცხადებას არ ვთხოვ, რადგან ხშირ შემთხვევაში ბანკების პოზიცია ძალიან კონკურენტულია ბევრ თემაში და ძალიან რთულია მათი შეთანხმება ბევრ საკითხზე. თუმცა ალბათ კარგი იქნებოდა რომ როდესაც გააკეთებდნენ განცხადებას თვითონ შიგნით ყოფილიყვნენ ქვედა დონეზე მათ შორის რაღაც ცხელი ხაზის თუ ფრონტ ოფისში მომუშავე ოფიცრების დონეზე ქონოდა დეტალური ინფორმაცია რას თავაზობს მათი ბანკი. უშუალოდ კლიენტთან ვიცოდეს. არა ის რა გადაწყვიტა მენეჯმენტმა ეროვნულ ბანკთან პრემიერთან რაზე ისაუბრეს, ამას ცხელი ხაზის ოპერატორი ვერ გაიგებს თუ მას არ უთხრა ვინმე. შესაბამისად ეს შიდა კომუნიკაციის პრობლემაც გამოჩნდა სხვა ბანკებთან კომუნიკაციისას თუ სოციალურ ქსელებში თუ სატელეფონო საუბრებისას, რამაც წარმოშვა ალბათ ეს გაუგებრობა და სამწუხაროდ მივიღეთ ნეგატიური გამოხმაურება იმასთან დაკავშირებით, რაც რეალურად მართლაც შეიძლება იყოს შეღავათი. ამიტომ ალბათ ჯობდა რომ თვითონ ზუსტად ჩამოყალიბებული იყო, კარგი თუ დგამ ამ ნაბიჯს, რომელიც შეიძლება სტანდარტული პროცედურაა, მაგრამ ამას ხშირად არ აკეთებ და აკეთებ ძალიან იშვიათად და ერთიანად ამბობ ძალიან დიდ თანხაზე უარს, რომელსაც სამი თვის განმავლობაში ვერ მიიღებ, მაგრამ პარალელურად არ ამბობ უარს, რომ გაისტუმრო შენი დეპოზიტარები და მეანაბრეები და ამ ანაბრებს პრობლემა არ შეექმნება ბანკებში და არც მეანაბრეებს. ამის შესახებ უფრო დეტალური ინფორმაცია ჯერ თავის თანამშრომლებისთვის მიეწოდებინათ და შემდეგ უკვე საზოგადოებისთვის. თან იმის გათვალისწინებით, რომ ონლაინ რეჟიმზე გადადიხარ და ფაქტიურად გიწევს თვისებრივად ქცევის შეცვლა. მარტივი არც ერთი ორგანიზაციის არ არის, ბანკებისაც საერთოდ სამუშაო პროცესი და ბოლოს და ბოლოს მომხმარებლებმა თავადნები იყო განწყობილება, ოღონდ რაც შეიძლება მეტი ინფორმაციის საფუძველზე, ამ ინფორმაციას კი ვცდილობთ რომ მოგვეწოდოთ ჩვენ და დამატებით ინფორმაციისთვის აუცილებლად დავიმართოთ საზოგადოება და ბანკებს. გერგი კაპლაძეს მასპინძლობით საქმე ინდილის ეთერში და მასთან ერთად დავით კლდიაშვილს იურისტს რომელიც დღეს რესპონდენტი იყო ჩვენთან სტუდიაში. მადლობა ჩართვისათვის, ასევე ბესო შენგელიას. უკვე შემდეგი ბლოკისთვის ვემზადებით საარჩევნო გარემო სასამართლოს დამოუკიდებლობა, პოლიტიკურად მოტივირებული გამოძიებების და სისხლის სამართლებრივი დევნის პრობლემა. პირად ცხოვრებაში უკანონო ჩარავის პრობლემა, მნიშვნელოვანი ჩარავები, მშვიდობიან შეკრების უფლების რეალიზაციაში და ასე შემდეგ. ეს არის მხოლოდ ნაწილი იმ თემებისა, რომელიც შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიურ ანგარიში მოხდა. პოლიტიკურ კონტექსტში რადიკალურად განსხვავებულად აღქმების ფონზე საქმიანად ვუდგებით ამ საკითხსაც და ეკატერინა ციმაკულიძე დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი ბექა ბაციკაძესთან ერთად განიხილავს თემას რამდენიმე წუთში. ბილეთები? მაჩუკა და მალე მივფრინავთ. მანიკა, გადასაღებ მოედანზე. გადაღება მოიცდის ყავადავლიოთ და მომიყევი. შეიგრძენით ნესკაფე გოლდის სრულყოფილი გემო და არომატი. ნესკაფე გოლდი. მნიშვნელოვანი მომენტებისთვის. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც.
დილაობით მე და თეთრა ბალახის შესაგროვებლად მიდივართ. ამიტომ მისი რძე განსაკუთრებულია. მისგან ნაზი მაწონი მზადდება. ნაღებისაგან კი სქელი არაჟანი გამოდის. სოფლის ნდობათი რჩეული, როდესაც ყველა დეტალი მნიშვნელოვანია. დამზადებულია სიყვარულით საღირძისგან. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. გუგლ შემატკივროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულშემატკივრობთ ერთმანეთს. რადგან გვჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი, ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა. გადაწყვიტე დაუბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხი ჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. პირველად საქართველოში სარემონტო მასალების აუთლეტ ზონა. შეიძინეთ კერამიკული ფილები, შიდა და გარე კარები, ბუნებრივი ქვები, აბაზანის აქსესუარები 70%-მდე ფასდაკლებით. ზოდი, გაარემონტეს სიყვარულით. მრავალწლიანი გამოცდილება გვაძლევს საშუალებას შემოგთავაზოთ ყველაზე დიდი და კეთილმოწყობილი ავტონაწილების ჰიპერმარკეტი საქართველოში, რომელიც ერთ სივრცეში აერთიანებს ავტონაწილების მრავალ მიმართულებას. ძარის ავტონაწილები, საქარე მინები, სავალი ნაწილები, ნებისმიერი ტიპის საავტომობილო ზეთები, ანტიფრიზები და სხვა საცხებს საპოხი მასალები. ფილმი ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ გიყვარს. იცინი, ალაგებ, ერთობი. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. სოფლის ნობათის რძე და მაწონი დამზადებულია საღირძისგან სპეციალურად ბავშვებისთვის 1 წლიდან. სოფლის ნობათის აბავშვო, ბუნებრივი სარგებელი ყველაზე პატარებისთვის. პირველი ლიცენზირებული ქართული პროდუქტი ბავშვებისთვის. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები. როგორ ვრცელდება COVID-19 და როგორ დავიცვათ თავი მისგან. COVID-19 არის ახალი კორონავირუსის მიერ გამოწვეული ინფექციური დაავადება. ადამიანებს შორის ეს დაავადება ვრცელდება ძირითადად წვეთების მეშვეობით, რომლებსაც ინფიცირებული პირი გამოყოფს ლაპარაკის, ხველის თუ ცემინების დროს. ეს წვეთები შეიძლება მოხვდეს ახლოს მყოფთა პირზე ან ცხვირზე. წვეთები ჰაერში შორს არ ვრცელდება. დაახლოებით 1 მეტრის შემდეგ ისინი სწრაფად ეშვებიან სხვადასხვა ზედაპირზე. სწორედ ამიტომაა, რომ დაავადება ადამიანებს შორის ვრცელდება, ძირითადად ახლო კონტაქტის დროს. ზედაპირზე ვირუსის სიცოცხლის ზუსტი ხანგრძლივობა დღემდე დაუდგენელია. შესაბამისად, მიზანშეწონილია ზედაპირის რეგულარულად დეზინფექცია, განსაკუთრებით COVID-19-ით ინფიცირებულთა სიახლოვეს. ჩვენ ხელებით ვეხებით ბევრ ზედაპირს, რომლებიც შეიძლება იყოს ვირუსით ინფიცირებული. შესაბამისად, უნდა მოვერიდოთ ხელით შეხებას თვალებზე, ცხვირსა თუ პირზე, რათა თავიდან ავიცილოთ ვირუსის გადატანა ჩვენს ორგანიზმში. ხველისა თუ ცემინების დროს სახეზე აიფარეთ მოხრილი იდაღვი და გამოიყენეთ ერთჯერადი ცხვირსახოცი. გამოყენებული ერთჯერადი ცხვირსახოცი დაუყოვნებლივ მოათავსეთ თავსახურიან სანაგვეყუთში. ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის ყველაზე ეფექტიანია ხელების ხშირად დაბანა წყლითა და საბნით, ან ალკოჰოლის შემცველის სადეზინფექციო საშუალებით. ამ გზით თქვენ გამორიცხავთ ვირუსით ინფიცირებას, თუ კი იგი თქვენს ხელზე მოხვდა. გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას. საქართველოს მთავრობა. Tutta la cittadinanza di restare in casa.
დამნაშავის დასაჭერად სირბილი სულაც არაა საჭირო. დეტექტივი შეზღუდული და შეუზღუდავი შესაძლებლობებით. ყოველდღე 15 საათსა და 15 წუთზე. ბრუნო დებრანტი. ფრანგულ სერიალში კაინი TV პირველის ეთერში. დღეიდან საქართველოში უცხო ქვეყნის მოქალაქეების შემოსვლა იკრძალა, მთავრობის გადაწყვეტილებით შეზღუდვა 2 კვირის განმავლობაში იქნება. ძალაში არსებობს რამდენიმე გამონაკლისი შეზღუდვა არ შეეხება საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური მისიის წარმომადგენელს, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციის წევრებს და მათ ოჯახებს. შერეული ოჯახები, რომელსაც ოჯახის ერთი წევრი არის საქართველოს მოქალაქე და საქართველოს მოქალაქე არის არასრულწლოვანი შვილი და სხვა. საქართველოს მთავრობა კაფე-ბარებს და რესტორნებს რეკომენდაციით მიმართავს მომსახურება შეზღუდონ, როგორც პრემიერის მრჩეველმა და პრეს-სპიკერმა ირაკლი ჩიქოვანმა საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა, მათ შეუძლიათ მოქალაქეებს მიტანის სერვისით მიაწოდონ თავიანთი პროდუქცია. მიზანშეწონილად მიმაჩნია მომსახურების მიმწოდებელი კომპანიების მიერ გადავადეს ისეთი გეგმიური პროფილაქტიკური სამუშაოები, რომლითაც მომხმარებელს ეზღუდება სხვადასხვა მომსახურებაზე წვდომა. ასეთი რეკომენდაცია აქვს კომუნიკაციების ომბუდსმენს საქართველოში. ვიზიარი ფრენებს ყველა მიმართულებით აჩერებს. ვიზიარმა განცხადება გააკეთა, რომ შექმნილი სიტუაციის და სამგზავრო შეზღუდვებიდან გამომდინარე 2020 წლის 18 მარტიდან აჩერებს ფრენებს ყველა მიმართულებით გარდა ქუთაისი ბუდაპეშტის ხაზისა 2020 წლის 3 აპრილამდე. კორონავირუსის მიუხედავად საქართველოში ფულადი გზავნილები გაიზარდა. სტატისტიკის მიხედვით გასული თვის განმავლობაში ქვეყანაში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადების მოცულობა მას 27,300,000 დოლარი შეადგინა, რაც 9.5%-ით მეტია 2019 წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. ევროკავშირმა სამედიცინო დამცავი საშუალებების ექსპორტი შეზღუდა, როგორც ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაინმა განაცხადა, პირბადეები დამცავი სათვალე და სპეციალური ეკიპირება ევროკავშირის გარეთ მხოლოდ სპეციალური ნებართვით გაიყიდება. ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი მისი ბენეფიციარი ქვეყნებისთვის, რომელთა ეკონომიკაზეც კორონავირუსმა ნეგატიური გავლენა მოახდინა, სპეციალურ დაფინანსებას 1 მილიარდიან პაკეტს გამოყოფს. ამ დაფინანსების ბენეფიციარები როგორც სახელმწიფოები, ასევე კერძო კომპანიები იქნებიან. ილომშვიდობით, Facebook ჯგუფმა სახელი დავეხმაროთ მოხუცებს 24 საათში 55,000 ლარზე მეტი და 10,000 ლარის ღირებულების ვაუჩერი შეაგროვა. ჯგუფის იდეა კი სპონტანურად გაჩნდა. კამპანიის ორგანიზატორები ამ თემას მას შემდეგ შეეჭიდნენ, როცა კორონავირუსის პანდემიის გამო შეზღუდები კათარზისებსაც შეეხო. მოხუცებისთვის არაკომფორტული აღმოჩნდა სხვა რეჟიმზე გადასვლა, ამიტომ მოთხმა ორგანიზატორმა გოგომ ემოციების გამოხატვის ნაცვლად შექმნეს ჯგუფი, რომელიც რეალურად დაეხმარებოდა ადამიანებს. ისინი ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტიდან გაგვეცნობიან ამბის დაწყების და შემდგომ უკვე კამპანიის მისიასაც თავად ნინი ლონგურაშვილი მოგვიყვება სიუჟეტში. ჩემმა ორმა მეგობარმა უბრალოდ კომენტარებით დამიწერეს, რომ მოდი რამე ვქნათ. ყველა ვამბობთ, რომ სულ რაღაც უნდა ვქნათ, დედა რა მძიმეა, დავეხმაროთ და ეს იყო ალბათ კრიტიკული მომენტი, როდესაც მართლა რაღაცა გვინდოდა, რომ გულით გაგვეკეთებინა. სხვა საქმეებს აქამდეც მთელი გულით აკეთებდნენ, გულს და სულს დებენ პროფესიაში, გულით უხარიეთ და გულით წყინთ, მთელი გულით ახარებენ სხვებს. მოკლედ, გული გახდა ამ ამბის დასაწყისიც და მერე დასასრულიც. მზად ნამდვილად არ იყვნენ დღეში 200 ზარისთვის, ათასობით მოქალაქისათვის პასუხის გასაცემად, ყველა გაჭირვებულის დასახმარებლად. მიხვდნენ იმასაც, რომ ყველა პოსტზე, მესიჯზე თუ ზარზე მხოლოდ სინ, ანუ ნახვის ფუნქცია არ ივარგებდა და აუცილებლად პასუხი უნდა დაებრუნებინათ. მერე გამოჩნდნენ კომპანიები, კერძო თუ სახელმწიფო დაწესებულებები. მოკლედ, საქმე ბევრი აქვს და ამას გზადაგზა ეგუებიან. ერთადერთი რაც იციან, მიზანი დაისახეს და ეს უნდა შესრულდეს. ამასაც მოახერხებენ საკუთარი თავის ჯერად და ყველაფერი იქნება ხუთიანზე. ამას ჩვენ მარიამი გვეუბნება, რომლის ანგარიშზეც ახლა
სვლა 58000 ლარზე მეტია და აქედან 55000 ლარი სულ რაღაც 24 საათში შეგროვდა. ვიფიქრეთ, იქნებოდა 5-10000 ლარი ჩვენი გათვლით. შემდგომ წავიდოდით, ვიყიდით პროდუქციას და დავახმარებოდით მოხუცებს. აი ეს იყო პირველადი მიზანი. ამასობაში მეოთხე ორგანიზატორი კიდევ ერთი მარიამი შემოგვამატა. 4 გოგონა შევიქმნით, შევიკრივეთ და რა ვიცი, შეიკრა აი სასწაული თანხები მართლა. 55500-ზე რო ავედით, უკვე ვითხოვეთ, რომ მოდი გავჩერდეთ, იმიტომ რომ 4 ადამიანი ფიზიკურად მეც ვეღარ აუდიოდით და ესე უცებ სპონტანურად, რა ვიცი, მეგობრებში წამოწყებულმა იდეამ, ხალხმა ეს აიტაცა და გვენდნენ და ჩაგვირიცხეს კოლოსალური თანხები. აქ უკვე მიხვდნენ, რომ მხოლოდ რამდენიმე ხანდაზმულის დახმარებაზე აღარ იყო საუბარი. ეს უკვე მასშტაბებია. ის მასშტაბები, რომელსაც ფინანსების სწორი განკარგვა ჰქვია. ანუ მათ გვერდით უნდა გაჩნდეს ადამიანი, რომელსაც ესმის ეკონომიკა და ფინანსები. ორგანიზატორები იურისტები არიან. გვერდითაც კი არ ჩაუვლიათ ფინანსებთან, მაგრამ ამ ამბავსაც მაგრად შეხვდნენ. აიღეს თავის თავზე და თავადვე უნდა მოაგვარონ. ეს იყო მათი შემართება და დაიწყეს კიდეც გარკვევა. დარეკეს კომერციულ ბანკებში, მოусმენეს, გაითვალისწინეს, დაიანგარიშეს, აწონდაწონეს და ამის შემდეგ დაგეგმეს შემდეგი სვლაც. დავწერეთ სია, რა გვჭირდება, დავწერეთ რაოდენობა, რამდენ ადამიანზე გვჭირდება და რა თქმა უნდა კალკულაცია ფასდაკლებით საბითუმლო ფასებში ყველაფერში, ანუ ეს კომპანიები ძალიან გვეხმარებიან, გაგვიკეთეს მათ და გაგვიმზადებენ 4 შაბათს დილისთვის და 4 შაბათს დილისთვის უკვე მერიის სპეციალურად აღჭურვილი და ეკიპირებული მოხალისეები, ასე ვთქვათ და თანამშრომლები მიაკითხავენ შესაბამის საწყობებში, ყველაფერი იქნება ზუსტად იმ რაოდენობაზე დაყოფილი ჩანთები, რამდენი ბენეფიციარიც ჩვენ გვეყოლება და შესაბამისად თითო ფარმაცევტულ პაკეტს, თითო ვთქვათ სასურსათო პაკეტს, ერთ ჰიგიენის პაკეტს, ყველას ესე გადაანაწილებენ მოხალისეები, რა თქმა უნდა, ჩვენი მეთვალყურეობის და უშუალო ჩართულობის ქვეშ. 4 შაბათს ანუ ხვალ ყველაფერი ზუსტად ისე დასრულდება, როგორც ეს თავიდანვე ორგანიზატორებს სურდათ. არა, კიდევ უფრო უკეთაც. მოულოდნელად შეგროვებულ კოლოსალურ თანხას, როგორც აღმოჩნდა, კორონავირუსის არ სწამს. ამიტომაც გაიმარჯვეს მასზე. ასე რომ დაელოდეთ სოციალური ქსელი ამ დღეებში ბედნიერი მოხუცების ფოტოებით აჭრელდება და ეს კარგია. ეს კი ორგანიზატორების დამსახურება არის, რომლებსაც გრძნობებს იქით სწორი, სახელმწიფოებრივი ღირებულებები აქვთ. ამბავი დაიწყო Facebook-ით და ჩვენთვის ამბის მონყოლებისთვის Facebook-შივე დასრულდება. მოხუცებისთვის კი ეს ყველაფერი ხელშესახები გახდება. ასე რომ მისია შესრულებულია. მადლობა ნილონ გურაშვილს და კარგია ესეთი პრეცედენტები, მით უმეტეს ამ პერიოდში მისი მოსმენა, გააზრება და შესრულებაც, რომელიც დაიგეგმა და გაკეთდა უკვე ხვალ იქნება ამ ასე ვთქვათ ამბის დასაწყისის დასასრული, თუმცა ამას ექნება გაგრძელებაც ალბათ იმედია. ჩვენ უნდა ვისაუბროთ შემდეგ თემაზე, საარჩევნო გარემო, სასამართლოს დამოუკიდებლობა, პოლიტიკურად მოტივირებული გამოძიებების და სისხლის სამართლებრივი დევნის პრობლემა, პირად ცხოვრებაში უკანონო ჩარევის პრობლემა, მნიშვნელოვანი ჩარეები მშვიდობიანი შეკრების უფლების რეალიზაციაში. ეს არის თემების ნაწილი, რომლებიც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიურ ანგარიშში მოხდა. დეპარტამენტის ანგარიშში განცხადება პარლამენტის ადამიანის უფლებათა და დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემაც გააკეთა სოფიო კილაძემ. მისი თქმით, NGO-ების პოზიცია გადმოცემული და არა თავად სახელმწიფო დეპარტამენტის პოზიცია კრიტიკის ნაწილში, როგორც მან აღნიშნა, ანგარიშში პოზიტიური შეფასებებიც ბევრია, ხოლო კრიტიკას ხელისუფლება აღიქვამს როგორც მეგობრების მოსაზრებას. ეკატერინე ციმაკურიძე მოგვიყვება უფრო მეც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიურ ანგარიშზე, ეკამ დილომშვიდობის მოგესალმები. პირველ რიგში კრიტიკაც არის და დადებითი შეფასებებიც ბევრიაო ამ ანგარიში, განაცხადა ალბათ სოფიო კილაძემ. მოდი დავიწყოთ იმ ნაწილებით, რომელიც იყო პრობლემატური, რომელიც გამოყო სახელმწიფო დეპარტამენტმა და არის თუ არა ეს NGO-ების მოსაზრებები და შეიცავს თუ არა ის დეპარტამენტის ასე ვთქვათ რაღაც მინიშნებებს ან კრიტიკას. დავიწყებ იმით, რომ მართალია კორონავირუსის გავრცელების საფრთხეები არის საქართველოშიც და მთელ მსოფლიოში განხილვის მთავარი საგანი, თუმცა პარლამენტი აგრძელებს ჩვეულ რეჟიმში მუშაობას მეტნაკლებად და არადისტანციურად, ხო? არადისტანციურად მათ შორის მცირე გარკვეული შეზღუდვები აქვთ გათვალისწინებული, ასე ვთქვათ, პრევენციის ზომები, თუმცა ჩვეულებრივად განიხილავენ მიმდინარე საკითხებსაც მათ შორის. მაგალითად, ზუსტად პრობლემურ საკითხებზე რომ დავიწყოთ საუბარი, დღეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე მოусმენენ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის კანდიდატურას და სწორედ სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში სასამართლოს დამოუკიდებლობა არის ერთ-ერთი ყველაზე მწვავედ გაკრიტიკებული საკითხი. სასამართლოს დამოუკიდებლობასთან მიმართებაში ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა
ძალიან ბევრ ისეთ რთულ საკითხს გაუსვა ხაზი, რაც აჩვენებს, რომ პრობლემა არის სისტემური, პრობლემა არის კომპლექსური, ის არის თვითონ სასამართლო ხელისუფლებაშიც და არის ხელისუფლების დამოკიდებულებაშიც სასამართლოსთან მიმართებაში. ხაზგასმულია იმაზე, რომ სავარაუდოდ უпростоრეთ არ იკვეთება ხელისუფლების სურვილი, რეალური სურვილი, რომ მოხდეს რეფორმა სასამართლო სისტემაში. აღნიშნულია ის, რომ უпростоრეთ კრიტიკებულია მკაცრად როგორც სასამართლო რეფორმის მესამე ისე მეოთხე ტალღები ეს იყო ამ ხელისუფლების პირობებში სასამართლოში გატარებული ორი ყველაზე მსხვილი რეფორმა და ორივე გაკრიტიკებულია პირდაპირ არის ნახსენები ლევან მურუსიძე მაგალითად და მისი დანიშნა და მის დანიშნაში კორუფციის ნიშნები არის დანახული პირდაპირ არის ნახსენები რომ სასამართლო იმართება კლანის მიერ ეს არის ძალიან სამწუხარო დიდი სურათი რაც გვჭირს სასამართლოსთან მიმართებაში ამ ფონზე და რა თქმა უნდა გაკრიტიკებულია ამ ანგარიში დეკემბერში 14 მოსამართლის დანიშნა უზენაეს სასამართლოშიც და ამ ფონზე დღეს პარლამენტი განიხილავს სწორედ ამ 14 მოსამართლიდან იუსტიციის საბჭოს მიერ პარლამენტისთვის უკვე უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის თანამდებობაზე დასაწყისად ინფორმაცია არის ბევრი ასე ვთქვათ ბევრი ინფორმაცია აქვს დეპარტამენტს და ამ ინფორმაციის ანალიზია გაკეთებული ხო ეს დასკვნა შეგვიძლია გამოვიტანოთ რომ მაქსიმალურად ასე ვთქვათ ინფორმირებული ამ შემთხვევაში დეპარტამენტი და ამ ინფორმაციას დაყრდნობით აკეთებს დასკვნებს და აქვეყნებს ცხადი ანგარიში. აი ხა მეთოდოლოგიას რაც შეეხება ძალიან მნიშვნელოვანია როგორ დგება ეს ანგარიში. იმიტომ დეკემბრის ასე ვთქვათ მოვლენები შეიძლება რაღაც კუთხით გამორჩეოდა ხო დეპარტამენტი როგორ იღებს ამ ინფორმაციას. ხო, ანუ ბოლო მომენტამდე არის ბევრი საქმე აქვს გარდა ამის. მთელი საანგარიშო პერიოდის განმავლობაში. ის შეფასება, რასაც ხელისუფლება აკეთებს და რაც ახსენე სოფოკილაძის ეს არის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ხო და ის არის ცენტრალური ფიგურა პრინციპში ამ ანგარიშში მითითებული საკითხების ასე სწორად მიღებასთან დაკავშირებით. თუმცა იყო მაგალითად ბატონი ვოლსკის ანალოგიური კომენტარიდან მოკლედ ასე რომ შევხედოთ ხელისუფლების მიდგომა ამ ანგარიშში ასახულ კრიტიკასთან დაკავშირებით არის ის, რომ ის რაც რთულია და კრიტიკულია, არის არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ მიწოდებულ ინფორმაციაზე დაფუძნებით. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი თავის ანგარიშს ადგენს კონკრეტულ წყაროებზე დაყრდნობით, ეს წყარო არ არის ხოლმე ერთი ან ორი ორგანიზაცია, ეს არის მრავალფეროვანი წყაროები. არასოდეს ეს ანგარიში და ამ ანგარიში ასახული დაუშვათ კონკრეტულ უფლებასთან დაკავშირებული მდგომარეობის შეფასება არ ეფუძნება ერთ ან ორ წყაროს. ის არის ხოლმე მრავალფეროვანი მოიცავს საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებებს ამ საკითხებთან დაკავშირებით მოიცავს შიდა ადგილობრივი ორგანიზაციების შეფასებებსაც, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების შეფასებებს და ასე შემდეგ. ანუ წყაროთა მრავალფეროვნება ის არ ეყრდნობა არასოდეს ერთ კონკრეტულ წყაროს, ასევე აუცილებლად იყენებს იმ წყაროს, რომელსაც ენდობა. ანუ ობიექტურობა არის ერთ-ერთი ცენტრალური კრიტერიუმი ამ ანგარიშისთვის და ამიტომ თუ წყაროს არ ენდობა ეს ინფორმაცია ამ წყაროს მიერ მოწოდებული ინფორმაცია ამ ანგარიში არ მოხდება. ასევე მნიშვნელოვანი მეთოდოლოგიური საკითხია, რომ ამ ანგარიშის შედგენისას და რა თქმა უნდა ვიცით, რომ ამ ანგარიშის შედგენაში ამერიკის საელჩო თბილისში მდებარე საელჩოც არის ჩართული, დიდწილად მოკლედ აღიზარდება. ამიტომ რა თქმა უნდა ეს არის იმ ადამიანების მიერ მიწოდებული ინფორმაცია, რომლებიც უშუალოდ აკვირდებიან პროცესებს. არის კომუნიკაცია ხელისუფლებასთანაც და თუ ხელისუფლებას ჰქონდა რაიმე არგუმენტები და ის იყო მხედველობაში მისაღები დარწმუნებული ვარ რომ იქნებოდა გათვალისწინებული. დადებითი ანუ რა იყო დადებითი როცა სუმაროზოვის წერები რომ ბევრი დადებით შეფასება იყო. დადებით შეფასებას რაც შეეხება ასევე მეთოდოლოგიურად რომ შევხედოთ. ყველაზე მაღალი დადებითი შეფასება ამ ანგარიშისთვის არის, როდესაც დეპარტამენტი იტყვის რომ ამა თუ იმ უფლების დაცვასთან დაკავშირებით სახელმწიფო პატივს სცემს როგორც წესი პატივს სცემს ამა თუ იმ უფლების დაცვას. როგორც წესი პატივს სცემს არის ძალიან მაღალი შეფასება, იმიტომ რომ მიიჩნევა რომ შეიძლება 100%-ით აბსოლუტურად არც ერთი შემთხვევა კონკრეტულ უფლების დარღვევასთან დაკავშირებით არ ფიქსირდებოდეს, თუმცა აქ მნიშვნელოვანია რომ სახელმწიფო როგორც წესი იყოს განწყობილი, მისი მიდგომა იყოს რომ ის იცავს ადამიანის უფლებებს, თუ ფიქსირდება ადამიანის უფლებების დარღვევა, ის აკეთებს ყველაფერს იმისთვის რომ ადეკვატური და ეფექტური რეაგირება მოახდინოს ამ დარღვევებზე და ასე ფასდება. სამწუხაროდ საქართველოს
გზნოსთან მიმართებაში ასეთი შეფასება არც ერთი უფლებასთან მიმართებაში არ არის გაცემული. არა, სამწუხაროდ არ არის, ასე რომ ამ უფლებას როგორც წესი სახელმწიფო პატივს სცემს, ესეთი მაღალი შეფასება არც ერთ უფლებასთან დაკავშირებით სახელმწიფოს არ მიუღია. თუმცა ცალკეული, ასე ვთქვათ, ცალკეულ უფლებებთან დაკავშირებით არის ხოლმე მითითებები, რომ დაუშვათ იქ იყო პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით, რომ პოლიტპატიმრებთან შესვლა საერთაშორისო ორგანიზაციებს არ ჰქონდათ შეზღუდული და ასე შემდეგ. ეს არის ანუ ისეთი ცალკეული გამონაკლისები, რომელიც არ არის სისტემური ხასიათის. ხო, ანუ კონტექსტურად ეხლა რო ჩავხედოთ თქვა კრიტიკის ნაწილს და შევადაროთ ასე თქვა საპირწონე იყოს თქვა დადებით შეფასება თქვა რაღაც ნაწილებში, ეს არ გამოდგება საპირწონედ, იმიტომ რომ კრიტიკის ნაწილში ძალიან ბევრ ასე თქვა მიმართულებაზე საუბარი, შეკრების თავისუფლებაზე, გამოხატვის თავისუფლებაზე, ძალადობაზე, არასათანადო რეაგირებაზე, საარჩევნო გარემოზე, მაგრამ საარჩევნო გარემო ალბათ ეხლა თქვა რაღაც გარკვეული შეთანხმება მოხდა და ეს აპდეიტი ცხადია დეპარტამენტს არ ქონია და ამაზე ალბათ შეფასება სხვა ნაწილში იქნება. ეკა ძალიან ცოტა დრო დაგვჭირდა, ამიტომ მინდა რომ აი კიდევ გამოყო ერთი თემა მაგალითად, რომელზეც ერთ წუთში ჩაატოვა ასე ვთქვათ. კი ბატონო, აი ეს რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი რო ვთქვათ, სასამართლო რაც თქვით არის ძალიან კაცრად შეფასებული. კორუფციის მიმართულებით არის ძალიან ასევე ძალიან კრიტიკული შეფასება და კორუფციასთან ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის ის, რომ ადრეც გვისაუბრია ამ ეთერში იმაზე, რომ პარლამენტის წევრებს მაგალითად უფიქსირდებათ თავიანთი ოჯახის წევრებისგან და ნათესავებისგან საჩუქრები და აქ ამაზეა საუბარი, რომ მართალია ფორმალურად ისინი არ არღვევენ კანონს, ამაზე ხაზგასმა არის გაკეთებული, რომ ფორმალურად კანონი არ ირღვევენ, იმიტომ რომ კანონის ხარვეზის პრობლემა არის აქ, რომ ოჯახის წევრისგან მიღებული შემოსავლის დეკლარირება ასევე უნდა იყოს სავალდებულო, თუმცა როგორც უარყოფითი პრობლემა, როგორც პრობლემა არის დაფიქსირებული ის, რომ არიან დეპუტატები, რომლებიც ერთი მხრივ არ ახდენენ საკუთარი ქონების დეკლარირებას და მეორეს მხრივ იღებენ ოჯახის წევრებისგან დიდი ოდენობით ფულად საჩუქრებს. ამიტომ აქ საუბარი ელიტურ კორუფციაზეც და საკმაოდ დიდი ესე ვთქვათ ნაწილი აქვს მიძღვნილი და პოლიტიკური პატიმრებთან მიმართებაში ყველა წინა წლის ანგარიში შემოიფარგლებოდა პოლიტპატიმრების პრობლემასთან დაკავშირებით ნაციონალური მოძრაობის ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნების სამართალწარმოებებთან დაკავშირებით და ეხლა გაიზარდა, გაფართოვდა ეს წრე, მაგალითად ივნისის აქციის მონაწილეების დაკავებები და დაპატიმრებები ამ თავში, ამ ქვეთავში მოექცა, ასევე ხაზარაძე ჯაფარიძის, ტევ პირველის დაფუძნებლის მამის ვახტანგ წერეთლის და ნიკა გვარამიას როგორც დირექტორის წინააღმდეგ მიმართული სისხლის სამართლის საქმე. ამიტომ გაფართოვდა ასე ვთქვათ პოლიტიკური პატიმრების პრობლემის შეფასების არეალი. მადლობა. ეკატერინე ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი იყო საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში და კიდევ ერთ თემაზე უნდა ვისაუბროთ რეკლამის შემდეგ. რეკომენდაცია, რომელიც რესტორნებს, კაფე-ბარებს მხოლოდ მიწოდების სერვისით ოპერირებას ურჩევს, მთავრობამ გუშინ გააჟღერა, თუმცა მომსახურების ობიექტების ნაწილმა აქამდე შეზღუდდა შიდა სივრცეებში მომსახურება, ანუ გარკვეული პასუხისმგებლობა ბიზნესმა უკვე გამოიჩინა ამ ნაწილში. რა მდგომარეობა რესტორნებსა და კაფე-ბარებში? რამდენიმე წუთში საქმიანი დილას ჩვენი რეპორტიორი მარიამ ადამია და შოთა ბურჯანაძე რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელი შემოერთდებიან. დაგველოდეთ, გიბრუნდებით ძალიან მალე. ხელი ხელსბანს. სუფთა ხელები ვირუსის გავრცელებას აფერხებს. ხშირად გაწმინდე ტელეფონი და ლეპტოპი ბაქტერიებისგან. ვირუსები მათაც აწუხებთ. შენი ჯანმრთელობა მნიშვნელოვანია. ყველაზე ჯანმრთელობა კი ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩაასხი ჯამურად 50 ლიტრის საწვავი და ყოველ ჯერზე მიიღე საჩუქრად 500 ქულა გალფ კლუბის ბარათზე. გალფ კლუბი. დაიბრუნე 10 თეთრი ყოველ ლიტრ საწვავზე. 22 მარტის ჩათვლით კვირის აქცია სუფთა სახლში. Colgate 75 მგ, 5 ლარი და 70 თეთრი. სამა თხევადი სარეცხის სითხე 3 კილოგრამი 12 ლარი და 90 თეთრი. Garnier Color Naturali 5 ლარი და 30 თეთრი. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. Haukis ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. აირჩიეთ გერმანული ხარისხი თქვენი პატარებისთვის. მისამართი ნუცუბიძის 67. თბილისი მოლის მესამე სართული.
ისარგებლეთ ემბავუდის სპეციალური შეთავაზებით. შეიძინეთ დახვეწილი დიზაინით გამორჩეული მაღალი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა საოჯახო ავეჯი და მიიღეთ საჩუქრად 600 ლარამდე ფულადი ვაუჩერი. ავეჯი თქვენი კომფორტისთვის იქმნება ემბავუდში. განაახლეთ ჩვენთან. კრისტალბეტზე კვადრო რეიტინგი დაბრუნდა. დადე უფასო ბილეთი ყოველ დღე შეასრულე მისიები მოიგე უახლესი Ford Mustang-ი და წილი 300,000 ლარიდან. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. ფინური საერთაშორისო სკოლა, პირველი და ერთადერთი ავტორიზებული სკოლა ამიერკავკასიაში, სადაც სწავლება სოფლიოში ნომერ პირველი სასწავლო მოდელის მიხედვით ხორციელდება. 2020-2021 სასწავლო წლისთვის რეგისტრაცია დაწყებულია და გრძელდება 31 მარტამდე. მოსწავლეთა მიღება მიმდინარეობს პირველ მეხუთე კლასებში. გამარჯობა. ვა. ეს რა არის? ახალი ბოთლები. ახალი ბოთლი? რადგან შიგთავსი ასეთი გემრიელია. გვინდოდა შეფუთვაც ასეთივე მაგარი ყოფილიყო. ბოთლი დაგრეხილია იმისთვის, რომ გემრიელი, შუშხუნა ფანტას ყოველი წვეთი გამოწურო. თან ძალიან მაგრად გამოიყურება. მე ეჭვება ამის წარმოება შევძლოთ. მეგობარო, უკვე გაყიდვაში. თუ შეიძლება, ხელი მოუწე. ფანტა, უკვე ახლა. ფანტასტიკურ ბოთლში. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. ახალ კორონავირუსთან დაკავშირებული მითითებები თვითიზოლაციაში მყოფი პირებისთვის. თუ თქვენ ქვეყანაში დაბრუნდით ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ განსაზღვრული ეპიდემიური რისკის მქონე ქვეყნიდან: ჩინეთი, სამხრეთ კორეა, ირანი, იტალია, საფრანგეთი, ესპანეთი, გერმანია, ავსტრია, ან ამ ქვეყნების გავლით, ვალდებული ხართ 14 დღის განმავლობაში დარჩეთ იზოლაციაში. ქვეყანაში შემოსვლისას ეპიდემიოლოგი შეამოწმებს თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობას. ის გაგაცნობთ თვითიზოლაციის წესებს, რის შემდეგაც ხელმოწერით უნდა დაადასტუროთ, რომ იღებთ პასუხისმგებლობას მათ დაცვაზე. თუ ეპიდემიოლოგის შეფასებით თქვენი საცხოვრებელი ადგილი შეესაბამება თვითიზოლაციის მოთხოვნებს, თვითიზოლაციას გაევლით სახლში. სხვა შემთხვევაში გადაყვანა მოხდება შერჩეულ საკარანტინო სივრცეში. ასევე საჭიროა თვითიზოლაციაში ყოფნა. თუ თქვენ გქონდათ კონტაქტი კორონავირუსით დაავადებულ პირთან და არ გაქვთ ვირუსისათვის დამახასიათებელი სიმპტომები. თვითიზოლაციაში ყოფნის პერიოდში იყავით სრულად იზოლირებული სხვა პირებისგან. ხშირად დაიბანეთ ხელების საპნითა და წყლით. გამოიყენეთ მხოლოდ თქვენთვის გამოყოფილი საყოფაცხოვრებო ნივთები. კატეგორიულად აკრძალულია თვითიზოლაციის სივრცეში ვიზიტორების და სტუმრების მიღება. მეგობრებთან და ოჯახთან კონტაქტი იქონიეთ ტელეფონისა და ინტერნეტის გამოყენებით. საკვების გადაცემა დასაშვებია არაპირდაპირი კონტაქტით. თვითიზოლაციის პერიოდის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტრო და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესაბამისი უწყებები განახორციელებენ მონიტორინგს. ჯანმრთელობის მონიტორინგი შეიძლება განხორციელდეს უშუალო კონტაქტის გარეშე, ტემპერატურის თვითგაზომვით. ცხელების ან რესპირატორული ვირუსული ინფექციის მსგავსი კლინიკური ნიშნების შემთხვევაში დაუყოვნებლივ მიმართეთ 112-ს. საქართველოს მთავრობა. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ სწავლობ. ისვენებ. ემზადები. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. ისწავლე ონლაინ. ითამაშე ონლაინ. იყავი ონლაინ ბილაინთან ერთად. 4 გიგაბაიტი მხოლოდ 9 ლარად. ბილაინი ასწორებს. COVID-19-ის გავრცელების გამო ადამიანებმა შეცვალეს ცხოვრების სტილი, გააუქმეს დაგეგმილი ტურები მსოფლიოში და არიან იზოლაციაში. შესაბამისად, მთელი სამოგზაურო სამყარო თავდაყირად ადგა. უჰანიდან წამოსული ვირუსი უკვე 100-ზე მეტ ქვეყანაშია გავრცელებული და ის ყველა კონტინენტზე დაფიქსირდა გარდა ანტარქტიდისა. შესაბამისი ზომები მიიღო როგორც ავიაციის, ასევე ტურისტულმა სექტორმა და 70-მა ავიაკომპანიამ ჩინეთს მიმართულებით ფრენები გააუქმა. კიდევ 50-მა კი ვირუსის გამო ქვეყანაში რეისების რაოდენობა შეამცირა. ახალი ინიციატივა
ინიციატივით მიმართა მოგზაურებს Airbnb მაცდა შესთავაზა ადამიანებს გააუქმონ ჯავშნები და პარალელურად თანხა სრულად აუნაზღაურდება. თემაზე მარიამ ადამიანი უნდა შემოგვიერთდეს ახლა და მოგვიყვება როგორ იმოქმედა კორონავირუსმა მოგზაურობაზე. მარიამ დილომშვიდობის. დილომშვიდობის ბექა, მოდი Airbnb-ის ინიციატივით დავიწყოთ საუბარი, რომლის თანახმადაც საერთაშორისო პლატფორმა თავის მომხმარებლებს ჯავშნების გაუქმების შესაძლებლობას აძლევს კორონავირუსის გახშირებული შემთხვევების ფონზე, როგორც პლატფორმა აცხადებს, მათ გადასახდელი თანხების სრულად აუნაზღაურდებათ. ამის შესახებ ინფორმაციას Business Insider-ი ავრცელებს. აღნიშნული გადაწყვეტილება კი შეეხება მოქმედ ჯავშნებს 14 მარტიდან 14 აპრილამდე. ამასთანავე ბრონი გაკეთებული უნდა იყოს 14 მარტამდე პერიოდში. და მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან შეიძლებათ მომხმარებლებს შეწყვიტონ რეზერვაცია. ეს გადაწყვეტილება კი კომპანიამ იმიტომ მიიღო, რომ არ უნდა მხოლოდ იმიტომ იმოგზაურონ ადამიანებმა მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რომ გადახდილ თანხას უკან ვერ დაიბრუნებენ. აღნიშნულია კომპანიის ოფიციალურ განცხადებაში და ასევე უსაფრთხოების ზომებსაც ატარებს ბექა ეს გადაწყვეტილება. ერთია ვთქვათ ამ შემთხვევაში მომხმარებლების ნაწილი, რომელზეც Airbnb მიიღო გადაწყვეტილება, მაგრამ მეორე ნაწილი არის მასპინძლები, ვინც ამ კორონავირუსის შედეგად ასე ვთქვათ რაღაც ზარალი ნახა, ვინც აქირებს რეალურად. მათაც აპირებს Airbnb რომ დაეხმაროს, უფრო კონკრეტულად საერთაშორისო პლატფორმა ამასთან დაკავშირებით აცხადებს, რომ მხარს დაუჭერს იმ მასპინძლებს, რომლებიც მათ პლატფორმას იყენებენ. ჩვენ მასპინძლები მთელი ამ დროის განმავლობაში, ჩვენი მასპინძლები გმირებით იქცეოდნენ, მათი უმეტესობა სტუმრებს ნაწილობრივ ან სრულად უნაზღაურებდა თანხას, ვიცით რომ ჩვენი მასპინძლები დამოკიდებულები არიან Airbnb-ის შემოსავალ თანხებზე 50%. ამ თანხაზეა სწორედ დამოკიდებული, რათა ქირა ან იპოთეკა გადაიხადონ. რამდენიმე თამამ იდეაზე ვმუშაობთ, რათა მხარი დაუჭიროთ ჩვენს მასპინძლებს და ძალიან მალე გვექნება სიახლეებით წერს Airbnb-ის თანადამფუძნებელი და ხელმძღვანელი Twitter-ზე. მარიამ, ერთი ნაწილი, რომელიც მე საკადროს ვახსენ, ეს არის ავიაცია. ვიცით, რომ უდიდესი ზარალი მიადგას ავიაციო სექტორს, 113 მილიარდი იყო ბოლოს დათვლილი, მაგრამ კაც მარიც ეს ყველაფერი როგორ შეიძლება, იმიტომ რომ ყოველდღურად უქმდება რეისები, ვიზიარმა გაუქმა რეისები, რა ხდება ავიაციის სექტორში, რა ტიპის ზარალზეა ამ წუთში? ბექა, სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო ორგანიზაციის წინასწარი შეფასებით 2020 წლის პირველი კვარტლის სამგზავრო გადაზიდვების მოცულობა ჩინეთიდან და პირიქით 16.4-დან 19.6 მილიონი მგზავრამდე შემცირდა. ეს ნიშნავს იმას, რომ ავიაკომპანიები მხოლოდ ამ პერიოდის განმავლობაში 4-დან 5 მილიარდ დოლარამდე დაკარგავენ. ტურისტების რაოდენობის შემცირების გამო იაპონიისა და ტაილანდის ტურისტული ინდუსტრია დიდ ზარალს განიცდის, რაც რიცხვებში ასე გამოიყურება. იაპონიის შემთხვევაში 1.29 მილიარდი დოლარია, ტაილანდში კი 1.15 მილიარდი დოლარი ფიქსირდება. 1 მარტიდან იტალიის მიმართულებით ყველა რეისი გააუქმა ავიაკომპანია Turkish Airlines-მა. იტალიის ქალაქებში რეისები გააუქმა Wizz-მა და Ryanair-მა, წამყვანმა ამერიკულმა ავიაგადამზიდმა კომპანია Delta Airlines-მა და American Airlines-მა. ასევე განაცხადეს მილანის მიმართულებით ფრენების დროებით შეჩერების შესახებ. 5 მარტიდან ტურინში ასევე აღარ დაფრინავს Skype-ი. გარდა ამისა, უკრაინის საერთაშორისო ავიახაზებიც აუქმებს რეისების ნაწილს იტალიაში, შვეიცარიაში, საბერძნეთში, გერმანიაში, ისრაელში, ესპანეთში, დიდ ბრიტანეთში, უნგრეთში, ლიტვაში, ესპანეთში, ასევე აზერბაიჯანში, თურქეთში, ავსტრიაში, ჩეხეთში, ფინეთსა და დანიაში. ანტარქტიდაზეა გახსნილი მარტო ფრენები, ხო, იქ არ დაფიქსირებულა. ტურიზმის სექტორმაც მიიღო დიდი დანაკლისი, ხო, 2 მილიარდამდე იყო საუბარი, რაც წერს უცხოური მედია ტურიზმის სექტორში. მაგალითად, Bloomberg-ი იუწყება, რომ ბაზრის მონაწილეთა შეფასებით კორონავირუსის გამო მსოფლიო ტურიზმის ინდუსტრიის დანაკარგებმა თვეში 57 მილიარდი დოლარი შეიძლება შეადგინოს. სასტუმროების მფლობელები მოგზაურობებისა და ჯავშნების მასობრივ გაუქმებას კოლექტიურ ფსიქოს უწოდებენ. ეს სექტორის ყველაზე დიდი ვარდნაა 11 სექტემბრის ატიპიური პნევმონიის გავრცელებისა და ერაყში ომის დაწყების შემდეგ. ანუ სასწორზეა 1.7 ტრილიონი ამერიკული დოლარის ამონაკები. მსოფლიო საქმიანი ტურიზმის ასოციაცია ირწმუნება, რომ კორონავირუსის გამო ინდუსტრიამ შესაძლოა თვეში 57 მილიარდი დოლარი იზარალოს. ასეთია ამ დროისთვის მდგომარეობა ტურიზმში და ავიაციის მიმართულებით. მადლობა მარიამ ადამიანს ამ ინფორმაციისთვის. როგორ თქვა, ამ რაღაცა ნეგატიური დადებით შეფასება არ ხდება. ხო, აი ამ ტალღიდან უნდა გადავიდეთ თემაზე, რომელიც უკავშირდება გუშინდელ განცხადებას მთავრობისას, რომ რესტორანებს და კაფე-ბარებს მიეცათ რეკომენდაცია მათ შორის, რომ შეზღუდონ, ასე ვთქვათ, სივრცეებში მომსახურება და იყოს მხოლოდ გატანისერი. შოთა ბურჯანაძე გვერდება პირდაპირ ეთერში, რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელი. ბატონ შოთა ბურჯანაძე, მოგესალმებით. მე ვახსენე, რომ რამდენიმე კვების ობიექტმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ შეზღუდა შიდა სივრცეებში მომსახურება ამ ნაწილში, მაგრამ როგორი იყო ასე ვთქვათ, მოლოდინები ქონდა თუ არა სანამ ვთქვათ ეს საკოორდინატო საბჭო მიიღო ამ გადაწყვეტილებას, რაიმე ტიპის შეტყობინება, რომ გეგმავდნენ რეკომენდაციის გაცემას რესტორანს და კაფე-ბარებისთვის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით.
რაც მთავარია მინდა ჩემი სიტყვა დავიწყოთ რომ რეალურად დღეს მთელი საზოგადოება გარკვეულ პანიკაში არის და ნერვიულობს და ესეთი იაპონური სიბრძნე არის იმას რასაც ეშველება მოქმედება საჭირო და ნერვიულობა ვნებს და იმას რასაც არ ეშველება ნერვიულობა საერთოდ არ შეშველის და აქედან გამომდინარე პანიკა და ნერვიულობა აღჭირდება პირველ რიგში. მეორე დღეს მარტივია სათქმელად მაგრამ გასაკეთებლად არის ძნელი. მე ყოველ შემთხვევაში მინდა რომ ესე იყოს. იცით რა არის დღევანდელ რეალობაში წუთიერად საათობრივად იცვება რეალობა და რეალობასთან მიდგომა არის სწორი. მინდა აღვნიშნო რომ დღეობით საქართველოს ხო შედარებითია ყველაფერი მაგრამ საქართველოს უნდა შეადეროს მე მგონი სხვა ქვეყნები ისეთი რეალობა და ისეთი მობილიზაცია არის ქვეყანაში ხელისუფლების მოქმედებებისგან ყოველ შემთხვევაში მე ამას ესე ვაფიქსირებ რა თქმა უნდა ცალსახად იმ რეალობიდან გამომდინარე რაც გვაქვს საუბარი იმაზე რომ კაფე-ბარები თუ რაღაცა უნდა არსებობდეს იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლე ყველაზე მნიშვნელოვანი არის და ამის აცილების მიზნით ყველაფერი უნდა იყონოს რა თქმა უნდა გადაწყვეტილებები არის ლოგიკური და ამ ლოგიკაში მე მივზდევ რა თქმა უნდა გადაწყვეტილებას მაგრამ არსებობს ასევე დიდი პრობლემა რომელიც მინდა აღვნიშნო გადაცემაში რომ ის რაც მოხდა რომ დროებით შეიზღუდა და ეს რეკომენდაცია არ გაცემულა ეს ვალდებულება არ არის ჩვენ გარკვეულწილად მოლოდინში ვიყავით სარესტორნო ბიზნესი იქიდან გამომდინარე რომ ამ მოლოდინის იქეთ რა თქმა უნდა რესტორნებს აკლდა ის მომხმარებელი სტუმარი რომელსაც ისედაც მიჩვეული ვიყავით და გარკვეულწილად ის მოქმედებები რომელიც ხელისუფლება განახორციელა ავტომატური იყო ამ რეაქცია საზოგადოების მხრიდან და ეხლა რეალურად ჩვენ სოფლიო ამ კორონავირუსის შემდეგ მთლიანად შეიცვლება ჩემი აზრი ესეთია რომ საერთოდ იქნება დამოკიდებულები ფასეულებებთან და ასე შემდეგ ჩვენ სხვა ადამიანები ვიქნებით ძალიან ამაში დარწმუნებული ვარ და დღესდღეობით აი წინა დღეს იყო გარკვეულწილად მობილიზაცია რომ გაგვეკეთებია თქვათ ჩვენი მომხმარებლების რაღაც შეთავაზებები ისე რომ არ დავზარალებული ვიყავით ჩვენ არ დავზარალებული მომხმარებელი დღეს უკვე გადავდივართ იმ ეტაპზე რომ რესტორნები რომლებიც ღებულობდა სტუმარს და იქ იმ სიყუდროეს იმ რეალობას აძლევდა რისთვისაც ადამიანი რესტორანში მიდის დღეს მიდის გატანის სერვისზე საუბარი და ასე ამაზე უნდა გადავიდეთ ეს რამე იქნება რაღაც შემცირებები მოგიწევთ ალბათ დროებით ის თემას ის უბრალოდ თქვენი თემას მიადექეთ რომელ თემაზედაც მინდოდა მესაუბრა რომ დღესდღეობით ამ ინდუსტრიაში 80,000-მდე მომსახურე პერსონალი არის და ამ მომსახურე პერსონალი 80,000 ადამიანს დიდ რაოდენობას ჩვენ უნდა უთხრათ რომ ისეთ რა დღესდღეობით ესეთი რეალობა არის მაგრამ ეს ხალხი ის ხალხი არის რომელსაც ყოველდღიური სარჩო ყოველდღიური მუშაობიდან აქვს მათ არავითარ შემთხვევაში ვერავინ ვერ იტყვის ამას რომ გარკვეული დანაგოზი აქვთ იმას რასაც ხელისუფლება აკეთებს სწორ ნაბიჯებს ამასთანავე არის აუცილებლად გასაკეთებელი და მოსაფიქრებელი ეს დღის წესრიგში უნდა დადგეს დღეს შეხვედრა გვაქვს ჩვენი რესტორატორთა ასოციაციის გარკვეულ სახელმწიფო წრეებთან რომ იმ ადამიანებს რაღაც საშველი აუცილებლად მესმის ეს არის უმძიმესი და დიდი თანხებთან დაკავშირებული, მაგრამ ეს თუ არ გამოიძებნა მინიმუმ რა ტიპის შეიძლება იყოს, ანუ შეღავათები თქვათ, რომელიც მთავრობამ შეღავათები რაც მთავრობამ გააკეთა, ეს არის პირდაპირ ბიზნეს პრობლემებისთვის. ეს უშუალოდ მომსახურე პერსონალს საერთოდ არ ეხება. გარდა იმ რეალურისა, თქვათ, თუ ვინმეს აქვს გარკვეული ბანკებთან ურთიერთობა და ვალდებულებები. ამ შემთხვევაში, მაგრამ უშუალოდ დღის გადარჩენისთვის, იმიტომ რომ პურის ფული შეიტანონ სახლში და გქონდეთ მას შესაძლებლობა, ეს უდიდესი პრობლემის წინაშე დგას. ეს ადამიანები თქვენ ხშირად წერთ და ამ შემთხვევაში მედიას დიდი მადლობა უნდა უთხრათ, რომ რეალურად აღსახავთ იმ რეალობას, რაც არის, მაგრამ მე სურვილი მექნებოდა თქვენ პირდაპირ დალაპარაკებთ უშუალოდ მომსახურე პერსონალს და არა მფლობელებს. მე მფლობელი ვარ, მე ასე ვთქვათ, გარკვეულწილად ჩემი ცხოვრება თუ გარკვეული თვებით მაქვს წინასწარ გათვლილი და რაღაც მიმართულებებით ვთვლი, მაგრამ ის ადამიანები, რომლებსაც დღიური ხელფასით სარჩოს იღებენ, ამ ადამიანებს დღეს ძალიან გაუჭირდებათ და თქვენ თვითონვე შეგიძლიათ მათი ასე ვთქვათ, მე გუშინ კოლეგებს მოусმინე და ცოტა უხეშად მომთაყურში, რომ ჩვენ ვზრუნავთ ჩვენს მომსახურე პერსონალზე, ჩვენს თანამშრომლებს და ზრუნვა რა არის, თქვათ, რომ სამსახურიდან გაუშვა და შემდეგ კორონავირუსი არ დაემართება. ეს ზრუნველობა პასუხისმგებლობა განაგა. ხო, შემოსავლებზე აქვს ანუცხა, თუ ადამიანმა გაუშვა სამსახურიდან ანაზღაურებას მიცემს 2 თვიანს, 3 თვიანს და ეს არის ზრუნვა. მე ესე უყურებ, თუ მე ამას ვიტყვი, რომ მე ვზრუნავ ჩემს თანამშრომლებს. ჩემი ზრუნვა არის ის, რომ რაღაცნაირად ხელი შევწყურ მას შესაძლებლობა ქონდეს გადავა
აღო ჩემი რესტორანი ისე რომ შესაძლებელი ქონდეს შემოსავლის წყარო გაუჩნდეს და რა ის რომ მაგალითად გაუჩნდეს შენ კორონა არ დაგემართება იმიტომ რომ მე შენ აგაცილე აქ მუშაობ. თავარი თან ამ პროცესში ალბათ ის არის რომ შეიძლება მაქსიმალურად ჩქარა მოხდეს პროცესების მართვის ხელში აღება. ანუ მე გულისხმობ იმას რომ თქვათ რაღაც ნაბიჯებს რომელსაც გავს თავრობა ამას არ ქონდეს გრძელვადიანი არ მოგიწიოთ მაგალითად 2 თვით ადამიანები. იცით რა არის ამ შემთხვევაში თავრობა არაფერ შუაში არ არის სექტორის როლი მინდა აღნიშნო იმიტომ რომ ძალიან კარგი მაგალითი იყო გუდაურში მთვრალი აუგუსტის რომელმაც თქვა რომ ეს მასთან იყვნენ ასე თქვა ისტორიის ანუ როდესაც თქვა რომ რაღაც რისკები არსებობს მათივე რესტორანში და ანუ კერძო სექტორის ჩართულობა და თქვა თქვენი როლიც ამ შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ინფორმაცია არ იყოს ასე თქვა საზოგადოებისგან ეს დეტალები არის ეს დეტალები არის რომელიც დეტალების შეიძლება განსაზღვრელი იყოს ბევრის მაგრამ აქ რა საუბარი არის იმაზე პრობლემის მოგვარება და ეს ისეთი სიჩქარით მიმდინარეობს რეალობა დღეს რომ ამ პრობლემას შეიძლება ვერ დავეწიოთ ამიტომ პრევენციული არის პრევენციული მოქმედებებია საჭირო და მოქმედებს კი არის კიდევაც მოქმედებს ხელისუფლება მაგრამ მეორე მხარეს რომელზედაც დღესდღეობით ასევე დიდი პრობლემატურია შეიძლება შედარებით რო არის რაღაცა იყოს ძალიან დიდი რაღაცა იყოს ოდნავ მცირედი მაგრამ პრობლემა არის რეალურად დასაქმებული ადამიანების შემდეგი ბედი არის განუსაზღვრელი ამ ბედზე არის საუბარი აუცილებელი და მნიშვნელოვანი პრობლემაა ძალიან დიდი პრობლემაა თქო დავამატებ ეხა რომ მე მგონი ადამიანები მაინც დადიან ხო ანუ ასე თუ ისია კვების ობიექტებში იმიტომ რომ შაბათკვირას წინ თქვენ იყავით სადმე მე ვიყავი სადმე ნახე ხალხურობა დღეს ეს რეალობა შეცვლილი არის შეიძლება ყველა ცოტა შეიცვალოს რეკომენდაცია იყო და შეიძლება ვალდებულება გაჩნდეს უცებ ხო და ამაშია ასე თქვა მთელი არსი და პრობლემა მიმდინარე მდგომარეობისა დღევანდელი არა მარტო საქართველოსი მსოფლიოსი შოთა ბურჯანაძე იყო რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელი ჩვენი სტუმარი მას ვაცილებდა ვემშვიდობებით და დისტანციური სწავლების პლატფორმა და შესაძლებლობები რომელიც კორონავირუსის გავლენით ყველა სფეროსთვის გამოწვევად იქცა რიგ შემთხვევებში პროგრესის დაჩქარების საშუალებაც გახდა კარგად დასამახსოვრებელი დრო 11 საათი და 30 წუთი ქალების ნარატივის დროა BMG-ის მაყურებლებისა და მკითხველებისთვის და გვანცალ აღიძესთან ერთად დღეს სწორედ დისტანციურ სწავლებაზე შედგება საუბარი ნინო ენუქიძესთან სასტუმრო კოსტეში ასე რომ დაელოდეთ ქალების ნარატივს უნიკალური გამოცდილება ბიზნესისა და საინფორმაციო ტექნოლოგიების სფეროებში, თანამედროვე მიდგომები უმაღლეს განათლებაში, პიროვნების ლიდერული და სამეწარმეო უნარჩვევები, კონკურენტუნარიანობა საერთაშორისო ბაზარზე, განვითარების კარგი მაგალითი და ბევრი ინოვაციური იდეა, დისტანციური სწავლების გამოცდილება და სიახლე დისტანციურ დასაქმებასთან დაკავშირებით. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი სილიკონ ველით თბილისის ფარგლებში 2016 წლის 16 სექტემბერს დაარსდა. სტუმარი, რომელთანაც ნარატივით მორიგად ვერთიანდებით, მუდამ სასარგებლო და კრეატიულ სიახლეზეა ორიენტირებული. ახლაც ინოვაციური